მოგესალმებით ყველას უფლის დღე არის კვირა საერთოდ კვირა ბერძნულის უფლის დღე და ამასაც არიცავს ძალიან ბევრი ძველ აღთქმაში დაისაჯა ისრაელიერი სახელმწიფო ქცეული უკვე ისრაელიერი რომელიც ერთი ოჯახიდან შეიქმნა დაისაჯა იმისთვის რომ იმ მითითებებს რომელიც ღმერთის მითითებები იყო არასრულებთან კერძოდ მიწა უნდა დაასვენებულიყო ყოველ მეშვიდე წელიწადს გამიგეთ და არასვენებდნენ ამას მთელი 400 წელზე მეტს 70 წელი განაპირობა ბაბილონში ტყვეობა სწორედ იმას შეიკრიბა ეგად 7-7-49 480 წელი გამიგეთ აი ამ ხნის განმავლობაზე დააკვირდით ისინი არიცავდნენ ამას ამიტომ ისინი დაისაჯენ შეიძლება ვერმა არიცოდეს რატომ მოხდა 70 წელით ღმერთთან ხო ყველაფერი კანონზომიერება არის და არაფერი შემთხვევითი არ არის აი ასევე თანამედროვე პლანეტა აი კვირის დღეს კი არიცავს თუ იცავს საკონცერტო დარბაზებით თუ იცავს რაღაცა სამუშაოები და პარალელზე ვითომ ცოტა წაუქრისტიანებენ ხო წაქრისტიანება ხო მსოფლიოში მოდი ვთქვათ ყველგან წაქრისტიანება როა მაგიტომ არის მსოფლიო კრიზისში და არა რომელიმე ქვეყანა მსოფლიო ახლა და ეკონომიკური კრიზისის ქვეშ ასევე დაავადების ქვეშ საერთოდ რა ეს გლობალური რო გახდა ქვეყანა ამ ინტერნეტის მეშვეობით თან დაუცერებლად თვალყურს ადევნებ სხვა ქვეყნის ცხოვრება მოღვაწეობას და ძალიან მჭიდრო და მართლაც აი როგორც იტყვიან ძალიან დაპატარავდა დედამიწა ამ თვალსაზრისით ხო ძალიან მალე ერთ ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში გადადიხარ 1 საათი 2 საათი მაქსიმუმ ერთი ხრიდან დედამიწის ერთი მხრიდან ერთი პოლუსიდან მეორეზე ადიხარ მაქსიმუმ 19-20 საათის განმავლობაში აი ამან განაპირობა ადამიანების ერთიანობა ეკონომიკით და არა მარტო ეკონომიკით ტურიზმაც დიდი როლი შეასრულა და აი ეს წაქრისტიანება კიდე აი ხო გესმით სიტყვა წაქრისტიანი ხო აი წათამაშება ქართულში არის წავითამაშე წავიმღერე წავიჭამე და ასე შემდეგ ხო ეს წაქრისტიანება არის მსოფლიოში ხო და დღეს ვერან ვერ დაიტრაბახებს რომ პირწმინდა დასრულებს იმას რაც ღმერთმა თქვა ანუ და ბიბლია იმიტომ დაიწერა რომ ეს ნიმუში არის ყველა ქრისტიანისათვის რა შემთხვევაში ხდება თქვათ რისხვა რა განაპირობებს რისხვას თვითმიზანია ღმერთის რისხვა ჩვენს მიმართ და მას ჩაფიქრებული აქვს ჩვენი განადგურება მაშინ მოყვარული არ იქნება ღმერთი ჩვენ კი ვიცით რომ აბსოლუტი არის ღმერთი ყველა თავის ყოფერების გამოვლენებაში ეს სიყვარული იქნება თუ ყველაფერი ის აბსოლუტია და მიგერძვება მას არაფერი არ აქვს არ წინააღმდეგობა ახასიათებს იგი აბსოლუტური სიყვარულია ღმერთი ხო ის არ უყურებს ისე როგორც ადამიანები უყურებენ ამ სიყვარულს ამ გრძნობას შესაბამისად რისხვას რა განაპირობებს ღმერთი თუ ჩვენი დაუდევრობა ჩვენი კაცობრიობის ესე იგი მასთან მიმართება შელაპარაკია კაცობრიობის იმ ნაწილზე რომელიც თავს ქრისტიანად თვლის და ჩვენ ვიცით რომ ძალიან ბევრი ქრისტიანად თავს თვლის ხომ ევროპა ამერიკაში ინტერვიუები რო ჩავატაროთ ხო ძალიან ბევრი ისიც არის ის რა არის ქრისტიანობა აი ძალიან ბევრი მა არის ის საქართველოსში რატომ თვლავს ბავშვს და რამდენად სწორი ეს არც დაფიქრებათ აი ბადება ბავშვი შეაყოფინებს თავს გეტყვის იცი რა ქართველია უნდა მოინათოს მართლმადებელი უნდა და გაგება შეიძლება ეს რა არის რაღაც ელემენტალოდ რო ნათლავს ბავშვს მაშინ ის ნათლობით კი არ გადარჩება ის რაღაცა წყალი რომ მიასხა მღვდელმა ის უნდა გაზარდო მაშინ მაგ პრინციპებით მაგ სულისკვეთებით და რელიგიური განწყობით ხომ ესე გონიათ 64-ში მისტიციზმი კი არ არის ქრისტიანობა აი ამ აქრისტიანებას როა გადგილი მსოფლიოში შესაბამისად ამის შედეგები სახეზე არის ხო ყოფიერებს ყველა სფეროში დაწყებული ტერიტორიიდან დამთავრებული ეკონომიკით ყველაფრით და გადავხედოთ ახლა პლანეტის ცხოვრებას ბოლო 200 წლის მანძილზე და დავანებოთ იქით აი ახლა ბოლო 30 წლის მანძილზე ვინ სახეზე ვართ შეიძლება ჭკუათამ ყოფილმა თქვას რომ ყველაფერი რიგზე მიდის თან ქრისტიანულ სივრცე ხო ევროპა ქრისტიანული სივრცე არის წაქრისტიანულ სივრცე დავამატოთ წაქრისტიანული სივრცე არის ასევე არის ამერიკა ლათინური ამერიკა სამხრეთ ამერიკა წაქრისტიანები არიან, ნუ აფრიკის გარდა იქ ბევრი წარმართული ისენია კონტინენტი, აზია, რომელიც არ არის ქრისტიანული და კერები შეიძლება იყოს მხოლოდ იქაც წაქრისტიანული კერები. როგორც საქართველოსი პროტესტანტიზმი წაქრისტიანობა არის ეგ. წაუქრისტიანებენ პროტესტანტები და ვითომ ამით გამოიყვნენ მართლმადიდებლობას. ესე შევარცხვინეგენ აღარ მინდა ბიბლია ჩემს ლექსიკონთან გამხმარი თავი უწოდო მაგათ, ხო? არაფერი ეფექტი არ არის და თუ ქრისტიანობას ეფექტი არ მოყვა, გამოდის რომ ჩვენ თამაშობთ. მთელი ევროპა, ამერიკა თამაშობთ. მე კიდე ესე არ ვიცი, არ მჯერა, არ მწამს ესე და ისტორიული გამოცდილება ჩვენამდე მოღწეული ამას არადასტურებს, რომ ქრისტიანობა ვინც წაზე და ააგებს წაიქრისტიანებს, იმას რისხვა არაცდება. ჯობია არ იყოს წაქრისტიანებული. სწორედ ისრაელი ერიც ასე იყო. წაუღმერთებდა
ის ხომ რა ღმერთს იცნობდა და ვითომ ასრულებდა იმებს და ბევრ რაღაცები ამოაგდო თავისი ღმერთის მითითებების ინსტრუქციიდან ამოაგდო ესენი და ამიტომ არის ჩვენთვის რწმენის გარკვეული საზომი საღთოწერილი ბიბლია 66 წიგნი. აბა ამ წიგნზე რადო გითხულოთ რა კროსვორდში მონაწილეობა მივიღოთ და იქ რაღაცა გავიმარჯოთ რაღაცების ცოდნით? ჩვენ არ უნდა მივიღოთ რომ ეს ღთაებრივი ღვთისმიერ მოძებული წიგნია და მაშინ ამის მითითებებით რომ ეცხოვრა კაცობრიობას არც საჭმელი მოაკლდებოდა არც ასმელი. არ შეიძლება რომ დაასვენო ახლა ვინ გაითვალისწინებს დღეს ახლა იმას რაც ბიბლიაში წერია ხო? ისეთი ურწმუნოება არის. აი რატო იჯებოდა ისრაელი ერი, რატო წავიდა ბაბილონში? თანდათან რო ზურგი აბრუნა ღმერთს, მაგრამ იცით რა არის? არ უთქვათ რომ ისინი მოურწმუნოები იყვნენ? რა რაშია საქმე? მოურწმუნე ისრაელის ეგრე რატო მოუვიდა? არ ყმარა მარტო ფორმალური რწმენა. მოტივაციას ღმერთი განსაზღვრავს და გულში ღმერთი იყურება. ესე იგი რაღაცა სწორი არ არის. ჩვენ ახლა გარეგნულად მსოფლიო იგულისხმება, თუნდაც საქართველოს მაგალითზე გარეგნულად ყველაფერი დალაგებულია დედა რა მოწმუნე ერია. ეკლესიებში თავს იკლავენ, დედა ეკლესია არ უნდა დაიხუროს, ეკლესიას ემტრები ყავს. შედეგი ამისი რა არის? გაწამებული ხალხი არის შედეგი. და ასეთი რელიგია რა გვინდა? ასეთი რელიგიას აჯანყება მივიდივართ ღმერთთან. რა არის აუცილებლად თანამიმდევრული მოწმუნე? მივა წინააღმდეგობის თავისთავთან. აცხელი ცხოვრება სანთელ სანთელს რამე და უბედურება არ მოშორებია. გუშინე მაგალითად 11 წლის გოგონა გავიდა სასენო და მაქანამ დაჟა ადგილზე მოკლა. ნახეთ უცებ რაღაც აი აიშვეს რა ეს შეზღუდვა რო იყო მაქანების გადა უცებ გაავარდნენ და გააგრიალდნენ გამოგდეს საწყალი შეეწირა. რა იყო ეს რა უბედურება იყო. ამისთვის იყო ეს გახსნელი ამ ოჯახს მაგრამ ატკივილი მიიღო ალბათ 11 წლის გოგო წარ მოიდგინეთ რა ხლა განცდაში შეუშვით რა აით რა ბავშვს ათამაშოთ გაუშვით და კუტარი მოგიყვანეს ნუ. არც მე და ამაზე დაფიქრება. გაგიჟდები რა, რაჭკუაზე ახლა მშობელი, დარწმუნებული ვარ რა, რომ არ ავიცე, ჭკუაზე არის. ავათ არისო ბავშვი არაფერი. გაუშვა სასეინო და დახარბებული ხალხი, იმდენი ერთი კვირა და რაღაც დღეები რომ აკრძალული ქონდა შეზღუდა მაქანით გადაადგილებას, გაიფშუტინე ეს. და ვერც კი დაინახეს ბავშვი მოსეირნე გამიგეთ. აი როგორ ახსნა თამას ახლა ამ მშობლეს გააგებინებ ღმერთის არსებობას, არ არსებობას, რატომ მოკლა ბავშვი, რა იყვეს, რა შემთხვევა იყო რა. აი ახლა ეს რუ დაბნეულობა იქნება. ამიტომ აი ესეთი ადამიანები უკვე რა თქმა უნდა მიენდობიან აი ამ ეკლესიას, წაქრისტიანო ეკლესიასთან მივლენ და დააკაბალებენ და ტვირთს ხო აქვთ ორმაგს დაადებენ თავს. შეხედეთ, საქართველოში არის მორწმუნე საზოგადოება, ხო? რბილად რო ვთქვა. ძალიან ძილობიან და მორწმუნეა 88%. არაკლებენ არაფერს, ძველი საქართველოს ისტორიიდან იხსენებენ წმინდანებს, გამოდიან სულები აქვს და მღვდლებს ხატებით. იზრდება ეგ სამღვდელო ბიუროკრატიული ორგანიზაცია თავისი ახალგაზრდული წრეებით, აღმე სემინარიებში ახალგაზრდებს შეყარიან, წუთნიან, ზილავენ ტვინებს და ხო ითვლება ეს მორწმუნე? ამის შედეგი რა არის? შედეგი ხომ უნდა ჩანდეს კაცო რწმენის შედეგი? ბიბლიაში სწორედ რწმენის შედეგების მიხედვით ყურებს მკითხველი ამას. აი რა რწმენა ქონდა ისრაელიერს? ისინიც არ იყვნენ ურწმუნოები. არც ჩრდილო და არც სამხრეთ სამეფო, რომელიც გაიყო 931 წელს ველი წელთ აღრიცხვით. ვერ ვიტყოდ რომ ურწმუნოები არიან. ჩრდილოეთმაც შეურია სამხრეთიდან რაღაც რაღაცეები, უბრალოდ იქ წარმოდგენები ქონდათ გადმოცემით და ის ოქროს ხმობა რაღაცეები ორ რელიგიურ ქალაქში რო დადგა, იმ თვალსაზრისით ირობოამა რომ არც ასულიყო ხალხი სამხრეთში სალოცავად. ესე იგი ურწმუნო არავინ არ იყო. სამხრეთში დარჩა ვითომ გარეგნულად კერძთაყვანისმცემლები არიან, ოქროს ხმ არავის არ ჩამოუსხია, მაგრამ ტაძართან, ღმერთთან, ესე იგი სადაც ღმერთის სიტყვა უნდა ისმოდეს, თანდათან ხდებოდა ამის რაღაცა ესეთი მექანიკურ ტალღაზე გადასვლა და უკვე იქცა რიტუალად და იქცა რაღაც აი შაბლონად. გული ამოაცალეს მორწმუნეს. ეს გულით კი არ არის მორწმუნე. არის ის რაც წამს. ასრულებს და ეს დაიღალა უკვე სტვირთია. დაიღალე რა ამის გაუთავებელი აღსარებები, გაუთავებელი ცხოვრშეწირვები, რაღაცეები და ნელ-ნელა, ნელ-ნელა თვით ეს სიზარმაცე და ეს დაღლა გადაედოს სამღვდელოებას, ლევიტელებს და მღვდლებს. პირველები ეგენი დაშორდნენ ღმერთს, შესაბამისად მრევლიც. ამის შედეგი იყო ქვეყნის თლიანად ორად გაყოფა, მერე ქვეყნის ერთის გადასახლება, მეორეც მეაყოლა ღმერთმა და განუმარტა თუ რატომ. ესე იგი 490 წელი ხო საერთოდ არასვენებდნენ მიწას. ეს ყველაფერი ერთად შეიკრიბა იმ 77 წლიანი და მივიღეთ 70 წლიანი ბაბილონში ტყვეობა. ახლა ახალ ღმაში არის გამოცხადებული უფლის დღე კვირა და ეს კვირა უფლის დღე კალენდარული კვირა კი არ არის. აქ უკვე ისეთი უცნაური რაღაც არის რომ
ყოველი დღე მორწმუნესათვის უფლის დღე არის. იმიტომ რომ სხეული ტაძრად რო იქცა, სული წმინდა მუშაობს შენთან. აი სწორედ განსხვავება რელიგიურ წმენასა და ნამდვილ წმენას შორის, რიტუალურ წმენასა და მადლით წმენას შორის წმენდ გადარჩენილი რო არის, აი ამ წერილებში განცხადებულია ჩვენ რო ვიხილავთ გალატელთა წერილი რო არის, ხომ? გალატელთა წერილი ეს არის ექვსთავიანი წერილი და იცით რომ პირველი ორი პრეზენტაცია მოახდინა პავლემ თავის პიროვნებისა, მესამე მეოთხე თავი დოქტრინალურად გაგვეცნო და მეხუთე მეექვსეში გაწმენდის შესახებ ეკლესიის წევრი კი არის ის ადამიანი რომელიც ქრისტეს აღიარებს თავის ხსნელად დაბადებული ესე იგი აი იმას რჩევად არ იგებებს აძლევს და განასხვავებს ესე იგი რა განსხვავებაა შენსა და თქვათ რელიგიას შორის შენსა და მანამდე რო თქვათ ფარისეველი იყო ძალიან ბევრი ფარისეული ლუიმიდან ებრაელები გახდნენ უკვე ქრისტიანები მაგრამ ვერ დათმეს ის ძველი რა ის წესები წინდაცვეთაც ვარი ვერ თქვეს და აი ამას არყვევს პავლე ამ ქრისტიანებში და მერე მეანიშნებს ქრისტიანი არაქრისტიანისგან რითი განსხვავდება ამ საძმოში ქრისტიანის საძმო იგულისხმება თუ გაერთიანება დავარქოთ საძმო რაღაცა ისეთი ქურდული ტერმინი არის ხომ ამ გაერთიანებაში ადამიან ცოცხალ ადამიანთან გაერთიანებაში სულის ნაყოფებით როგორ უნდა შევმოწმოთ ჩვენ რამდენად ვიწმედებით ვაძლევთ უფლებას ჩვენ სულიწმიდას გაგვწმიდოს ჩვენ და სულიერი ნაყოფებით შევაფასოთ ჩვენი ამჟამინდელი მდგომარეობა ნახეთ ყოველი დღე გამოცხადა ახალ აღთქმაში ღმერთის დღე რასაც აკეთებ სადაც ახარ რომელ ადგილზე ეს იმას კი ანიშნავს რომ დაადგე და არაფერი არ აკეთო ესე იგი ყოველ დღე ნიშნავს აი მზარეულისთვის ყოველი დღე რას ნიშნავს უფლის დღე მზარეული ხარ აკეთებ მაგრამ შენ ცნობიერებაში გაქვს გონებაში რომ შენ ღმერთს ემსახურები ზარეულად ღმერთს ემსახურები აი ეს აუცილებელი ის არის და ამ ღმერთის სამსახურში ირგვლივ შენ უკეთესად ართმევ თავს იმ ავალებას რომელიც სამზარეულო კვარნახობს ხომ შენ ახლობლებში თუ ხარ ან რესტორანში ესე იგი ყოველი დღე მორწმუნესთვის არის უფლის დღე გამოყოფილი კონკრეტულად არის კვირა პირველი დღე ძველებრაული იმაში ერთ შაბათი კვირა იყო ესე იგი კვირის დასაწყისი იყო დღეს ჩვენ ვიწყებთ ორ შაბათობით ორ შაბათი არის კვირის დასაწყისი ხო თანამედროვე იმაში ადრე არ იყო ერთ შაბათი ქართული წერია არის კვირა შაბათ უქმე დღე არის შაბათ შალომ ხო ებრაულად ეს მისალმება რო არის შალომ სალიმი სალამი ქართულად ქართული ფორმა ამისი და ქართულში ნახეთ რა რა როგორ არის ერთ შაბათი შეცვლილია კვირით მაგრამ ორ შაბათი სამ შაბათი ოთხ შაბათი ხუთ შაბათი მერე პარასკევი ბერძნული ისა ევლების კვირა შაბათი და კვირა ეს ახალ თანამედროვე მით რო ძველ ქართულ კალენდარში სხვანაირად იყო ქართული მეებით იყო აღრიცხვეს სუ შაბათია ქართულში რას ნიშნავს აქაც ამ დღევანდელ ქართულ კალენდარში იგულისხმება რომ ყოველი დღე შენთვის ღმერთის დღეა უფლის დღე და განსაკუთრებით გამოყოფილი ერთი დღე და ამას ვინ მეიცავს შემოიფარგლებიან ყოველ დღე ტაძარში გაიქცევიან სანთელს დაანთებენ ხატს შეხედავენ წაიპუტუნებენ მღვდელს ორ სიტყვას ეტყვიან და წამოვლენ აი ეს არაფერს არ ნიშნავს მეგობრებო ლაპარაკი არის სულის რამდენად ესე იგი იწმინდები ესე იგი გაწმენდა ხდება ხო ასე შეიძლება რუსულად გაწმენდა სამედიცინო ტერმინი არ გახლავთ როგორ ხდება ადამიანში აი სულიერი ნაყოფების წარმოშობა ეს საიდუმლოება როგორ ახდენს ამას სული წმინდა და როგორ ხდება ჩვენი შეცვლა ძველის ახლით და ამის შედეგი ის სულიერი ნაყოფებია რომელიც მეხუთე თავში ჩამოწერილი იყო ახლა მეექვსე თავში გალატელთა მეექვსე თავში უკვე ნახეთ რაგორი ეს არის მითითება და სწავლა მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ნახეთ ვართ ქრისტიანები გადარჩენილები გამოხსნილები ხსნილი ვართ მადლით გადარჩენილი ვართ გვახასიათებს წაცდომა, შეცდომა, ხო? შეცოდება. პარაპტომას ბერძნული სიტყვა ქართულად ნათარგმნილია შეცდომა, ეგ იმას კი ანიშნავს, რომ ხსნას დაკარგავ. რაღაც აი წაიფორხილე რა, რაღაცნაირად გვედაეცი. ახასიათებს თურმე ეს ნახეთ ახალდაბადებულ ადამიანებს და მეორე ვერძე რო დგას ქრისტიანი, მოთმინებით, თვინიერებით უნდა შეეშველოს. ხსნას ის არ დაკარგავს. და ეს ტერმინი გამოყენებულია გეთსიმანეზე ბაღში. ქრისტესაც ეს სიტყვა არის ბერძნულში პარაპტომასი და მერე დარიგება ჩვენ რომ მეორე მუხზე ლაპარაკობდით აი ერთმანეთის ტვირთი ზიდეთ რათა ამით შესრულდეს ქრისტეს ესე იგი ჯული ხომ და მერე თითოეულმა თავის ტვირთი ატაროს
ბარას ტვირთი, რომელიც ნათარგმნია ქართულად ტვირთი. ბარას ახალქმაში 11 ჯერ არის ეს, ქვია, შინაარსის შემცვლელია და სხვადასხვა კონტექსტში სხვადასხვანაირად უნდა წავიკითხოთ ეს და აქ მარტო ერთი სიტყვით არის ნათარგმნი ტვირთი და ქართველი ტვირთი ესმის თავისი შეგნებით და გაუკვირდება რაზე ალაპარაკი, ხო? რას ნიშნავს ერთმანეთის ტვირთის ზიდვა? Da mere ყველამ საკუთარი ტვირთი ატაროს თითქოს მოჩვენებითი წინააღმდეგობას რო აქ ადგილი და ამით ქვეყამათებიან თქვა ათეისტები. უცოდინარობის გამოხდება ესე. მეექვსე თავში ნახეთ გრძელდება აი ეს ნაბიჯ-ნაბიჯი, პირველი ნაბიჯის გავეცანით მეხუთე თავში, მესამე ნაბიჯი უკვე არის გადადგმული საიდკენ. აი არის თუ არა გადარჩენილი ადამიანი რომ ნაკლო და სრულყოფილი იყოს. არა რა თქმა უნდა. მას ახასიათებს წაცდენები. გამიგეთ? გადაცდენები, აი შეცოდები როგორი ის არის, ისეთი ცოდვა კი არა რომ დაუპავს, ეს უკვე გადარჩენილი ადამიანი ხსნას არასოდეს არ დაკარგავს, მაგრამ ამ ცხოვრებაში რო გვიწევს ჩვენ ცხოვრებ და უნდა გავიზადოთ რაღაცა პატარა რაღაცა, წავიფორხილეთ, ქართული წაფორხილება ქრისტიანს ახასიათებს, წაიქცა, უმნიშვნელო ეს გადაცდა გზას, მაგრამ არა ხსნა არ მოკლებია, აი ამაში მეორე ქრისტიანი ეხმარება მოთმინებით და არანაირი ქოქოლას დაყრით. ასეთი პრაქტიკული დარიგებებია იმ ეკლესიის მიმართ, გალატიაში რო არის საკრებულო და ამ წერილში ეს არის განცხადებული. შესაბამისად აქტუალურია ჩვენთვისაც, რომლებიც იმ მითითებით არიან ქრისტიანები, ღმერთმა რო დაგვიდო ახალი აღთქმის სახით და არა ორგანიზაცია სახელმწიფოს მიერ ჩამოყალიბებული რელიგიური ორგანიზაციის წევრები ჩვენ არავართ. ჩვენ ვართ ეკლესიის წევრები, ვინც ასეთulis თავს ის არის და ამ საღვთო წერილით ჩვენ ვცდილობთ ჩვენი თავის აშენებას. ღმერთი მუშაობს ჩვენში სულიწმიდა სახით და მეორე ასეთი ადამიანები, რომლებიც იგივე საკეთებენ, ჩვენი ძმები და დები არიან და ის რო წაიფორხელებენ მოთმინებით და თვინიერებით ფეხზე აყენებენ და შესაბამისად ის ქვებს არ ესვრის, ხო? დახმარება ჭირდება, ხედავთ? ყველანაირად. ამიტომ ტვირთი ორი კატეგორია ტვირთის ზედვის, ხო? ტვირთებში რა შედის, ხო? არა პირდაპირ გაგებით საქმემოციკ კულტაში და ციხმარება ეს ტერმინი, როცა არ დაამძიმოთ ერთმანეთი, გამიგე ზედმეტი რაღაც, მაგალითად წინ დაცვეთა რაღაცები, საქმე რო იჩება იქა მე-15 თავში საქმემოციკ კულტა. ამ ტერმინს იქაც ხვდებით, ბარას. და ჩვენ უნდა კარგად დავიკოთ ეს პრაქტიკული შეგონებანი. პავლეს წერილებში სულიწმიდით მე ესე იგი ყოველთვის პირველი ნაწილი მოიცავს დოქტრინას, ესე სწავლებას, რა თეორიას თუ გნებათ და მერე პრაქტიკა. ნახეთ როგორ ყავშირშია ქრისტიანობაში თეორია პრაქტიკა. ეს არ არის მოწყვეტილი თეორია და პრაქტიკა ჩვენი წუთი სოფლისა. გამორიცხულია. ეს როგორიც არის თეორია, ის უნდა გამოვლინდეს პრაქტიკაში, ესე იგი მოქმედებაში. ფიზიკური, ინტელექტუალური, სულიერ, რა თქმა უნდა, ნაყოფებიც ჩამოთვლელია. ჩვენ ამ ნაყოფების მეშვეობით ვამოწმებ ჩვენ თავს ვართ არა ქრისტიანი და არა ოთახში დაკიდებული ხატით. სანთლით, ყოველდღიური სიარულით მღვდელთან, წესების დაცვით, კვერცხის შეღებით, პასკის გაკეთებით, საფლავზე ასვლით. ხო ასე თulis. ყველაფერი ამას რო აკეთებს ქართველი, თulis თავისთავად მორწმუნეს, სრულიად საწინააღმდეგოა ბიბლიაში. შენ მორწმუნე არა ხარ. შენ ხარ ქრისტეს მითითებით მორწმუნე კი არა ხარ. შენ ხარ იმ ორგანიზაციის მითითებით მორწმუნე, რომელიც შენ ქვეყანაშია და ამაში არ გედავები. ხარ მორწმუნე, მაგრამ არა ქრისტეს მითითებით. ამიტომ იყო ქრისტიანი ქრისტეს მითითებით უნდა იყო მორწმუნე და ქრისტეს მითითება განთავსებულია ახალი აღთქმის 27 წიგში და ახალი აღთქმის 27 წიგნი ამოღებულია ძველი აღთქმის 39 წიგნიდან. ეს ერთი შენობა, ეს ერთი თეორია და პრაქტიკა და მაგალითები ჩვენ წინ უამრავი არის ჩვენამდე რწმენის ადამიანები რა წამდათ. აბრაამიდან მოყოლებული, ადამიდან მოყოლებული, აბელიდან მოყოლებული, ვიდრე მალაქიამდე და ვიდრე თუნდაც ახალი აღთქმის ბოლო იოანე ღვთისმეტყველამდე. ხედავთ, აი ეს ღვთისკაცები, რწმენის მაგალითები, რწმენის გმირები, რომელსაც განმარტება ამ ტერმინს აქვს უკვე ჩამონათვარჩი მე-11 თავი ებრაელთა წერილს, რომელსაც მომავალ კვირას შევეჭიდებით და იქნებ ღმერთმა ეს წერილიც ისე კარგად გაგვაგებინოს, რომ ჩვენ გულში დაისაკუთროს სულიწმინდა მადგილი და იმანი იმუშაოს და ჩვენ ხელი არ შეუშავოთ, რათა სრულყოფილი იყოს ჩვენი რწმენა და არა რაღაცა მოვალეობა. ესე იგი, რწმენა უნდა გაგახალისოს, რწმენა მოვალეობა კი არ არის, რწმენა მოთხოვნილება ადამიანს არის, რწმენას ხალისი თუ არაზდებს, შენ მორწმუნე არ ახალ. ხო, საქართველოში ყველა დაღურემილი არის. დაღურემილი და იმიტომ რომ თუ ამ რელიგიამ დაატანჯა ხალხი, ტანჯვის რელიგია, რათა ამ ტანჯვით გზა გაეხსნას ღმერთთან მისასვლელი იყოს. ესე იგი, ტანჯვით ღმერთისაკენ. სახარება გვეუბნება, სიხარულით ღმერთისაკენ, ბედნიერებით, ნეტარებით ღმერთისაკენ. ტანჯულები რო ვიყავით, იმიტომ ჩამოვიდა ესა და ხლა თუ ტანჯვით შეიძლება კიდე ბერჯელ მითქვია ეს ტანჯვით მოპოვება სამოდღისა ქრისტე ჯვარზე რატო გაეკარა? რომ ამ ტანჯვას განგამოსო. რატო ვიტანჯებოდით მანამდე?
ყველა მონები იყო ცოდვისა და სატანის მონებად ვითვლებოდით. Amizgan gagvan tavisopla, gvixsna, daqvde dabumuli viqavi da akvasna. Da es qvelaperi tsmenis sferoshia, rotsa chven chauqurqumelavdebit, ai movinatlebi baptizo, nishnavs chemi gonebit gatkvepas im motsemulobashi, romelis pirovneba ieso tsarmoadgens da me akidan nateli vighet. Daqvde natloba aris rogorc gnoseologiuri kategoria, teoria, ase misi praktikuli simboluri gamovlena, tvkat tsqarshi chauqurqumelavdi, romelis sikudelis simboloa da amoqvintva განახლებისა. Თუ ამას წინააღმდეგებს ჩემი შინაგანი შეცვლა ამ წყალში ჩაყრუმელებებას აზრი არ აქვს. ამიტომ ვთქვი რომ წაქრისტიანება უკვე პროტესტანტულ სივრცეშიდაც არის. შეიძლება ნიკ ჩაყრუმელავდებიან, ამოლენ მე ქრისტიანი ვარ. და ხედავთ რომ ჩვენ წინ არის ნაგავი. ძალიან ბევრი ნაგავი უკაცრავად პასუხი მინახი ამ პროტესტანტული ეკლესიებიდან გამოსული ადამიანები. ჩვენ ქონდა ურთიერთობები იყო პერიოდი რომელზეც დავდიოდი მე შევისწავლე ეგა ხო ადამიანი. არაფრით არ განსხვავდებოდნენ ესენი ძალიან მიწიერი მატერიალისტი ადამიანებიც რა. არაფერი მათში არ იყო რომ დაინტერესებულიყო რომ მართლა რაღაც აი ნახე იქ. რიტუალიზირება პროტესტანტიზმშიც არის. აქაოდა ბაპტისტი ვარო რა გონიათ რა ის ახალ. აქაოდა ბიბლია წაიკითხე რა ამიტომ მართლმადებელს აკრიტიკებ. რა გასხვება შეიძლება და მართლმადებელი შენ შინაგანა თუ არ შეიცვალე. ამიტომ წაქრისტიანება ყველგან არის. და არის დავაკამათი, ერთმანეთის კონკურენტებად რო აღიქვამენ თავს და ეჩხუბებიან ერთმანეთს გამიგე და მეორე რაღაც სახელმწიფო ზოგად კანონს ყველა დაექვემდება და დაწყნარდნენ. და აი ესეთი სიწყნარეა საქართველოში. სახელმწიფო წაქრისტიანებული მართლმადებლობა, პროტესტანტული წაქრისტიანება. ნაყოფი, ნახეთ რა არის საქართველოში. არც პროტესტანტი უქნია მათ ღმერთს. და მართლმადებლობაზე ლაპარაკიზეთ, მაგრამ მთლიანობად საქართველო გმინავს. შეიძლება 98% მორწმუნე იყოს. აქ შევიყვანოთ არა მარტო მართლმადებლები, კიდე გავაფართოვოთ პროტესტანტებიც, ქართველი პროტესტანტები, ქართველენოვანი და თუნდაც სხვაენოვანი. ეს რა უბედურება გჭირსა? უნდა უკან დავიხიოთ და ჩვენი ინტროსპექციით ამოვქეკოთ, რომ ჩვენი წმენა არ არის ჩართული ქრისტეს წმენასთან და თავს ვიტყუებთ. არა ვართ მორწმუნე ბიბლიური მითითებით. საღვთო წერილზე დაყრდნობით და ქრისტეს მითითებით არ, მე ქრისტეს მორწმუნე არა ვარ. მე ვარ მორწმუნე, მაგრამ არა ქრისტესი. ვინც ამას აცნობიერებს, აი ის იღებს ბიბლიას ხელში, ჩახედავს და მე ასე შველება. სიტყვა ღვთისა მასზე ზაგავლენას მოახდენს და რაღაცას თვითონ მიხვდება. ჩვენ ვერავის ვერ შევაგონებთ ვერაფერს. ადამიანს არ შეუძლია მეორე ადამიანის გაქრისტიანება. პავლე კი არ აქრისტიანებდა ადამიანებს. პავლე გაქრისტიანებული, დაბადებული პავლე თავის გამოცდილებას სული წმინდით ამ სიტყვით შექონდა იმ გაერთიანებაში და ვინც ამას მოისმენდა, სიტყვა შევიდოდა მათში, ჩაითესლებოდა ესა და ნაყოფიც გამოიღებდა. ადამიანს არ შეუძლია მეგობრებო. ადამიანი მეორე ადამიანს ვერ ცვლის. გარკვეული დროით შეიძლება გავლენა იქონიოს, გარკვეული დროით, ცოტათი. მაგრამ დაბადებიდან სიკვდილამდე თქვენ ზემოქმედებას ვერ მოახდენთ ადამიანზე. მაინც გამოვა თქვენი გავლენის სფეროდან. ხო, ეს იქნება შევარდნაძე, ეს იქნება სტალინი, სტალინის, ეს იქნება საბჭოთა სივრცის გავლენა, იყო 70 წელიწადი, ხო, ზოგი ნებით, ზოგი, მაგრამ ყველა გამოვიდა მაგ გავლენიდან. 70 წელი გავლენა ქონდა. ხედავთ, მარადეული არ არის. ადამიანი მეორე ადამიანს ვერ შეცვლის, ვერა. ხო, რაღაც რაღაცებს კი უკეთებს, მანიპულირებას ახდენს ჩნობიერებაზე, მაგრამ რომ ადამიანს ეს შეეძლოს, მაშინ დაუპოლვართ და ეგ არის. ამიტომ არის ჩვენი დამოკიდებულება ღმერთთან უნდა იყოს ინდივიდუალური და ჩვენ გვცვლის არა ადამიანი, არამედ ღმერთი. ამიტომ იმ გაერთიანებაში, რომელსაც მართლმადებლური გაერთიანება ქვია, იქ რო შედიხარ, ილუზიაში შედიხარ, რომ მორწმუნე ხარ, რომ დაინახე ბევრი მოყალე ხალხი ხა, ხატები, ცანთლები, დაღვრემილი სახეებით, თავსაფრებით და გონი ხაი მორწმუნე ვარ, ეკლესიური ვარ. ტერმინი არ მოგწოთ, ეკლესიური ვარ. ეკლესიური კი არა, ცვლილებას გრძნობ შენში. სულიერ ნაყოფები კიდევს წინ. ეს ყოველდღიური შეიძლება ამის შემოწმება. როგორ არის ეგა? მაგამაც მეკითხრა, ან ლოგიკა შენი შეიცვალა, მოთმინებით უყურებ ყველაფერს. სად ჩანს საქართველოში ესა? და არა მარტო საქართველოში, წაქრისტიანულ ევროპაში სად ჩანს რომ ქრისტიანები არიან? ნახეთ როგორი წუთი სოფლის ცხოვრება არის. ეს დანამატი არის. ქრისტიანობა ევროპა ამერიკაში ეს როგორ არის? პაბოჩნი явление. მთავარი არის წუთიერი ცხოვრება, წუთი სოფლისა და ეს არის გვერდითი მოვლენა. გვერდითი, აი მოდაშია თან, იცი? იქ მე გაერთიანებაც არის, ადამიანებს შეხვდები, ბიზნესმენები არიან. ცოტა ხნით რა თქმა უნდა 45 წუთი ამ პასტორის რაღაცა ლექციას მოусმენთ, მაგრამ არა უშავს, დამთავრდება 45 წუთი და მე სასწრაფოდ გავეცნოთ ერთმანეთს, ვიხარხაროთ, წამოვიდეთ და რაღაც წუთი სოფლის საქმეებით დავკავდეთ. ეს არის შესაკრებელი ადგილი.
არაფრით განსხვავდება ქუჩაში ახალგაზრდების შესაკრებელი ადგილი, სადაც ერთ-ერთი კაცი პასტორი წინწკლებში, ცოტა ისე გამოსული ცხოვრებისეულ ქურდულ გაგებაში იმას ყურადღებით უსმენენ. განსხვავებას მე ვერ პოულობ პირადად, მე რა ვქნა ჩემო შედარებებს იმიტომ ვახთენ. ამიტომ მე თავი დავანებე გარეთ ძიებას ქრისტიანობისა, ჩემ თავს მივაკითხე და თვითონ თქვენთანაც ასე იფიქრებს და ქრისტე შემოუშვით, მე და ქრისტე, რომელიც მოწოდებულია ბიბლიიდან და პასუხს ეს გამცემს ყველა საკითხზე. მე აღარა ვარ დამოკიდებული არც ადამიანზე და არც ადამიანთა გაერთიანებაზე, სახელმწიფო, რელიგია რო იგულისხმება ამის ქვეშ, მე ვარ დამოკიდებული იესოზე და ვინც მასზეა დამოკიდებული, აი ეს არის ეკლესიის წევრი და ეს არის ჩემი ძმა და და. იმიტომ რომ იმისთვისაც ცენტრში იესო არის. ჩვენ გვეწოდება ეკლესია. აი ეს, ამ ეკლესიაში შეკრიბავს ღმერთი და თავისთან წაიყვანს. მოვა მაგის დროც, მაგრამ არანაირად არ ეფიქროთ რომ თქვენ რაღაცა ტაძარში დადიხართ, ან რომელიმე პროტესტანტულ წაქრისტიანულ იმაში დადიხართ, ქრისტიანი ხართ. ეს უნდა შემოწმდეს ბიბლიაზე დაყრდნობით და თქვენში ცვლილება თუ არ მოხდა, აზრობრივი, გულისმიერი, პრაქტიკული და ცხოვრების გაუბრალოება თუ არ დაიწყო, გასადავება, გალამაზება და თქვენ კმაყოფილი ხართ უბრალოებით, თქვენ ქრისტიანი არ ხართ. არ ვლაპარაკობთ მკაცრად, ასეა ჩემო კარგებულ, ფაქტურად მე რასაც გეუბნებით, ეს სიტყვა მე დამიბრუნდეს და მევე მოვისმინო ჩემს მიერ წარმოთქმული სიტყვა. მოგლეთ ჩემზე ვიმუშავეს. მეც მეგონა ის იყო ქრისტიანობა, სანთელს დაანთებ, ჯვარს დაკიდებ, ჩამოიკიდებ, ხატს დაკიდებ, ღვთელთან მიხვალ. ან წიგს წაიკითხავ. ო, ქრისტიანი მეგონა პირველ ეტაპზე თავი რომ გადავაბულბულე ბიბლია. ვეჯიბრებოდი ყველა საზეპირვეებში, ხო? არა, საკუთარ თავს სად გაექცევი. დააბრუნდი ისევ, ამ დაზეპირებას ჯობია. რაღაცა მოხდეს ჩემში აცვლილება. მთლიანად უნდა შეიცვალოს აზრობრის ლოგიკური კანონი, სისტემა უნდა გამოიცვალოს. თუ მე ისევ იმ ძველ ლოგიკურ კანონებს ვექვემდებარები, არაფერ მეშველება და ამას მე ვერ გავაკეთებ. ამას აკეთებს სულიწმინდა. აქედა ამ ბიბლიაში ნახეთ, ჩვენ ვიყოთ მორწმუნე, ნიშნავს ვიწამოთ ღმერთის სიტყვა. მე აქ შეტყვრადობა ერთმანეთს როცა ლაპარაკობს რომ ერთმანეთის ტვირთის ზიდვაში დაეხმარეთ, შეეწიეთ, რათა შეასრულოთ, ნახეთ, ქრისტეს სიტყვა, წესები, სჯულის, ქრისტე იგულისხმება. თუ ჩვენ ამოვაცლეთ ბიბლიას ამ ქრისტიანულ პრინციპებს და მის ადგილზე ეროვნულ გაერთიანებულ რაღაც სახელმწიფო რელიგიას ჩავსვამთ, ჩვენ ძველი ადამიანები ვართ და თავს ვიტყუებთ ჩვენი მორწმუნეობითა და ქრისტიანობით. ჩვენ ვერ გადაგვარჩენს ვერც მღვდელი, ვერც მაღალი ჩინოსანი კათოლიკე პატრიარქი, ფელებიც რო უკოცნოთ, ფეხები ულოშნოთ. გამორიცხულია, კერთაყვანის ცემლობა ეს. ხატზე კოცნით კი არ შევიცვლები მე, ის ნივთია, მატერიაა. არა, მე მცვლის სული წმინდა. და ის ჩემში უნდა შემო. ხატი ვერ შემოვა ჩემში. ვერც მეორე ადამიანი შემოვა ჩემში. მეორე ადამიანი შეიძლება მოусმინო, კარგი არ არის, მივიღო. მაგრამ ჩემს შინაგანში შემოსვლა მხოლოდ სული წმინდა შეუძლია ისევე როგორც ზეგავლენა სახდენს ერთი ავადმყოფი მეორეზე, თუ იგი ვირუსით არის დაავადებული გრიპით და მასთან ამბორყოფით მე დავსნებობდები, გამიგეთ და შეუმჩნევლად ეს ავადმყოფობა ავიკიდე და გამოვლინდება ის იმ გარკვეულ პერიოდში იმ რაღაც გამოვლინებით, რომელიცაც თან ახლავს სიცხე, ხველება, ამით ხვდებით რომ მე იმან გადმომთო. სულიწმინდის მუშაობაც როგორ უნდა მიხვდეთ? სულიწმინდა არ არის ვირუსი, მაგაგებით მე ეს მეტაფორა იმიტომ ვიხმარე რომ უხილავია ისიც. მაგრამ გრიპის ნაყოფების სახეზია სიცხით, უძლურებით, ჩავარდი და ფიზიკური მტორებით. ნახეთ, ნაყოფები ამის ეს არის. ასევე უხილავად შემოდის სულიწმინდა და მისი ნაყოფები სიხარული, მოთმინება, სიყვარული, თვინიერება, სახიერება, ეს ყველაფერი სამართლიანობა, ასევე კაცთმოყვარეობა, სიბრძნე გონიერება, ამას თუ ეს არ ახლავს, მე გავავრცელებ კიდე იმ სულიერ ძირითად კატეგორიებს და ქვე კატეგორიებად შემიძლია ეს გავაფართოვო და ჩამოწერო, მარტო ის 9-10 კი არ არის. აი ეს არის შესამოწმებელი თითოეული თქვენთაგანის, მე ველაპარაკები ახლა ადამიანებს, რომლებიც გულგრილი არ არიან პიროვნება იესოსთან. ხო, არ მიწევს საუბარი ათეისტებთან, ლიბერალებთან, იმათ ტანში აბიჟინებთ ეს საუბარი. აი ტანში აბიჟინებთ, ცვლილება ხო არავის არ უნდა. ვინც გადაწყვიტა რომ შეიცვალოს, ადამიანი ვერ შეცვლის. ადამიანი გეხმარება, ის ერთგვარად გადამდები არის, როგორი იმ სიტყვისა, რომელსაც თვითონ ატარებს, რათა შენში და შემოვიდეს ეს სიტყვა. თუ მე ვირუს ვატარებ და მე გადაგდებთ ვირუს, თუ დიდხანს თქვენთან დავყოფ და მოგეფერებით, გადაგედებათ ეს. თუ გინდათ გრიპით დაავადება. თუ სული წმინდით გინდათ, იაროთ, ესეც გადამდებია, სიტყვა გადამდებია. ხედავთ, ქრისტიანიც სიტყვას გადაცემს და თუ შენზეა მიღებული, მიიღებ თუ არა, ავტომატურად ეს არ ხდება. გრიპი ავტომატურად ხდება. მოგეკარეთ და გადმოვიდა.
თქვენ არავით არის ძალის ხმევა არ გამოგიჩენიათ. აი აქ კიდე ყურე გავლენა მე ლაპარაკობ სიტყვა, მაგრამ თქვენში უნდა შემოვიდეს, მიიღო ეს სიტყვა და მაშინ ამუშავდებათ. ესე იგი მე კი არ გადაგდეთ, მე რასაც ვატარებდი ის თქვენთვისაც სავალდებულოა, მე მივიღე და თქვენ კიდე თქვენზეა დამოკიდებული, მიიღებ თუ არა. გრიპი თქვენზე არა დამოკიდებული, უნდა დაემალო. გაურბიხარ, გაურბიხარ, ვერ დაემალები, მაინც მოგწვდება. ვერ გაიგებ საიდან, როგორ კიდაც ჩაიკეტე სულ იზოლაციაში. მა იზოლაცია არ არსებობს, ხომ? სრული იზოლაცია არ არსებობს, ვიღაცამ საჭმელი უნდა მოგიტანოს. აი მას შემოყვება ეს რაღაცას. არ არსებობს, მაინც შემოყვება. თქვენ და გასაოცრად მაინც ვირუსი თქვენთან იქნება და დასნებობდებით. ნახეთ, სული წმინდა პირიქით. ადამიანი სული წმინდას კი არ უნდა გაურბოდეს, უნდა ხვდებოდეს და ის ძალი თქვენთან არ მოვა. თუ გარბიხარ თქვენთან არ მოვა. არ დაგანებებს თავს. ამიტომ ჩვენ უნდა ვეძებდეთ მას. ჩვენ უნდა ვეძებდეთ და ადამიანი რომელიც სული წმინდით ლაპარაკობს ეს პავლესნაირი ხალხი, ესენი ჩვენ გადმოგვდებენ არა თავისას, არამედ იმ სული წმინდეს, რომელსაც თვითონ ესენი ატარებენ. სული წმინდა აქტიურობს და არა პავლე. სული წმინდის აქტიურობი და ჩემი ნებით ხვდები მე ქრისტიანი დაბადება როქვია და სულიერი ნაყოფებით ვამოწმებ ჩემ დაბადებას. და თუ მე ისე ვისე ძველი კატეგორიებით ვჯელობ, ისევ პატარა რაღაცაზე ვღიზიანდები, ისევ გიჟი ვარ, ისევ ქვებს ვისვრი, მოუთმენელი ვარ, ცნობის მოყარე ვარ, ჭორიკანა ვარ. იცით ჩემ ლექსიკონში ჭორიკანა რას ნიშნავს? სხვის ცხოვრებაზე ლაპარაკობ მისი თანდასწრების გარეშე, თან რო არ იცნობ და სად სიმართლეა სად არა, აი ეს არის ჭორაობა ქართული ლექსიკონში. ესე იგი ჭორაობა თითოეულება ისეც, რომ სხვის ადამიანის დაუკითხავად ლაპარაკობ მის შესახებ. რატო ის ცოცხალია, მიდი და ვისაც უნდა იქიდან გაიგოს ესა. პირადად მე ესე განმარტავ ჭორაობას და არ არის წორე, რომ აი ესე სახელით, გვარით, იმით, ან განაზოგადე მაგალითი რათა რაღაცა, აი მაგალითად ლიტერატურაც გარკვეული გაგებით ჭორაობაა, მაგრამ ეს ფანტაზიაზე დაყრდნობილი ჭორაობაა. წერალი გველაპარაკება ვიღაცების ცხოვრებაზე, რომელიც ჩვენ არ ვიცით. ეს მის თავიდან ამოსულია, მაგრამ ეს ინდენად განზოგადებული ტიპია, რომ რაღაცა გაკვეთილი საღება აქედან შეიძლება მორალური ზნეობისას იკეთე ბოროტება, რომ უპირისპირდება ერთმანეთს ნებისმიერ ნაწარმოებში, ხომ? ასევე შეუძლია ადამიანს ილაპარაკოს მეორე ადამიანზე, მაგრამ გააუცხოვოს. და ეს ჭორაობათ არ ჩაეთვლება, იმიტომ რომ ეს ილუსტრაციას ახდენს საუბრისას, გამიგეთ? მაგრამ უშუალოდ ტიპი რომ ლაპარაკობ დაკავებული ხარ რომელიმე თენგიზას ცხოვრებათი, ჟუჟუნას ცხოვრებათი და ტვინი წაიღე ჟუჟუნა რა საჭიამს, თენგიზა ვისთან დადის, როგორ დადის, რა და ამით დაკავებული ხარ და ყველასართო ეს არის ჭორაობა. ამიტომ სულის ნაყოფი ნახეთ, როცა სული ერთება ის ჭორიკანა აღარ არის, ცნობის მოყარეობა. ყველაფერზე რა მოხდა, რა არის, ვის ის არის, აბა რა მოხდა, ვინ გაიშვა და გავარდები ქუჩაში, რომ მიატოვე ყველაფერი დაყარე სამზარეულოში ქალმა და გავარდი ვიღაცა წივის, ვიღაცა კივის, რატო ჩხუბები და უყურებ და ჩაერთე მაგაში. ცნობის მოყარება ეს და სულიერი ნაყოფი ეს არ არის, ეს ხორციელი ნაყოფია. ცნობის მოყარება კლავს ადამიანს, ცნობის მოყარება გაუთავებელი სხვის ცხოვრების ჭიტინი. ჩაულები აი ის როგორ არის, მუშაობს, არ მუშაობს, გათხოვდა, არ გათხოვდა, რამდენ შვილი ყავს, როგორ არის, ვისთან არის, როგორ არის და ადარებს შენ იმას. ეს ყველაფერი სულიერი ნაყოფი არ არის. გინდათ ქრისტიანობა? კეთილნებები და მაშინ გაყვეთ ქრისტეს მითითებებს. თუ თქვენ ისევ ისეთი რჩებით, ამ მაგალითები ძალიან ნამდვილია ქართულ სივრცეში. შევაფასოთ ქართული სინამდვილე რამდენად ქრისტიანულია. ძალიან ნამდვილია. მერე შევაფასოთ და თქვენ მონაწილეობთ მაგაში? თუ დაღმოაჩენთ, რომ თქვენ მონაწილე ხართ, ახდენთ დისტანცირებას და არა ჭოლოკებით იმ ხალხის დარბევას, ტაძრების დანგრევას. თქვენ ახდენთ დისტანცირებას და შესაბამისად თქვენ გამოკიგიდებიან ჭოლოკებით. ამიტომ უჭირს ყველას მოწყდეს იმ კოლექტიურ ცნობიერებას, რელიგიასთან როა მიმული, თანამ ყეამყარალურში ეშინიათ და იცით რა არის თქვენ ადამიანებს გეშინიათ და არ გეშინიათ ღმერთისა. მოხვდეთ ქვადა ჭოლოკი არ ჯობია? პირდაპირ ახლა ქვებს არავინ არ გესურთ, მაგრამ ქვადა ჭოლოკის მეტაფორა არის გალანძღვა, დაცინვა, გაჭორვა, გათათხვა. მე რა არ იცით რო ესეა? ეს არის სწორედ იმის დასაბუთება, რომ თქვენ ქრისტიანი გახდით. თქვენ აღარ გიღებს თქვენი ახლობლები, ჭორაობენ, ან კონფლიქტში შემოდიან. თქვენ კი წმენა იზრდება თქვენი ამ გარემოცვაში და ცდილობენ, რომ ისევ ჩაგათრიონ, მოკალან, ჩანასახშივე და ძველ ადამიანად გაქციონ, თავისიანად მიგიღონ ამ ხროვაში, ამ რელიგიურ მაფიურ გაერთიანებაში და ამით სიმშვიდე მათ მოიპოვონ, რომ ერთი გაქცეულიც მოვიდა, მოდი აქა, სად მიდიხარ? მოღალატე ხარ? სექტანტი ხარ? რა გინდათ, ხალხზე გავსწორდეთ თუ ღმერთზე? თუ ღმერთზე გასწორდებით იმ ხალხის წიაღიდან, რომელშიდაც თქვენ ცხოვრობთ, ამოხალთ, ისინი თქვენ აუცილებლად ტაშით არ დაგაჯილდოვებენ. გაქსვრიან ტალახში ყველა საშუალებებით, ვინც არ უნდა იყოს. ყველგან ესეა ჩემო კარგებო. არ უთქვია ქრისტეს, რომ
თქვენ ქრისტიანი რო გახდებით, დაგადგენენ თავზე გვირგვინს. გვირგვინს ღმერთი დაგვადგამს მერე. აქ კიდე გვირგვინს კი არა. ტალახში გაგვსრიან, გაგვლანწყავენ, გაგვთანხავენ, იმიტომ რომ გვითხრან ესო მე მდევნიდნენ, თქვენს დაგიწყებენ დევნას. ჯვარზე არ გაგვაკრავენ, მაგრამ დევნას დაგიწყებენ. დევნის უამრავი ფორმებია, იმის დამიხედვით, რომელი ქვეყანაში ცხოვრობ და როგორი კანონი მუშაობს მათ. თუ ამერიკაში ცხოვრობ, არავინ არ გადაგიწყებს დევნას ამაზე. დედედედი ფეისბუქზე ვიღაცამ, აა, ქრისტიანი ხარ, ვიწრო შუბლა, ამით შემოიფარგლოს და ან დუმილით. დედაც წახალისებული არ იქნება. არც სამსახურში არ დაგიკრავენ ტაში, რომ ქრისტიანი ხარ და ქრისტიანი ერთგულე და ხელფას არ მოგიმატებენ, იმიტომ რომ ქრისტიანი ხარ. გამორიცხეთ ეგა. თქვენ იმიტომ კი არ უნდა გაქრისტიანოთ, რომ ხელფას მოგიმატებს უფროსი. რანაირად ის არ არის ქრისტიანი. ესაც არის ნორმა, დაწესებული იმას დაგენიშნავენ, მაგრამ ამიზეით არა. თქვენ ღმერთზე უნდა გასწორდეთ სამსახურში და არა ვიღაცაზე. ასევე რო გათხოვდებით, თქვენ ღმერთზე უნდა გათხოვდეთ და არა იმ კაცზე, რომელიც ღმერთმა გააჩინა. და კერპათ ის არ უნდა დავსახოთ. და ვინც ღმერთი არ შეუშვა ცნობიერებაში, ოჯახში, სახელმწიფოში, იმ საქმე შავად არის. სწორედ აი გზას დაადგა კაცობრიობა, მეგობრებო, და მაგიტომ არის ამდენი უბედურებები. ფორმალური ქრისტიანებით ჩვენ მივახცევთ იმას და შევალთ იმ სივრცეში, რა თქმა უნდა, ეკლესიის წევრების გამოკლებით, რაც აღწერილია აპოკალიფსში. ასე რომ პროგრესიზე არ ფიქროთ. პროგრესი კი არა, სულ რეგრესია არის ბიბლიაში. სულ რაც ვისწავლე მე და ეს ნამდვილი არის. და როგორ მთავრდება ფინალი, ესეც ვიცი. ქრისტიანებისთვის ძალიან ძლიერი ოპტიმიზმია. სინათლე, ახალი ცახალი დედამიწა და მეფეთ ღმერთი გვყავს და არა არჩევნებში რომელიღაცა დეფექტიანი რომ მოგვატყუებს და ავსვამთ და მერე ეღრიტინე, მოდი, მეაგირჩიე, სადახარო, ის იმალება. აი ეს არის შემოკარგებო შესასწავლი და ჩვენ სწორედ ამას ვწავლობთ. ეხლა დღეს არ მე და ბევრი ვილაპარაკოთ რომ არ წავართო ახლა ჩემ შემდგომ იმეებს და რა თქმა უნდა შემოგიერთებით მერე. მოდი მივხედოთ ჩვენ ამ თემას, სადაც პარაკი არის მადლით გადარჩენაზე, რწმენით გამართლებაზე და ქრისტიანული იყო ქრისტიანი დაბადებული ადამიანს. აქვს თუ არა შეცდომები, დაცდომები, პარაპტომოსი რო ქვია, აწაფორხილებული ქრისტიანი, როგორ ეხმარება მეორე ქრისტიანი. ტვირთი აქვს თუ არა ქრისტიანს და როგორ შეგვიძლია ჩვენ ეს ტვირთი ვზიდოთ. ყველა ტვირთის აზიდვა შეგვიძლია თუ არა და ჩვენც აგვაქვს რაღაცა, რომელიც სხვა ვერ აზიდავს ამას. ყველაფერი ამას მეექვსე თავში ჩვენ დღეს დავამთავრებთ ამ გალატელთა წერილს, მაგრამ არ ვამთავრებთ სულთან ურთიერთობას, ქრისტესთან ურთიერთობას და შემდგომში უფრო გააძლიერებული ძლიერად უკვე მთლიანად ქრისტიანულ იმაში შევალთ კიდე. თავის ადგურებ და ვინც ხშირად ამით არის დაკავებული, მისი გონება და გული ხდება წრფელი და გონება მოქნილი. დღეს აგრერიგად ეს საჭიროა ჩვენთან ისეთ ჯუნგლებში ცხოვრობთ, შემოკარგებ. ღმერთმა გვითხრეს და მოდი ვინც გაგვაჩინა, იმის პრინციპებით ვიაროთ, იმის მითითებებით ვიაზროვნოთ და ღმერთს ვთხოვოთ გააძლიეროს ჩვენში მუშაობა. არ მოერიდოს არაფერს, თუნდაც კისერი მოკტეხოს, ოღონდ მასთან მეგვეყანოს. მე პირადად ამას ვირჩევდი. არ მინდა რა დაუყვა რა და მივანდობ მას მთლიანად ჩემ ბუნებას. ამიტომ კვირა დღეს შეგვეციოს უფლის დღე რო არის. ხო და უფლის დღეს გამოვიყენებთ მასზე სასაუბროდ, სალაპარაკოთ და რა თქმა უნდა ჩვენ გულს ის გაათფობს. მე ამით დღეს მონაკვეთში ამით შემოვიფარგლები და მოვისმინოთ ახლა შემდგომი ტექსტიც და მერე გარჩევა. თავი მეექვსე. ძმებო, თუნდაც ჩავარდეს კაცი რომელიმე შეცოდებაში, თქვენ სულიერებმა გამოასწორეთ იგი თავმდაბლობის სულით. ყველამ თავის თავზე იფხიზლოს, რომ არ ჩავარდეს განსაცდელში. ზიდეთ ერთმანეთის ტვირთი და ასე აღასრულებთ ქრისტეს რჯულს. ვინაიდან ვისაც გონია, რომ რაიმეს წარმოადგენს და არაფერიც არ არის, თავს იტყუებს. ამიტომ ყველამ თავისი საქმე გამოსცადოს და მაშინ ექნება საკვეხნი, მხოლოდ საკუთარ თავთან და არა სხვასთან, რადგან ყველა თავის ტვირთს ატარებს. სიტყვაში დამოძღვრილი ყოველივე სასიკეთოს უზიარებდეს და მოძღვრავს. ნუ ცდუნდებით, ღმერთი დასაცინი არ ხდება, ვინაიდან რასაც თესავს კაცი, იმას იმგის. ვინც თავის ხორცისთვის თესავს, ხორცისგან მოიმკის ხრწნილებას. ხოლო ვინც სულისთვის თესავს, სულისგან მოიმკის მარადილ სიცოცხლეს. სიკეთის კეთება ნუ მოგწყინდებათ, რადგან თავის დროზე მოვიმკით, თუ არ მოვიქანცებით. მაშასადამე, სანამ დრო გვაქვს, ყოველთვის კეთილი ვაკეთოთ.
განსაკუთრებით კი მათთვის, ვინც მორწმუნია. ნახეთ, რა მხელა ასოებით მოგწერეთ ჩემი ხელით. ხურციელად განდიდების მსურველნი წინადაცვეთას მხოლოდ იმიტომ გაიძულებენ, რომ ქრისტეს ჯვრისთვის არ იქნენ დევნილნი. ვინაიდან თვით წინადაცვეთილნიც არ იცავენ რჯულს, თუმცა უნდათ რომ წინა დაიცვითოთ, რათა თქვენი ხორცით დაიკვეხნო. მე კი ნუმც დამეკვეხნოს, თუ არა ჩვენი უფლის იესო ქრისტეს ჯვრით, რითაც წუთისოფელი ჩემთვის არის ჯვარცმული, მე კი წუთისოფლისთვის. ვინაიდან ქრისტე იესოში არაფერს ნიშნავს, არც წინა დაცვეთა და არც წინა დაუცვეთელობა, არამედ მხოლოდ ახალი ქმნილება. ვინც ამ წესში ივლის, მშვიდობა და წყალობა მათზე და ღმერთის ისრაელზე. ამ ერიდან ნუღ არავინ შემაწუხებს, რადგან უფალ იესოს ჭრილობებს ვატარებ ჩემს ხეულში. ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მადლი თქვენ სულთან ძმებო. ამინ. მოგესალმებით. მადლობა უფალს დღევანდელი კვირა დღისთვის. უფალო იესო, დღეს ისევ ერთად ვართ შეკრებილნი შენი შვილები, რომ მოვისმინოთ შენი სიტყვა, მეტად გაგიცნოთ და დაგიახლოვდეთ. გთხოვთ უფალო, გახსენე ჩვენში ჯერ კიდევ დაფარული და გაალღვე გამაგრებული გულის კუნჭულები, რომ დაიბანოს შენმა სიტყვამ გადასარჩენად. უფალო, ყოველდღე განსაცდელი წინაშე ვდგავართ შენი შვილები. ეს იქნება ავადმყოფობა, გაჭირვება თუ ადამიანური გულის სკენები. ვიცით იესო, რომ შენი ნების გარეშე ერთი თმის ღერი არ ჩამოვარდება ჩვენი თავიდან, მაგრამ უფალო, ხშირად ეს ჩვენი ცოდნა მხოლოდ სიტყვებში რჩება და რეალობაში მაინც ისეთი სუსტები და უმწეუნი გამოვდივართ. გთხოვთ იესო, გაგომაგრე წმენაში, მოგვეცი ღვთაებრივი მოტივაცია, რომ კვლავ სიხარულით გავუძლოთ მოწინააღმდეგის შემოტევებს და გემსახუროთ მთელი გულით. დაგვიფარე უფალო, რომ არასოდეს უარყოთ და არასოდეს დავთმოთ შენი სახელი თვით სიკვდილამდე, არამედ პირიქით, მეტად შეგიყვაროთ და ჩვენი საქმეები დავამტკიცოთ შენ დამისიყვარული. დაი იყოს შენი წყალობა ჩვენზე, უფალო იესო ქრისტე, და საუკუნოდ იდიდოს შენმა წმინდა სახელმა, მამაში, ძეში და სულიწმინდაში. ამინ. გმადლობთ. მოგესალმებით. გალატელთა მიმართ ბოლო თავში, მე-6-ში საკუთარი სახელებია: ქრისტე, მეორე მუხში გვხვდება, მირონცხებულს ნიშნავს; იესო, მე-14 მუხში, ითარგმნება როგორც ხსნა, გადარჩენა; ხოლო ისრაელი, შემდეგ მე-15 მუხში, ბევრჯერ გვიხსენებია, ნიშნავს ღმერთთან ერთად გამარჯვებას. თვითონ ამ წიგნის ადრესატები ვინც არიან გალატელები, სიტყვა გალატია ნიშნავს მამლების მიწას. ეტყობა, ამაყი ადამიანები ცხოვრობდნენ და განაეხლა ცოდვილი ადამიანებისთვისაც ეს არ არის დამახასიათებელი, რომ ისინი მამლაყინწებივით დადიან, ძალშემართულები და შემოღერებულები, მაგრამ სინამდვილეში ძალა არ აქვთ. პავლეს სახელი კი ნიშნავს მცირეს, პატარას და თამდაბალს. გავიხსენოთ, რომ წინათავი ასეთი წინადადებით მთავრდება: ნუ გავხდებით ამ პარტავანი, ერთმანეთის გამაღიზიანებელნი და ერთმანეთის მიმართ შურიანიო. წერია. ნახეთ, თითქოს დაპირისპირება არის ორ ჯგუფ შორის. თუმცა ისინი ყველანი ქრისტიანები უნდა იყვნენ და ერთმანეთს მოსიყვარულენი, მაგრამ თურმე მაინც ცოდულობას რომ ატარებენ, ეს ქრისტიანები და ჯერ კიდევ მოციფულები არ არიან, მათ ახასიათებთ დაპირისპირება. ლოწერია იქ გამაღიზიანებლი იქნებითო, ითარგმნება როგორც შეჯიბრის მოწყობა, მეტოქეობა. არანაერთ არ შეშვენით ადამიანებს, რომლებიც იესოს სახელს ატარებენ, ქრისტიანობას ჩემულობენ, თუ ერთმანეთს ეჯიბრებიან, მეტოქეობას უწევენ და აღიზიანებენ. ხოლო მეორე ნაწილი, რომელიც დაქვემდებარებულად დამცირებულად გრძნობს, ის შურით ივსება. ესე არ უნდა იყოს ორ მოკმართავს და მე-6 თავშიც, დასაწყისშიც, გადასვლაც ძალიან ლოგიკურია. პავლე მოციქული მიმართავს მათ და ეუბნება: ახსენებს, რომ თქვენ ძმები ხართ, უწოდებთ მათ ძმებო, და ასეთ ძალიან პრაქტიკულ რჩევას აძლევს: თუნდაც ჩავარდეს კაცი რომელიმე შეცოდებაში, თქვენ სულიერებმა გამოასწორეთ იგი თანდაბლობის სულითო. სიტყვა ჩავარდეს აქ ისეთი ბერძნულის ნარის ნახსენები, რომელიც ითარგმნება როგორც დაჭერილ იქნას, ანუ შეცოდებამ დაიჭირა, ხაფაგში გაება იგი. ჩავარდა ეს კაცი ასეთ შეცოდებაში. ხოლო შეცოდება, როგორც აქ
აღნიშნული იყო ბერძნული სიტყვა პარაპტომა, არ არის შეგნებული, წინასწარ ჩაფიქრებული ცოდვა, არამედ ეს არის შეცდომა დაშვებული უნებლიეთ შემთხვევით, უცაბედად და უფიქრებლად, მსგავსად იმ ადამიანისა, ვისაც მოყინულ გზაზე ფეხი დაუცდება და წაიქცევა. აი, ასეთ პარაპტომა შეცდომაზეა საუბარი. და როდესაც ასეთი შეცდომის მიერ დაჭერილი იქნება ადამიანი, ქრისტიანი ერთი მეორეს უნდა დაეხმაროს, შეეშველოს. ახსენებს ისე პავლე მოციქული მათ, თქვენ ხომ ძმები ხართ, თქვენ ხომ სულიერი ადამიანები ხართ, ესე იგი ეზიარეთ სული წმინდას და ეხლა გმართებით, ურთიერთსიყვარულიო. რა თქმა უნდა, სიტყვა სულიერებაში მას ისიც უნდა გახსენებოდათ, რომ თუ ქრისტეს მიმდევრები არიან, მაშინ როგორც იესომ გვასწავლა მათე 7:5, ჯერ შენი თვალიდან დამოიღოდირე და მერე უფრო კარგად დაინახავ, როგორ ამოიღო ბეწვი შენი ძმის თვალიდან. და როდესაც ვინმე მეორის გამოსწორებას დააპირებს, მან აუცილებლად ჯერ თავისი გული უნდა მოჩხიკოს, ილოცოს და ღმერთს თანდაბლობა ევედროს. სიტყვა გამოასწორეთ ერთმანეთიო აქ პირველ მუხში ნიშნავს გაფუჭებულის შეკეთებას, მისი მუშაობის ფუნქციის აღდგენას, ქმედებაში მოყვანას და კვლავ სარგებლიანად გადაქცევას. ნახეთ, როგორი ტევადი ბერძნული სიტყვა გამოასწორეთ ერთმანეთიო. ეს შეკეთების აზრი ჩვენ მათეს ახარებაში ცხვდება 9:21. ნახეთ, იქ რა წერია: იქიდან მომავალმა იესომ დაინახა სხვა ორი ძმა, იაკობი ზებედესთან და მისი ძმა იონე, რომლებიც ზებედესთან თავიანთ მამასთან ერთად ნავში ბადებს აკერებდნენ. ესე იგი, ის ბადე გახლეჩილი იყო და მათ ევალებდათ, რომ ეს შეეკეთებინათ, დაეკემსათ და ისევ ვარგისიანი და სასარგებლო გაეხადათ. აი ესე ერთ ქრისტიანს მას მეორე ძმის შეკეთება ფუნქციაში აღდგენა მართებს. ხლა ასეთი შეკეთების ძმის მაგალითები შეგვიძლია მოგაწოთ მედიცინიდან. ოპერაციის დროს ქირურგი სკალპელით მოჰკვეთს ავამტყოფს აფთვისებიან წარმონაქმს. აი ერთ-ერთი შეკეთების მაგალითი. პავლე მოციქული გალატელებს და ზოგადად სიყვარულით ახალი აღთქმის წამკითხველებს სულიერ აფთვისებიან სატანური დოქტრინის ამოჰკვეთას ურჩევს. თავისი გზავნილით თვითონ პავლე მოციქული სულიწმინდით გვევლინება ასეთ ქირურგად, რომელიც ცდილობს ეს ხორცმეტი მოჭრას ჯულის წესებზე, ჩამოკიდებულობა წესების შესრულებით გადარჩენის იმედი. ეს არის ის სიმსივნე დაავადება, რომელიც მათ აუცილებლად უნდა მოიშორონ, რათა ფუნქცია აღდგეს. მეორე მაგალითი: ტრავმატოლოგი მოტეხილ ხელს სათანადოდ დააფიქსირებს, რომ იგი სწორად შეხორცდეს და ფუნქცია აღუდგეს. ამას ტკივილი ახლავს, ამიტომ ექიმი რუდუნებით ეკიდება მას და ცდილობს, რომ შეუმსუბუქოს ის ტკივილი. თუმცა ისიც იცის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და თუ გატეხილი ძვალი მეორე ძვალს კარგად არ მიუყენე, შეიძლება ჯანმრთელობა არ აღდგეს. ასე ჩვენს მოგმართავს, რომ ერთმანეთი გამოვასწოროთ, ჭალებში შევაკეთოთ. ამ ზნაში არ მოიასრება დასჯა ან რისხვით ჩარევა, არამედ უფრო განკურნება იგულისხმება ამ ბერძნულ სიტყვაში. არა დაჯარიმება, არამედ უფრო ჩასწორება. როცა ქრისტიანი თავის ახლობელს დაინახავს შეცოდებაში, ჩავარდნილს, ხაფანში გაბმულს, პირველი რაც მაუნდა იფიქროს, ეს ის არის, რომ არაფრით არ ავარ ამაზე უკეთესი, რომ არა ღვთისწყალობა, მეც იგივე და მემართებოდაო. იმიტომ რომ თუ მოყინულ გზაზე გავდივართ, განავინმე თავს დაბისხვით და ვიტყვით, რომ ისეთი მაგარი ვარ, რომ არ წავიქცევიო. შეიძლება ჩვენს ფეხი დაგვისხდეს და წავიქცეთ, ამიტომ ახლობელი გვჭირდება, რომ წამოგვაყენოს, დაგვეხმაროს. შემდეგ მუხში, უბრალოდ ამ პირველი მუხლის ბოლო ფრაზაში, გაჟღერებულია სიტყვა იფხიზლოს. პირველ კორინთელთა მიმართ წერილში 10:12 მუხში ასეთი რამ წერია: ვინც ფიქრობს, რომ დგას, იფხიზლოს, რომ არ წაიქცეს. ყველამ თავის თავზე უნდა იფხიზლოს, რათა შესწორებისას, როცა სხვას რამეს მიუთითებთ, ამას ლოცვა რომ უნდა ახლდეს წინ, თან სულ ჩვენ თავს უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ შევინარჩუნოთ თანდაბლობის სული და ჩვენ თავად არ ჩავარდეთ განსაცდეში. იფხიზლოს ზნაში გამოყენებულია ისეთი აწყო დროის განგრძობითი ფორმა, რომელიც ნიშნავს, რომ ქრისტიანი ამას, ამ ფხიზლად ყოფნას, განუწყვეტლი უნდა აკეთებდეს და ყოველთვის ცდილობდეს, რომ მასში არ წამოყოს შინაგანმა ცოდვილმა ბუნებამ თავი და სხვასთან მითითებისას თვითონ არ აღმოჩნდეს მერე დადანაშაულებული, იმიტომ რომ ხომ შეიძლება
მას ცოდვილი ბუნებით უნდა და თავის თავი უფრო წინ დაეყენებინა, ამით დაეჩაგრა თავისი ახლობელი. ეს კი არ უნდა იყოს მიზანი, რომ სხვის შეცდომის ხარჯზე შენ უკეთესი გამოჩნდე, არამედ ჩვენი სურვილი უნდა იყოს, რომ სხვა ფუნქციაში ახდეს, აღდგეს და სულიერად მოძლიერდეს. თანდაბლობის სულით, რომ წერია აქ, ეს სულით მინდის ნაყოფით აღჭურვას ნიშნავს. თანდაბლობით უნდა ვიყოთ ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი, როცა ასეთ ძალიან მნიშვნელოვან საპასუხო საქმეს მიუდგებით და გვინდა რომ ახლობლის საქციელი ჩასწორებული იყოს. მიაქციეთ ყურადღება, რომ სიტყვა ნაყოფი, ზიგი სულიწმინდის ნაყოფი, არის მხოლობით რიცხვში და მას ცხრა ლამაზი წახნაგი აქვს, როგორც ბრილიანტს, ალმასს აქვს სხვადასხვანაირი ფერები, წახნაგები და ესე ბზინავს. როგორც წინა თავში ჩვენ გავიცანით, სულის ნაყოფებია აგაპე, ჰარა, ეირენე, აგროტუმია, ქრესტოტესი, აგატუსუნე, ფისტისი, პრაოტესი, ეკრატეია. ეს ბერძნული სიტყვებია და მათ დაწვლებით გავეცანით, მაგრამ მოდი ქართულ მნიშვნელობას მიუბრუნდეთ და არ დაგვავიწყდეს, რომ როცა ვცდილობთ სხვა გამოვასწოროთ პირველში, ჩვენ უნდა ვიყოთ სულის ნაყოფით აღჭურვილები. სიყვარულით უნდა ვლაპარაკობდეთ. უნდა ახლდეს ჩვენ საუბარ სიხარული იმისა, რომ გადარჩენილები ვართ. შინაგანად წესრიგი უნდა ქონდეს, შალომი, მშვიდობა ღმერთთან. სულგრძელობით უნდა მოვეპყრათ ახლობელს და არანაირად არ უნდა ვცდილობდეთ, რომ იგი დავჩაგროთ, კუთხეში დავაყენოთ. არა, არამედ უნდა გამოხატავდეთ ღვთიურ სიტყვებას და კეთილგანწყობაც, როგორც იესომ გვასწავლა და დაგვანახა. თუ საჭიროა და ამას გარემოება მოითხოვს, შეიძლება მკაცრად იყოს ადამიანი და ამგვარი სიკეთე გამოამჟღავნოს. მაგრამ ქრისტიანი მეორე ქრისტიანის მიმართ იესოში ყოველთვის ერთგულია, ნდობითხით აღჭურვილი და სარწმუნო. ამას იგი აკეთებს თვინიერებით, ღვთისნებას დამორჩილებული, თავად თავის თავს აკონტროლებს, რომ თავშეკავებული იყოს და სხვისი ავი რამ ჩადენილი შეცდომით თვითონ მას არ გადაედოს, როგორც ვირუსული დაავადება. მეორე მუხლში ნათქვამი არის: სიდეთ ერთმანეთის ტვირთიო და ასე აღასრულებთ ქრისტეს რჯულსო. ამაზე ჩვენ გვაგახსენდება, რაც რომაელთა მიმართ წელში წავიკითხეთ 19 თავის დასაწყისში, ერთმანეთის ტვირთის სიტუაზე. ჩვენ ძლიერთ რომაელთა 19 თავის დასაწყისში წერია: გმართებს ვზიდოთ უსუსურთა უძლურება და არ ვეძებოთ საკუთარი თავის სიამე. ყოველი ჩვენგანი უნდა აამებდეს თავის მოყვას სასიკეთოდ, ასაშენებლად, ვინაიდან ქრისტეც ასე ეძებდა სიამეს არა თავისთვის, არამედ ჩვენთვის გაეკაჯვარზე. და კიდე წინა თავში შევხვდით გალატელთა მეხუთე თავის მე-13 მუხლში, რომ სიყვარულით ემსახურეთ ერთი მეორეც. აი ამაში მოიაზრება ქრისტიანული ერთმანეთის ტვირთის ზიდვა. და განამითი არ გაიგებენ სხვები, რომ ჩვენ მართლაც იესო ქრისტეს მოწაფეები ვართ, თუ ჩვენი ცხოვრებით საქციელით დავადასტურებთ, რომ მართლა გვიყვარს ერთმანეთი და გვაქვს აგაპე. სიყვარული ისეთი ამაღლებული გრძნობა, ისეთი ფორმა, როცა ყველაფრის მიუხედავად მაინც გიყვარს ის ადამიანი, მთელი გულით მისთვის ლოცულობ, მიხვად იმისა, რომ შეიძლება მან ტკივილები მოგაყენოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ წერია იოანესთან მე-13 თავის 25 მუხლში: იმით გაიგებს ყველა, რომ ჩემი მოწაფეები ხართ, თუ გეყვარებათ ერთმანეთიო. და ასე სიყვარულით უნდა ვზიდოთ ერთმანეთის ტვირთი. უილიამ ბარკლიდან ასეთი რამ ამოვიკითხე: აქ სიტყვა ტვირთვის ქვეშ მოიაზრება ისეთი სიმძიმის ტარება, რაც გამოწვეულია არასასიამოვნო შემთხვევით: შეცოდებაში ჩავარდნით, ხაფანში გაბმით გამოწვეული დამძიმებით. მაგალითად, როცა ორნი ერთად მინავარდობენ, ორივენი სწრაფად დიდმანძილს ფარავენ და მსუბუქად მიიწევენ წინ. მაგრამ თუ ერთს ფეხი გადაუბრუნდა, ან ორმოში ჩავარდა და მყესი იხრწო, ან კიდური მოიტეხა, მაშინ ახლობელმა იგი არ უნდა მიატოვოს, მხარში უნდა ამოუდგეს, შეეშველოს, მისი ტკივილით დამძიმებული სხეული უნდა ზიდოს, ითვირთოს და ასე დაეხმაროს, რომ ორივემ კვლავ წინ გააგრძელონ ერთად სვლა, თუნდაც უფრო ნაკლები ტემპით. აი ესეთი სიმძიმის ტარება მოიაზრება, როცა მოწოდება, რომ ერთმანეთის ტვირთი ატარეთ და ამითი აღასრულებთ ქრისტეს სიყვარულის რჯულსო. იმიტომ რომ თუ ვინმეს ჰგონია, რომ რაიმეს წარმოადგენს, მაშინ მას ვერაფერი გაუგია და თავს იტუვებს. გაფრთხილება აქ, პავლე მოციქული ჩვენ მოგვართავს და ბუნება:
თავი არ მოიტყუოთ. თუ ამ სიყვარულის კანონებს არ დაემორჩილებით, ესე იგი თქვენ სიყვარული არ გამოძრავებთ. იგავებში წერია 26 თავის 12 მუხში, რომ გინახავს კაცი, რომელსაც თავი ბრძენი ჰგონია, ბრიყვს მეტი ფასი აქვს, ვიდრე აი ამ კაცს, რომელსაც თავი ბრძენი ჰგონია. ბრიყვი უფრო მეტად ფასობს. და ვიცხოვიცით, რომ ჩვენ ბრიყვის ფასი რა არის. ხო და ვისაც თავი ბრძნად მოაქვს, ფრთხილად იყოს. ის თავს იტყუებს. ამ მოხლის პარალელური ადგილი ასევე პირველი კორინთელთა 3:18. თავს ნურავინ მოიტყუებს. თუ ვინმე თავისთავი ბრძენი ჰგონია ამ საუკუნეში, დაე გაუგუნურდეს, რომ ბრძენი გახდეს. გახსენებთ, რომ ბრძენის გაგება ხო ორნაირია. შეიძლება სხვების მიერ ბრძნად აღიარებული იყო, დაშს კი კრავდნენ, მაგრამ ღმერთის თვალში ის რასაც შენაკეთებდა, რისთვისაც ხოტბას გასხავენ, სასიცხრობა იყოს. მაგრამ ბრძენი ხარ ქრისტეში, როდესაც ჯვარცმული მესიის გწამს და ევანგელიას აღიარებ, რომ ის ჯვარზე რომ გაეკრა, ჩვენთვის ეწამა, თა ჩვენ გადავარჩინეთ. ამგვარი ღვთიური სიბრძნე ბევრთვის სიშლე გეიყო და გაუგებარი რამ. ამიტომ წერია, რომ დაე გაუგუნურდეს ეს ადამიანი, თავს ნუ მოიტყუებსო, რომ ბრძენი გახდეს. თავის მოტყუებაზე გაფრთხილება ჩვენ იაკობის მიმართ წერილშიც გვაქვს. პირველი თავის 22 და 26-ზე მუხლებს მოგაწოდებთ. იყავით სიტყვის შემსრულებელნი და არა მხოლოდ მომსმენი თავის მოსატყუებლად. ნახე, აქაც გაფრთხილებაა, თავი არ მოიტყუოთო. თუ რომელიმე თქვენგანს გონია, რომ ღმერთის მსახურია ენას კი არ აილაგმავს, არამედ ატყუებს თავის გულს და მისი მსახურება ფუჭია. ენის ალაგმა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და ქრისტიანმა არანაირად უშნოდ, უაზროდ, ცუდად არ უნდა გამოიყენოს ეს იარაღი, რომელიც მას მიცემული აქვს. იმით, რომ ენით ღმერთის განდიდება უნდა მოხდეს და არა სხვების ლანძღვა გინება. მაშინ რა ქრისტიანები ვართ, თუ სიყვარულით არ მოვეკიდეთ, არ მოვებღარით ერთმანეთს და არ აღვივსენით აგაპეთი, რომელიც არის ისეთი წრფელი ღვთიური განცდა, რომ ყველაფრის მიუხედავად მაინც გიყვარს ის ადამიანი, მაინც მისთვის ლოცულობ, კეთილი ქსურს და ევედრები ღმერთს, რომ სულიერად გამოჯანმრთელდეს. მეოთხე მუხში წერია: ყველამ თავისი საქმე გამოსცადოს. ძალიან ძლიერი მოწოდებაა და ქრისტიანებს ეს გვესაჭიროება. ჩვენ ჩვენი გულები უნდა ვჩხრიკოთ, გავიკოთ, სწორად გივიქცევით. რა მოტივაცია გვამოძრავს? იმიტომ ხომ არის ბევრი მომენტი, როცა მხოლოდ ჩვენ ვიცით. სხვა შეიძლება ლამაზად დაინახოს ჩვენი ჩადენილი საქციელი, ქრისტიანობას მიაწეროს ეს, მაგრამ რა გვამოძრავებს? ამიტომ ჩვენ ჩვენი თავი უნდა გამოვცადოთ და მაშინ გვექნება ჩვენ საკვეხნი, თუ ეს სიყვარულით გაკეთდა. და საკვეხნი გვექნება მხოლოდ საკუთარ თავთან და არა სხვასთან. რომ ქრისტიანი სხვასთან არ ტრაბახობს. იმანთვის, რომ თუ რამე კეთილი კეთდება მისი გამოყენებით, ყველანაირი დიდება ღმერთის არის. ჩვენ რა გვაქვს ატრაბახო, იმიტომ რომ ჩვენ ხომ მოგვეცა. ჩვენ ცოდვილი ადამიანები არაფერს არ ვფულობთ და ყველანაირი სიკეთე მაღლიდან არის. მეხუთე მუხში ისევ ხვდებით ქართულ სიტყვას, ტვირთის ტარებას, მაგრამ ბერძნულ შედაში სუ სხვა სიტყვა არის ნახმარი. თუ ამასინათ სახმარი იყო გამოყენებული სიტყვა, რომელიც სხვისი ტვირთის სიტყვა იყო, აქ ნახეთ როგორ წერია, ისევ უილიამ ბარკლის დავეს ესხები. აქ სიტყვა ტვირთის ადგილას ბერძნულში გამოყენებულია სახელი ნივთისა, რომელსაც შეესატყვისებოდა ჯარისკაცის ზურგჩანთა. მასთან ერთად მისი დაგრაგნილი ჯარისკაცული თბილი მოსასხამი. მოკლედ ყველა ის აღჭურვილობა, რომელსაც მეომარი ატარებდა ბრძოლის ერთი ველიდან მეორე ველზე გადაადგილებისას ლაშქრობების დროს. ეს ტვირთი, ისე იგი ასეთი სატარებელი ჯარისკაცისა, იყო მისი პირადი ტვირთი, რომელიც ჯარისკაცს ინდივიდუალურად უნდა ეტარებინა. აი ნახეთ, სუ სხვა გაგებაა ტვირთისა. ისე იგი ჩვენ ყველანი ჩვენ თვითონ ვატარებთ ისეთ პასუხისგებლობას, რომელიც მხოლოდ ჩვენია და ეს ღმერთის წინაშე არის და ყოველთვის ჩვენი თავი უნდა გამოვცადოთ. სატრაბახო არაფერი არ გვაქვს, მაგრამ როცა ახლობელი უცხაბედად რაღაცა ცუდ შემთხვევაში აღმოჩნდება, მას უნდა შევეხიდოთ და დავეხმაროთ და ვზიდოთ მისი სიმძიმეები. ყოველთვის ცალ უნდა ვიყოთ, რომ ვემსახუროთ ერთიმეორეს, განსაკუთრებით საკითხი ხება, რომ მას უნდა დავეხმაროთ, რომ სულიერება მისი გამოსწორდეს და ქრისტიანულ ფუნქციაში აღდგენილი იყოს. და დაგვაუწყდეს, რომ როცა ტვირთზეა საუბარი და თან ქრისტიანობას ვჩემულობთ, ყოველთვის უნდა ჩვენს გულში, გონებაში იყოს ის, რაც იესომ გვითხრა. მათეს ახარების მე-11 თავის ბოლოში ასეთი რამ წერია:
სა მერვე მოხდენ მოგაწოდებთ. მოდით ჩემთან, ყოველ ნომაშვარნო და ტვირთ მძიმენო და მე მოგასვენებთ თქვენ. იტვირთეთ ჩემი უხელი და ისწავლეთ ჩემ განადგან შვიდი და გულით თამდაბალი ვარ. Da xpolat tkveni sulis simshvides. Binadan chemi ugeli sasiamomnoa da chemi tvirtiki subuki gveubneba ieso. Tavad iqo tvinierebis gansakhiereba. Alian tavndabali da oltvis imas runavda. Ieso rodesats adamians kheulshi iqo rom ama gmerti eamebina. Mistvis isegi shemokmedistvis sasiamomno ram gaeketebina da chemgan istavlet u ambobs. Shvidi da gulit tavndabalia ieso da ჩვენც მას უნდა დავემსგავსოთ და მხოლოდ ასეთი გზით ვპოვებთ ჩვენი სული სიმშვიდეს. მეექვსე მოხრიდან რო პრაქტიკულ ჯერებზე გადავდივართ, იმ გაგებით რომ ეხლა როგორ უნდა მოიფრას ადამიანი იმას, ვინც მასზე წმნაში უფრო წინ არის, მას მოძღვრავს, მისგან სწავლობს. ნახეთ ასეთი რამწერია მეექვსე მოხში: სიტყვაში დამოძღვრული ყოველივე სასიკეთოს უზიარებს დამოძღვრავსო. აქ სიტყვა უზიარებს, ბერძნული სიტყვა კოინონია ნიშნავს ერთად ფლობას. პირველ საუკუნეში მართლაც ქრისტიანები, რაც კი რამ გააჩნდათ მატერიალური, ერთმანეთს უზიარებდნენ და არაფერზე არ ამბობდნენ, რომ ეს ჩემია, ეს შენია. არა, მათთვის მატერიალური იყო საერთო სახმარი ერთობლივ ფლობელობაში. ის, ვინც შენ გასწავლის სულიერ გზაზე სწორად სიარულს, რა თქმა უნდა მთელი სულიერი უნდა ქონდეს გულითადი, რომ მას გაუზიარო ის, თუ რამ გაგაჩნია მატერიალური. ამის პარალელური ადგილი არის პირველ კორინთელთა მიმართულში მეცხრე თავის მე-11 მუხლსაკი კითხავთ. თუ სულიერი დავთესებ თქვენში, ამბობს პავლე მოციქული, განადიდი ამბავია, რომ ხორციელი სიკეთე მოვიმკავ თქვენგან. თუ არ იცით, სამცხორბლოს მსახურნი სხვარბიდან იღებენ წელს. ასევე დაუწესა უფალმა სახარების გადაგებლებს სახარებით ცხოვრება. ეს ფიქრობ რომ ძალიან ბუნებრივად ხდება, როცა გახარებული ხარ იმ მომენტით, რომ ვიღაცამ გაგიზიარა ზეციერისა, კინამთლიანად მთელი შენი გულით მადლიერება გამოხატო. ძალიან ბუნებრივად ხდება, რომ თუ რამ გაგაჩნია, გინდა რომ ის მისიც იყოს და მას შეეხიდო იმით, რაცვით შეიძლება მოიგოჭლებდეს მატერიალურად. ებრაელთა მიმართ წელშიც, ბოლო თავში მე-7 მუხლში ასეთი რამზერია: გახსოვდეთ თქვენი წინამძღოლებიო, რომლებიც ღვთის სიტყვას გიქადაგებდნენ. ეხლა მე-7 მუხლიდან საუბარი არის უნივერსალურ მორალურ კანონზე. ნახეთ, ბუნებაში ხომ არსებობს ფიზიკის კანონი. ბევრი რამოდენიმე კანონია ძალიან მნიშვნელოვანი. არის ასევე ბიოქიმიის კანონები. ალბათ მაგალითად გრავიტაციის კანონი. არავის მოუვა თავში, რომ უაწყოს გაფიცვა და არ დაემორჩილოს მიზიდულობის კანონს. ჩვენ ბავშვობიდან ვსწავლობთ იმას, რომ ვიარსებოთ ამ გრავიტაციის კანონთან თანხმობაში მისი გათვალისწინებით. ვიცით, რომ მაგიდან თუ რამეს ავიღებთ და მე ხელს გაუშვებთ, დედამიწა მიიზიდავს მას, ძირთავარდება და გათხდება. ჩვენ ეს ვისწავლეთ გამოცდილებით და ისიც ვიცით, რომ თუ შევბარბაცდებით, შეიძლება წონასწორობა დაგვეკარგოს და ისე მიზიდულობის გამო ჩვენ შეიძლება დავეცეთ. ლიბერალებს არ სულთ აღიარონ ღმერთი, შემომქმედი სამყაროს ბატონ პატრონი, თუმცა ისინი გრავიტაციას არ ეკამათებიან. ეს იმიტომ, რომ მაშინ ლიბერალებმა უნდა აღიარონ მისი ძალაუფლება, მისი ხელმწიფება, ვიცე სამყარო შექმნა და შესაბამისად უჩლება უნდა განუცხადონ შემოქმედის მიერ დაწესებულ უნივერსალურ მორალურ კანონს. და მორალური კანონი იმაში მდგომარეობს, რომ ვინც რას დასთესავს, მასვე მოიმკის. ეს პირდაპირი გაგებითაც სწორია სოფლის მეურნეობაში და სულიერ სფეროშიც მართლაც რომ სწორია. ის, ვინც ხორცით თესავს, სიცვას, უწმინდურობას, თავაშვებულობას, კერპთა ყვანისცემას, მისნობას, მტრობას, ჩხუბს, ეჭვიანობას, რისხვას, შუღს, უთანხმოებას, ვინც განხეთქილებას თესავს, სიძულვის მკვლელობას, ლოთობასა და გაუმაცხრობას, ის აუცილებლად მოიმკის შემდეგ, რაც დათესა. თუ იყავი ნარკომანი, შეიძლება წლები გავიდეს და მოიმკო ღვიძლის ჰეპატიტი. თუ იყავი ძალიან მოჩხუბარი, ფეთქებადი ხასიათის და შვილებმა ეს დაგინახეს, შენგან ისწავლიან, წლები გავადა, მოიმკი იმას, რომ ისინიც ძალაუფლებდნენ აგრესიით, დაგემსგავსებიან სულიწმინდა არ გიშველა და თუ მათ ღმერთი არ იწამეს. ნახეთ, ვინც თავისი ხორცისთვის თესავს, ხორცისგან მოიმკის. ეს არის უნივერსალური კანონი და ეს მართლაც სუსტად ასე აღსრულდება. მე-7 მუხლში ქართული თარგმანი მართლაც სწორი არ არის. ხომ იწერია, რომ ნუ შეცდებით, ღმერთს ვერ შეურაცხყოფთო. უფრო სწორი თარგმანი იქნება და ეს, დონი თეოფილეს გამისწავლე,
ღმერთი არ შეურაცხყოფა ადამიანი რასაც დასწესებს იმას მოიმკის ეს აზრი ეს პარალელური ადგილი ჯერ კიდევ უძველეს ბიბლიის წიგში ქრონოლოგიურად იობთან გვხვდება მეოთხე თავის მერვე მეცხრე მუხლებში ასეთი რამზეა ურჯულოების მხნელნი და შფოთის მთესველნი ურჯულოებას და შფოთს იმკიან ღმერთის სუნთქვაზე იღუპებიან და ღმერთის რისხვის ქროლვით შთაინთქმებიან ნახეთ რას ვხნავთ რას ვთესავთ მნიშვნელოვანია სულიერ სფეროში იმასვე მოვიმკით ოსიასთანაც არის ეს ისე სული წმინდა ნახეთ იობის ავტორსაც აწერინებდა და ოსიათინას წარმოდგომაც ესეთი რამ დაწერა 10 თავის 13 მულში თქვენ ხნავთ ბოროტს უსამართლობას იმკით ჭამთ სიცხვის ნაყოფს რადგან თქვენს გზასა და თქვენს მეომართა სიმრავლეზე ხართ მინდობილნიო ისინი ადამიანთა ძალას ძალაზე ამყარებდნენ იმედებს მათი გზა არასწორი იყო ხნავდნენ ბოროტებას იმკიდნენ უსამართლობას და სიცხვის ნაყოფს მიერთმევდნენ ჩვენ კი აქ სულიერ ნაყოფებზე ქონდა საუბარი. ამიტომ ქრისტიანი თესავს არა ხრწნილებით, არა ცოდვილი ხორცისას, რაც ზემოთ ჩამოთვალეთ, არამედ როგორც მერვე მუხლის მეორე ნახევარში წერია, ვინც სულისთვის თესავს, ის სულისგან მოემკის მარადილ სიცოცხლეს. შეგახსენებთ ისევ, სულის ნაყოფი. ეს უნდა მეგონა რომ ნაყოფები იყო, ცხრა ნაყოფი. არა, ახლა მივაქცია მას ყურადღება როგორც მქადაგებელმა, გამაგებინა რომ ეს ერთი ნაყოფია, იმიტომ რომ სული წმინდა ამ ნაყოფს ჩვენს გულში გვაწვის, ჩვენთან ამას მოზიარად გვიხდის და მას აქვს სხვადასხვანაირი წახნაგი. ერთ მხარეს სიყვარულად ელვარებს, მეორე მხარეს სიხარული აღთიური, მერე მშვიდობა, სულგრძელობა, სახიერება, სიკეთე, ერთგულება, თვინიერება, თავშეკავება. და ოცვა ასეთია, ნედავი ჩვენი გულები იყოს ის პოხიერი სულიერი ნიადაგი, სადაც სული წმინდით სულის ნაყოფი იზრდება თავისი ცხრალე ლამაზი წახნაგით. როგორი ნაყოფი გვაქვს, როგორი ნიადაგი გვაქვს, ამას აღნიშნულობა, რომ ნაყოფიც სულიერი, სწორი, ლამაზი და ღვთიური იყოს. ღმერთმა გვიშველოს, რომ არ ვიყოთ არც გზის პირას დათესილები, არც ქვიანი ადგილის მქონენი ჩვენს გულებში და გულგაქვავებულები, ნედავი არ ვიყოთ ეკალბარდები და ეს არ დაუხვედროთ ეკლები ღვთის თესლს მის ცოცხალ სიტყვას არამედ უფალმაინებოს რომ ვიყოთ კეთილი ნიადაგის მქონენი სულიერ ნიადაგზე ალაპარაკი რომ მერე იესომ ჩვენზე თქვას გამოიღო ნაყოფი ზოგმა 100 ზოგმა 60 და ზოგმა 30-ო გასულთ ალბათ ეს იგავი მათესთან 13 თავის მერვე მუხლი მოგაწოდეთ. როცა ასეთი ღვთიური თესლი დაითესება და ამგვარი ცხრა წახნაგოვანი ნაყოფი მოგვივა მოსავალად, მაშინ როგორც ამ მუხში წერია, მარადილ სიცოცხლეს მოვიმკით სული წმინდით. ახლა ამაზე შედარება არის. მეცხრე მუხში გამახვილებული არის ჩვენი ყურადღება დროზე. დრო, სიტყვა დრო, ეს შემდეგ მუხშიც არის ნახსენები და ახლა მას ჩაუკვირდეთ. ნახეთ ასეთი რამ წერია. სიკეთის კეთება ნუ მოგწყინდებათ, რადგან თავის დროზე მოვიმკით თუ არ მოვიქანცენით ესე იგი აქ ნახეთ პირობა დახვება თან პირობა რუსულში თქვა უსლოვიე რომ ეს პირობა ახსულებ უნდა იქნას არ უნდა მოვიქანცო სხვა თარგმანში ნახე არ უნდა შევსუსტდეთ არ უნდა შეწყვიტოთ კეთილის კეთება და ინგლისურში ყველაზე კარგად იყო ხელი არ უნდა ჩავიქნიო გამამცემ ასეთ შედარება მოგვაწოდა პავლემოცი ქოსაკ სული წმინდით მოყავს ყოველთვის ადვილად გასაგები მაგალითები სოფლის მეურნეობიდან. ცნობილი ფაქტია და არავინ დაობს იმაზე რომ თუ ადამიანი კარტოფილს დათესავს, იგი კარტოფილს მოიმკის და არა საზამთროს. ითესება თესლი და შემდეგ ამ თესლისგან იმკიან მის მსგავს, მის შესაფერის ნაყოფს. ასევე ცნობილი იყო ყოველთვის ის გარემოება რომ როცა რაიმე დაითესებოდა, მისი გაზრდა, გახარება, უხმოსავლიანობა არ იყო მხოლოდ მებაღეზე დამოკიდებული. თესლის ხუშტურით მოსავალს მეორე დღესვე ვერავინ ვერ მოიწევდა. საჭირო იყო დალოდება, სულგრძელობა, ზრუნვა, რუდუნით მუშაობა, მაგრამ საბოლოოდ ხარისხი მოწეული მოსავლისა დამოკიდებული იყო ღმერთზე. იმიტომ რომ ღმერთი არის ის, ვინც თესლს ახარებს. ადამიანს მხოლოდ მოწყვა შეუძლია და გამარგვა შეუძლია. მაგრამ ღმერთი თუ არ დაეხმარა იმ თესლს, ის ვერ გაიხარებს. ამაზე ჩვენ კორინთელთა მიმართ წელშიც ვკითხულობთ პირველ კორინთელთა მესამე თავის მეხუთე მუხლიდან მოგაწვდით.
Vin aris Pavle, vin aris Apollo, xolot psakhuni, romta meshobitats irtsmunet, rogorts upalma mitsa titeols. Me davrge Apollo morzo, magram khmertma gazarda, es ar mishnovani. Khmertis dis titol chventaganshi suliar naqops tavivsive 9-ve tsakhnagit. Amiton arts damrkveli araime ambobs valemotsikuli, darts momrzqveli, aramet gamzrdeli khmerti. Mertis dis titol chventagavchi im suliers rats mishnolovania is aris chveni shinagani kirurgiuli operatsiis chamtarebeli romelis momakodas chven shinaganshi gaatsotskhlebs suli tsmidas chagvidebs dakvtsindavs da shemdeg naqopis gazrdazet zrumavs chven shegulia mkholot morzqat isegi tsqali mivatsodot khvti sitqva rom is gaizardos მაგრამ საბოლოო ჯამში გახარება და მოსავლის უხვად მოწევა მხოლოდ ღმერთს შეუძლია. რთველის წინ მე ვინახე თუ ხელს ჩაიქნეს როგორც აქ ამ მოხში იყო, თუ არ მოვიქანცები თუ რომ წერია, თუ მე ვინახე მოდუნდება და შეწყვეტს ვენახზე ზრუნავს, მას ტემისი უხვე ჩაუწვება და ზარალს ნახავს. ამიტომ ჩვენი მოვალეობა რომ ბოლომდე მოთმინებით იმედით ველოდოთ მოსავლის ჯამის დადგომას. მანამდე კი არ უნდა დავიშუროთ ენერგიები, გულმოდგინელოცვა, სიბეჯიტე ღვთისიტყვაში, რომ თავის დროზე, როგორც ეს უფალს აქვს დაწესებული, დრო და ჟამი ჩაფიქრებული, სულიერი ბარაქა ვიხილოთ. ნახეთ, თავის დროზეო, ამ დედამიწაზე, ამ სასრულ სამყაროში დრო არის. მარადისობაში ისეთი დროის და ჟამის გაგება არ იქნება, როგორც ახლა ჩვენ გვაქვს. მეათე მოხშიც ეს წერია, რომ მარსადანამე სანამ დრო გვაქვს, ყველასთვის კეთილი ბაკეთოთ. ნახეთ ისევ სიტყვა ნახმარი დრო. გაგვახსენდება ებრაელთა მიმართ წერილში მესამე თავის მე-13 მუხში დაწერილი, რომ ვიდრეღა ითქმის დღესო. ესე იგი სანამ კიდე არის დრო, რომ რომელიმე თქვენგანს გული არ გაუქვავდეს ცოდვის საცდურით. სანამ ითქმის დღეს. სანამ დრო გვაქვს. და ქრისტიანებს სულიერი ნაყოფები რო ექნება გულში, ნაყოფი თავისი 9-ვე ძახნაგით. მას ძალიან ბუნებრივად გამოუვა ის, რომ სურს კეთილი აკეთოს, რომ ამ კეთილი საქმით ღმერთის სახელი გამდიდეს. და ეს ფაქტურად ის კი არ აკეთებს, არამედ ღმერთი იყენებს მას ინსტრუმენტად, იარაღად, რომ ღვთის კეთილი ნება გავრცელდეს. და განსაკუთრებით ეს იკეთე უნდა იქნას გაზიარებული მათთვის, ვინც მორწმუნეები არიან. იმიტომ რომ მორწმუნე ოჯახის წევრია და პირველ რიგში ახლობლისთვის ზრუნავ. თუმცა ეს იმას ამნიშნავს, რომ ვინც არის შორებელი, ჯერ კიდევ ორწმუნო ჯგუფს ვინც უეკუთვნის, რომ როცა მომენტი ჩაგევარდება, იმასაც გაუზია, რომ ახლა ის გახდეს შენი ახლობელი, შენი ოჯახის წევრი. მაგრამ პირველ რიგში მაინც ორწმუნესე, ახლობელზე, ქრისტიანზე უდუნება და ზრუნვა გმართებს. მე-11 მოხში ასეთი ძალიან პირადული რამ წერია. ნახეთ რამ ხელასობით მოგწერეთ ჩემი ხელითო. დასასრულს უახლოვდება ეს ექვსთავიანი გზავნილი პავლე მოციქულისა გალატელთა მიმართ და რამ ხელასობით მოგწერეთო ამ ადგილს სამი ახსნა აქვს. პირველი, ეს აბზაცი შეიძლება პავლემ გამორჩეულად დიდი ასობით დაწერა, რათა გალატელების ყურადღება მიეპყრო, იმით რომ შემდეგ მუხლებში არის შეჯამება ყოველივე ამისა. მეორე ახსნა, რომ წერია რამ ხელ ასობით მოგწერეთო, ეს გზანელი პავლემ თვითონ დაწერა, თავიდან ბოლომდე თავისი ხელით. არ კარნახობდა ამას, როგორც თქვათ, სხვა წერილებს კარნახობდა და მხოლოდ ბოლოში მოაწერდა ხოლმე ხელს. გალატელთა თავისი ხელით იქნა დაწერილი. არ დაელოდა იგი დახელოვნებულ გრაგნულთა მწერალს. მაშინ ხომ წერლის პოზიცია, სტატუსი ასეთი იყო, ყველა მარცხი და წერა კითხვა და მხოლოდ ერთეულებს შეეძლოთ ეწერათ სწრაფად, რასაც მათ უკანახებდნენ. მაგრამ გალატელთა წერილში ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტებია მოცემული, რომ ეს დალოდებას არითმენდა და გულში მოზღვაებული პავლე მოციქულს სწრაფად მათთვის უნდა ეთქვა ჩამოეყალიბებინა. ამიტომ თავისი ხელით დაწერა და იგი ხომ თავისი ხელობით მეკარვე იყო და ნიუჩველობის გამო დიდი ასოები გამოუვიდა. ეს მეორე ახსნა ამ ადგილისა. ნახეთ რამ ხელ ასოებით მოგწერეთ ეს ჩემი ხელით. უმეტესობა მკვლევარებისა, ახალი ათქმის ჩანაწერებისა კი იმას ეთანხმებიან, რომ პავლე მოციქულმა დიდი ასოებით იმიტომ დაწერა ეს წერილი, რომ თვალები აწუხებდა, კარგად ვერ ხედავდა და ამ მიზეზების გამო მას ბუნებრივად დიდი ასოები გამოსდიოდა წერის დროს. მე ვფიქრობ, სამივე მისაღებია, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოსდევს ამას. კიდე ის, რომ პავლემ თვითონ დაწერა და დიდი ასოებით დაწერა.
და თვალებიც აწუხებდა, იმიტომ რომ თვალებზე არის გამახვილებული წინათავებში გადაადგილებს რომ მიმართავს მე რომ ფიზიკურად მიჭირდა თქვენ მზად იყავით თვალები ამოგეთხარათ თქვენი და ჩემთვის მოგეცათო. ეს იგი მისი სისუსტე, მის ფიზიკაში, მის სხეულში თვალები იყო. ნახეთ, პავლე მოციქული აეხლა რომ რამოდენიმე მუხლები მოსდის შეჯამების სახით ისევ დოქტრინას უბრუნდება, რაც ასეთი მნიშვნელოვანი იყო მისთვის, რომ გზამნულში ჩამოეყალიბებინა და კიდევ უმეორებს, გალატელებს, თუ რას უნდა ერიდონ. დოქტრინაზე აქ საუბარი. მე-12 მუხლი ასე ჟღერს. ხორციელად გამდიდების მსურველნი წინადაცვეთას მხოლოდ იმიტომ გაიძულებენ, რომ ქრისტეს ჯვრისთვის არ იქნენ დევნილნიო. ეხლა, რა მოიაზრება აქ? ქრისტეს ჯვრისთვის არ იყვნენ დევნილნი. აი, უდეველობის მომთხოვნი, მართლაც ესეთ რამეს ეუბნებოდნენ გალატელებს, რომ არ გინდათ? ისევ შეასრულეთ. მოსეს რჯული, თუ მესია დაღიარეთ იესო, კარგია, მაგრამ ამაზე არ გაჩერდეთ, ეს არ არის საკმარისიო. არ არის საკმარისიო. ეს არის სატანური გაგება, იმიტომ რომ იესოს რწმენით გადაჩენა სრულიად საკმარისი რაღაცა ადამიანს არის დამატება არ შეიძლება. საქმე იმაშია, რომ იუდეველობა ითვლებოდა მაშინელ ოფიციალურ რომის იმპერიის მიერ ნებადართულ რელიგიად. ქრისტიანები იდევნებოდნენ, იმიტომ რომ ქრისტიანები თავის უფლად ღვთაებად იესო ქრისტეს აღიარებდნენ და არა რომის იმპერატორს. გაიუდეველობის მომთხოვნი ცდილობდნენ წინადაეჩითათ გამატელები, რათა ქრისტეს ჩვისთვის ისინი დევნილნი აღარ ყოფილიყო. მე ნახეთ, რა მიწიერი რა მომძრავებდათ მათ. ამ ცდარი დოქტრინის მქადაგებლები, თუმცა თავად არიცავდნენ ჯულის კანონებს, სხვებს კი აიძულებდნენ წინადაეჩითათ, რომ მე ამით იმათ ეტრაპახათ. მათ ისინი თვლიდნენ, რომ ასევე შეცდომით ძალიან არასწორად თვლიდნენ, რომ მოსეს რჯულის წესებისკენ მოწოდებით, წინადაცვეთით, შაბათების დაცვით და ასე შემდეგ, ისინი მითხოთ და ღმერთს აამებდნენ. ცირშივე მოსათხრელი დოქტრინა იყო მცდარი, რასაც გაიუდეველობის მომხრობნი გაიძახოდნენ. არანაირად სწორი არ იყო. ისინი დახვებოდნენ პავლეს ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში და ამ შხამს ავრცელებდნენ. პავლე თავისი ქრისტეს მიერი დაჟინებით კვლავ აქ მეექვსე თავშიც შეჯამების სახით უმეორებს გალატელებს, რომ ამას უკვე აღარაფერი მნიშვნელობა არ აქვს. წინადაცვეთა წინადაუცვეთებლობა არაფერი ჩვენი დასაკვეხნი აღარ არის. ჩვენ მაგარდოთან ასეთი რამ მოვისმინე. არავინ არ აკეთებს სამკაულს გილიოტინის ფორმით. არც არავის არ უკიდია ძივზე სახრჩობელას გამოსახულება. მაგრამ ჯვარიცხომ სიკვდილმისჭირთა მოკვდინების იარაღი იყო. მაშ რატომ გახდა ჯვარი ასე ძვირფასი და დასაკვეხნი სატრაბახო ქრისტიანებისთვის? ეს იმიტომ, რომ ჯვარი არის სიმბოლო, მინიშნება ევანგელიისა. ჯვარცმულმა იესომ თითოეული ჩვენთაგანი ცოდვისგან გვიხსნა, გამოგვისყიდა, რათა ჩვენი სულები ყოფილიყო ნარადიული ჯოჯოხეთისგან ხსნილი. ამიტომ არის ეს სიმბოლო ჩვენთვის ძვირფასი და პავლე მოციქული მე-19 მუხლში ამბობს: მე კი ნუც დამეკვეხნოს, თუ არა ჩვენი უფლის იესო ქრისტეს ჯვრით, რითაც ცოდვისოფელი ჩემთვის არის ჯვარცმული, მე კი ჯვარცმული ვარ ცოდვისოფლისთვისო. რა მოიაზრებანე თავი ამ სიტყვებში? საქმე იმაშია, რომ ცოდვისოფელი მე ვერ მახარებს, ამბობს პავლე მოციქული. ცოდვისუფელი ჯვარცმულია ჩვენ ჩემთვისო. ჯვარცმა ხომ სიმბოლო იყო ტანჯვის, სირცხვილის, სიშიშვლის, ტკივილების და საბოლოოდ სიკვდილის. აი ეს ყველაფერი ცოდვისუფელი მიწიერება ეს იყო პავლესთვის. მხოლოდ ტკივილების მომტანი. იგი ესწრაფოდა ქრისტესთან ოფნას, ჩახუდებას. მისთვის გარდაცვალება იყო ისეთი რამ მოსალოდნელი, რომელიც იყო როგორც წინწაწევა. მერთან ახლოს ყოფნა. ამიტომ იყო პავლე მოციქულისთვის წუთისოფელი ჯვარცმული და პავლეც მესიის მქადაგებელი იყო სხვების თვალში როგორც ჯვარცმული წუთისოფლისთვის. ნახეთ, ეს ორმხრივი იყო. ძრო პავლე მოციქულს აიგივებდნენ ხოლმე ჯვარცმულ იესოსთან და ბერძნებისთვის ჯვარცმული მესია იყო უგუნურება, როგორც ამას წინა დაღნიშნეთ. უგუნურება იმიტომ, როგორც კორინთელთა მიმართ წერილში წერია პირველი თავის 22 მუხლში, რომ ბერძნებს ვერაფრით ვერ წარმოედინათ, როგორ შეიძლებოდა ღმერთი ქრისტიანებისა ყოფილიყო ასეთი დამცირებული, შერცხვენილი, შეურაცხყოფილი და ჯვარზე გაკრული. იუდეველებისთვის ჯვარცმული ქრისტე იყო საცდური, შემაცდენელი, საბლაზნოსული სიტყვა. ამიტომ პავლეს უგუნურსაც უწოდებდნენ. ჭკუიდან გადასულსაც მიმართავდნენ საქმეთა მოციქულშია დაწერილი 26 თავის 24 მუხლში. ფესტუსმა ხმამალა თქვა: შეიშალე პავლე, დიდ წიგნიერებას სიგიჟემდე მიყარხა, მიყავხარო. ესე იგი, რომ წერია, რომ მე კი ჯვარცმული ვარ წუთისოფლისთვისო, ეს მოიაზრება. პავლეს უყურებდნენ როგორც შლეგს,
როგორც ჭკუიდან გადასულს ჯვარცმულს ცუთისოფლისთვის. მაგრამ ხში ის წერია, რაც ზემოთ გავაჟღერე, რომ წინადაცვეთა და წინადაუცვეთობა ამას უკვე არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, კვლავ მეორებს გალატელებს ამ თავის დასასრულს, აი ამ ძალიან მნიშვნელოვან სულიერ დოქტრინას, რომ ამას გარეგნულს, რიტუალს, ამ ხორცე ოპერაციას, ჩუჩის დაცვეთას უკვე არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. აქცენტი არის დასმული და გადადის აქცენტი მხოლოდ ახალქმნილებაზე. ქრისტე იესოში მნიშვნელოვანია მხოლოდ ეს შინაგანად ჩვენი განახლება, მაღლიდან შობა. იმიტომ რომ ის, ვინც შინაგანად ახლდება, ის უკვე არის ისეთი ქრისტიანი ადამიანი, რომელიც მომავალში რწმენით, სიყვარულით, იმედით იმზირება. მეორე კორინთელთა მიმართ წერილში, მეოთხე თავის მე-16 მუხში წერია: თუმცა კი იხრწნება ჩვენი შინაგანი. არა, ეს იგი ესეთი რამა, თუმცა კი იხრწნება ჩვენი გარეგანი კაცი, მაგრამ ჩვენი შინაგანი მაინც ახდება დღითი დღე. ის ადამიანები, რომლებიც ხორცის, ცოდვის ნაყოფებს ატარებენ გულით, ხორცის საქმეებს, მათი შინაგანი იხრწნება და შემდეგ მათ საუკუნო დაუპლაელით. ამიტომ ძალიან მნიშვნელობა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ამაზე უნდა გავამახვილოთ ჩვენი ყურადღება, რომ ახალი ქმნილება შეიქმნას ჩვენში, ეს ევგენიკა, ახალი პიროვნების ჩამოყალიბება შინაგანად, რომ გარეგანი თუნდაც გაცვდეს, მობერდეს, თუნდაც გარეგანი გაიხსნას, თავარია რომ დღითი დღე ჩვენი განახლება მოხდეს და მარადისობასთან მიახლოვებს. მეჩვენეთა მუხში ასეთი რამ არის: ნახსენები, ჭრილობებიო, ზოგანაცენა წყულებიო. აი დაგითხავთ, ამიერიდან მოღარავინ შემაწუხებს, რადგან უფალი ესოს ჭრილობებს ვატარებ ჩემს ხელში, წერს პავლე მოციქული. სხვაგან ჭრილობებისა და წყულების ნაცვლად წერია: იესოს ბეჭედს ვატარებო. ხოლო ერთ-ერთ თარგმანში ნახე, თითქოს ეწერა იქ: დაღი, ნიშანი, ნიშნის დასმა, სტიგმა. ესეთი სიტყვაც არის ბრენდი. ესე იგი, იესო ქრისტეს ნიშანს ვატარებო. ნედავი რა უნდა მოიაზრებოდეს და მქადაგებელმა ეს გაგვაგებინა. საქმე იმაშია, რომ რაც პავლე მოციქულმა გადაიტანა, ის ხორციელად დიდად ეწამა. თვითონ ჩამოთვლის ამას მეორე კორინთელთა მიმართ წერილში, მე-11 თავში, 23 მუხლიდან მოგაკვლით: შრომაში, ბევრად უფრო მეტად ტანჯვაში, უფრო მეტად საპრობილეში და მრავალგზის სიკვდილის პირას, ხუთჯერ მივიღე იუდაველთაგან 41-ით ნაკლები დარტყმა, სამჯერ ჯოხით მცემეს, ერთხელ ჩამქოლეს და სამჯერ გემის მსხვრევაგან ვიცადე, ღამე და დღე შუა ზღვაში ვიყავი, გამუდმებით გზაზე მდგომი, განსაცდელში მდინარეებზე, განსაცდელში ყაჩაღებისგან, განსაცდელში თანატომელთაგან, განსაცდელში წარმართთაგან, განსაცდელში ქალაქად, განსაცდელში უდაბნოში, განსაცდელში ზღვაზე, განსაცდელში ცრუძმებს შორის, შრომასა და გაჭირვებაში, ხშირ უძილობაში, შიმშილსა და წყლულში, ხშირ მარხვაში, ყინვასა და სიშიშვლეში. აი ესეთი მიწიერი ცხოვრება ჰქონდა პავლე მოციქულს. ნახეთ, აი თუნდაც ის ფაქტი მან რომ თქვა, რომ ხუთჯერ მივიღე იუდაველთაგან 41-ით ნაკლები დარტყმაო. აქეთ რა იგულისხმება? ისაშინელი ამაზრზენი სასჯელი, რომელიც მეორე რჯულის კანონის მიხედვით იყო დაწესებული. მეორე რჯულში 25 თავის მეორე მუხში წერია: თუ ცემის ღირსი იქნება დამნაშავე, წამოაქცევინოს დამნაშავე მოსამართლემ და აცემინოს თავის წინაშე მისი დანაშაულის კვალობაზე, რამდესაც იმსახურებს. ეს იყო რჯულის კანონი. და იქ მესამე მუხში, მეორე რჯულის 25 თავში წერია, რომ 40-ჯერ დაარტყან, მეტად არა, თორემ თუ გადააჭარბეს და ბევრი ურთხეს, დამცირდება შენს თვალში შენი მოწმეო. ნახეთ, მაშტელი მოსამართლეები რჯულის კანონის თანახმად დამნაშავეებს მიუჩიდნენ ხოლმე ზოგს 5 დარტყმას, მაგალითად ზოგს 20, ზოგს კი მაქსიმუმს, რაც რჯულის კანონით თითლებოდა 40 დარტყმა მაქსიმუმი ერთ ჯერზე. მაგრამ მეორე კორინთელთა წერილის მიხედვით პავლე 5-ჯერ იქნა გაროზგილი ამ საშნელი სასჯელით იესოს ქრისტეს და მან ეს დაითმინა. ეს მაქსიმუმისთვის შესატყვესი რაოდენობა იტანა მან. თუ 40 შემთხვევით გადააჭარბებდნენ, მაშინ გამროსკველი გამოდიოდა რჯულის კანონის დამხროვი და იმის შიშით, რომ მათ რაღაცა შეცდომა არ მოსულოდათ, პრაქტიკაში დანერგილი ჰქონდათ მაქსიმუმი 40 კი არა, 40-ზე ერთით ნაკლები, ანუ 39 დარტყმა. და ეს 39 დარტყმა პავლე მოციქულმა 5-ჯერ დაითმინა, არა და მას არ დაუშავებია, მაგრამ ამით იხომ ის იესოს ემსგავსებოდა. იესოს სიყვარულით დაითმინა მას, მან ეს ყოველივე და ის, რაც იესოსთვის უნდა ეტკინათ, იესოსთვის უნდა დაერტყათ, ეხლა
ქრისტიანებს უტყავდნენ. თავის დროზე რომ პავლეს ანამ სავლე იყო ფარისეველი და რისხვით მსუნთქავდა, ის ხომ თვითონ დასდებდა ადრე ქრისტიანებს და ეხლა იგი სიყვარულით იმენდა ამას და მადლობელი იყო ღმერთის, რომ მისთვის ეწამებოდა. პავლე მოციქულს ბევრი იარები ჰქონდა, რუსული სიტყვა შრამები, ნაკვალევი თავის ხელზე იმისა, რომ რისი გაკეთებაც ბოროტულად უნდოდათ, ქრისტესთვის ჭრილობდა ტკივილები მიაყენეს პავლეს. ალბათ პავლეს სახე, ხელები, მთელი მისი სხეული ნაიარები იყო და ნაწიბურებით დასერილი. ამას იგი ქრისტეს ნიშანს, ქრისტეს დაღს, მისთვის დასმულს, იესოს სიყვარულის გამო ამას უწოდებს. იგი ამ სიტყვაში ეს მოიაზრება ამ ადგილას ბერძნულში, დედანში, ქრისტეს ნიშანი. ახლა მოციქული ითხოვს, რომ ყოველივე ამის გადატანის მერე აღარ მიაყენონ გალატელებმა მას კიდევ დამატებით ახალი ჭრილობა და არამარტო გალატელებმა, ამიერიდან ნუღარ შემაწუხებთო, არა ადამიანობა, როცა საბრალოს, დაღლილს, ნაცემს, გათანგულს, ნაიარევს, თქვენ კიდევ ახალ ჭრილობებს დაუმატებთ. ამიტომ ძალიან ადამიანურად ის ევედრება, ეხვეწება, ამიერიდან ნუღარ შემაწუხებთ. და რატომ ეხვეწება? იმიტომ რომ პავლე მოციქული იესოს ჭრილობებს, იესოს წყლულებს, იესოს ბეჭედს ატარებდა. და სწორედ ეს მოიაზრება აი ამ ადგილას ახლა რაც ვისაუბრეთ. ის რაც კოლოსელთა წერილში წერია, პირველი თავის 24 მუხში, ბევრშვის ეს ცოტა რთულად გასაგები ადგილია კოლოსელთა წერილში. ახლა ვხარობ, იქნებ პავლე მოციქული ამბობს, რომ ვიტანჯები თქვენს გამო მიმართებს კოლოსელებს, ქრისტიანებს, და რაც დააკლდა ქრისტეს ურვას, ჩემი ხორცით ვავსებ მისი სხეულისთვის, რომელიც არის ქრისტეს ეკლესია. ქრისტეს ეკლესია არის იესოს სხეული, ქრისტეს ურვას, ანუ შეჭირვებას, ტკივილს დააკლდა ეს ბჭალებში, სულიერი ტერმინი აქ მოიაზრებული. ესე იგი, რაც ვერ მოასწრეს და კიდევ ქრისტეს არ შეურაცხყვეს, არ სცემეს, ახლა ქრისტიანებს სცემ. და პავლე მოციქული ამიტომ ამბობს, რომ ჩემი ხორცით ვავსებ იესოს სხეულისთვის, რაც არის და სიხარულით ვიტანჯები თქვენთვისო, იმიტომ რომ მან იცის, რომ ნაყოფები სულიერია. იმ პერიოდში, იმ საუკუნეში გადაღვა ხდებოდა ხოლმე შემდეგი კატეგორიის ადამიანებისა. დახსადებდნენ ნიშანს, ამოტვიფრავდნენ მონებს და ამით იცოდნენ, რომ აი ეს მონა ამა და ამ მემამულეს, ამა და ამ ბატონს ეკუთვნის. ასევე ნიშანს ადებდნენ ჯარისკაცებს და ამით იხვდებოდნენ ესა თუ ის ჯარისკაცი, რომელ ლეგიონს ეკუთვნოდა. შემდეგ გადაღვა ხდებოდა ქურუმებისა, სხვადასხვა რელიგიის მსახურების, ამას ისინი ნებაყოფლობით აკეთებდნენ. და კიდე დახსასმებდნენ კრიმინალებს, ესეც მიღებული წესი იყო მაშინ. მე-17 საუკუნის ჩრდილოეთ ამერიკაში მრუშობაზე წასწრებულებს მკერდზე ასო ას ამუშანთავდნენ ხოლმე. ადულტერის პირველი ასო არის. ესე წარმოიდგინეთ, აქამდე შემორჩა ეს დადახვის ცერემონია. ასო დ იყო ლოთობისთვის, ხოლო ინგლისური ასო ბ იყო ღვთისახელის გმობისთვის. ეს შესაძლებელია ინგლისურ სიტყვებს ლოთობას და ღვთისკმობას და პირველი ასოები. ეს იყო როგორც შერცხვენის ცერემონია და დაღის ამოტვიფრვა მასზე. საფრანგეთში როსკებ ქალებსაც გავარვარებული თონით დაღს ადებდნენ კლავზე, რომ მერე ყველას ცოდნენ და თუ რა საქმიანობისთვის იყო იგი ბრალდადებული. ეს მე-18 საუკუნეში მიღებული წესები იყო საფრანგეთში. მაშინ ეს სასჯელი იყო გავრცელებული, მაგრამ ახლა სამწუხაროდ დასავლეთ სამყაროში ამას თვითონ თავისინებით აკეთებს ადამიანი, სვირინგები დაისერავს სხეულს და ამითი ტრაბახობენ კიდეც. ახლა კრიმინალები თავად იდაავენ წვრილი ცხელი შამთითა და ფერადი მელნით სხეულს, იმის დამიხედვით თუ რომელ კრიმინალურ დაჯგუფებას მიაკუთვნებენ ისინი თავის თავს. მაგრამ როდესაც საუბარი არის პავლე მოციქულზე, პავლე მოციქული ამბობს, დიახად, მე არ განსხვავდები სხვა მონებისაგან, რომლებიც თავიანთი ბატონის მემამულის რაღაცა გერბს ატარებდნენ თავიანთ სხეულზე და დაღვით. პავლე მოციქული იესო ქრისტეს ნიშანს ატარებდა, მას რომ ქვას დაარტყავდნენ, მას რომ ჭრილობას მიაყენებდნენ, თუ ხანი გამოხდებოდა და მერე ჭრილობა როცა შეუხორცდებოდა, მას რჩებოდა იქ ნაიარევი და ეს იყო ნიშანი, რომ ის თავისი ჭრილობებით თავისი აი ნიშნით იესოს ეკუთვნოდა. გარდა ამისა, იგი ხომ უფლის ჯარისკაციც იყო, იესოს ერთგული მეომარი, ამ სულიერ ბრძოლის სვლაზე გამოსული გადაგებელი და უღალავად და ჰაერში ბოროტი ძალები რომ არის იმის წინააღმდეგ მებრძოლი იყო, როგორც თავის ერთ-ერთ წერილში წერია. გარდა ამისა, იგი ხომ ცოცხალი აღმსარებლობის მსახური იყო, ცოცხალი ღმერთის დამსახური ფაქტიურად სულიერ სფეროში და იგი სწორედ თავისი
ნაიარევებით ამ ნიშანს ატარებდა. Და ბოლოს იგი კრიმინალად იყო შერაცხული სხვების მიერ და მართლაც ამ კრიმინალობის, ქართულში თუ რომ არის, ნახიშტარობის ნიშანს, მაგრამ კარგი გაგებით, კეთილი გაგებით, ის ატარებდა. იესოსთვის იტანჯებოდა, მაგრამ განსხვავდებოდა სხვა კრიმინალებისაგან იმით, რომ ისინი იბოხმებოდნენ, შურის ძიებას ჩაიდებდნენ ხოლმე გულში, სხვა დამნაშავეები როცა მართულ ტყავდნენ, მაგრამ პავლე მოციქული სტეფანეს რომ შეესწრო და შემდეგ იესოსგან მოისწავლა, როცა მას ტკივილს აყენებდნენ, კრიმინალად შერაცხავდნენ და აგინებდნენ, იგი მათთვის გულში ლოცულობდა და ღმერთსევედრებოდა. აპატია, არ იციან რას აკეთებენ. და ბოლოს ეს ექვსი თავი ასე მთავრდება: ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მადლით თქვენ სულთან ძმებო, ამინ. ნახეთ, როგორც უილიამ ბარკლი ამბობს, ისე ბრთვალი რომ გადაბავლოთ გალატელთა მიმართ გზავნილს, აქ ხვდება ქარიშხალი, აქ ხვდება განსაკუთრებით პირველ თავებში განრისხებული ღვთისმსახურის ჭექა, ქუხილი და გრგვინვა, თუმცა ალაგ-ალაგ მოციქულის თბილი გრძნობებიც იღვრება საყვარელი გალატელების მიმართ. და სულ ბოლოს პავლე ამთავრებს სული წმინდის მიერ მონაბერი სიოთი, როგორც ჩქამი უფლისგან გაისმის ეს სიტყვა მადლი. და აქცენტი აქ არის დასმული: მადლი, ქრისტეს მადლი იყოს თქვენთანო. ეს არის უმთავრესი, ეს არის მთელი ქრისტიანული დოქტრინის დამაგვირგვინებელი: ადამიანი გადარჩება მადლით და არა სხვა რამით. ისე შეხსენება პავლესი და ასე დასასრული. მე-16 მუხლში ამავე თავისა ესეთი დასასრული არის: ვინც ამ წესში ივლის, მშვიდობა წყალობა მათზე და ღმერთის ისრაელზეო. ამის წაკითხვის და მოსმენის შემდეგ თავსვათ კითხვები: დავდივართ იესოს წესით? ვართ? ახალი ქმნილება მოხდა ჩვენში, ევგენიკა? ახდება ჩვენი შინაგანი დღითი დღე? ვართ ღმერთის ისრაელი? იმიტომ რომ ისრაელი ხომ ღმერთთან ერთად გამარჯვებულს ნიშნავს. გავიმარჯვეთ ცოდვებზე, ჩვენს მიწიერ ხორციელ მიდრეკილებებზე გავიმარჯვეთ, შეიძლება ჩვენ გვეწოდოს ღმერთის ისრაელი, როგორც მე-16 მუხლში წერია გალატელთა მიმართ წერილში. თუ ეს ასია, მაშინ სულიწმინდით პავლე მოციქული არა მარტო გალატელებს, არამედ ჩვენც მოგმართავს და გვამხნევებს, გვაუბნება, რომ მშვიდობა და წყალობა არ მოგაკლდებათო. მშვიდობა, შალომი, წყალობა, ღმერთის მიერ ბოძებული წყალობა. პავლე მოციქული ლოცულობს და იგი ქრისტეს მადლს შესთხოვს, რათა ქრისტეს მადლი იყოს ჩვენ სულებთან ჭეშმარიტად. ვინც გვიან შემოგვიერთა, იმას მივესალმები. და აი, მე აქცენტ ალბათ ყურადღებო, რომ ეს წერილი ძალიან ცეთი პრაქტიკული დარიგებების შემცველი არის მათთვის, ვინც არა ფორმალურად, არამედ მართლა რწმენის სფეროში იზრდება და ქრისტიანი არის ამ სიტყვის სახარებისეული გაგებით. ეს ექვს თავიანი წიგნი ჩვენ თითქმის თვითონ თავი თვითონ კვირას გამოვყავით და ექვსი კვირა გავიდა მას მერე თუ გახსოვთ, შედა ორი კვირა ხომ? და დაწვრილებით, გამოწვრილებით თუ შეიძლება ასე თქვას, მუხლი მუხზე გავარჩიეთ, რათა ეს ბუნდოვანება, მოჩვენებითი ბუნდოვანება, ის გარკვეული ბურუსი, რომელიც თითქოს დაახლავს კითხვას წაკითხვის პროცესში ადამიანს, გაგვეფანტა. და მე ვფიქრობ, ვინც გზადაგზა მოყვება, იმისთვის უკვე ძალიან ნათელი არის და ძალიან კაფეო არის თახარებისეული ჭეშმარიტებები აღქმული იქნას და ჩვენ თავში მოწესრიგებული იქნას ეს სიტყვები ხომ? რათა სრულყოფილი იყოს კაცი, რომელიც მანამდე იყო ცოდვას მიბმული მიკერებული და თავი კი ეგონა გადარჩენილი რამე თუ იგი ოფიციალური ეკლესიის წევრად თulis თავს და ამიტარაბახვს. რა შეიძლება თანამედროვე კონტექსში განვიხილოთ ეს და რამდენად თანადროულია? რა თქმა უნდა, ბიბლიის არც ერთი წიგნი არ არის ისტორიული იმ თვალსაზრისით, რომ დავიწყებას მიეცეს ხომ? ყველა დროის, ყველა ეპოქის საკითხავი წიგნი არის ისა ყველა ეპოქაში და შესაბამისად ჩვენი ბედი და ჩვენი წარმომავლობა, ჩვენი აწყო წარსული მომავალი ამ წიგში არის. ამიტომ იყო მორწმუნე ნიშნავს წორად იქნას აღქმული ის ჭეშმარიტებები, რომელიც ამ წიგში არის მოწოდებული. ეხლა მოკლე კონსპექტივით იყო ეს ქრისტიანული ახალი აღთქმის სწავლებანი, დოქტრინა რო ქვია ზოგადად ქართულად, ეს ეთარგმნა როგორც სწავლებანი, თეორია თუ შეიძლება ასე თქვას ხო? ეს სწავლება, რომელიც მეორე, მესამე, მეოთხე მუხლიდან არის ამ წერილში, გალატელებში გულისხმება, ძირითადად ერთი ფორმულირება ასეთია: გადარჩენილი ვართ რწმენით და არა საქმეებით. ხომ? აი, უცნაურია
ბევრზე ცოტა გაუკუღმართებულად ესმის. როგორ აფილერ ვაკეთოთ, ლაპარაკი ამაზე არ არის. როცა ხსნაზეა ლაპარაკი, საქმეებით შენ ცოდვილი ბუნებას ვერ გამოიხსნე სატანისგან. ამიტომ ეს ჩარევას ითხოვს ღმერთისგან. და მადლი კი ნიშნავს დაუმსახურებელი საჩქარი არის. გადარჩენა არის არა ჩემი დამსახურება, არამედ ქრისტეს სიყვარულის გამომჟღავნება ღმერთის. ამიტომ არის დაუმსახურებელი, მადლით ვარ გადარჩენილი. შესაბამისად, რწმენით მე ვმართლდები. როცა ეს მწამს, უკვე გამართლებული ვარ. თუ გამართლებული ვარ, მიღებული ვარ. იმ ოჯახში ქრისტეს ოჯახი როქვია. შესაბამისად, საქმეებით კი არ ვიმეორებ გადარჩები, არამედ ღმერთის რწმენით ვარ გადარჩენილი, ჩემი რწმენა მისი საქმეები, ღმერთმა გააკეთა რაც გააკეთა და შემდგომ ამისა ჩვენ როცა ახალი ქმნილებად ყალიბდებით, ვაკეთებთ პრაქტიკულ ნაბიჯებს ვდგამთ და რა თქმა უნდა, საქმეებით ვამტკიცებთ ჩვენ რწმენას. ასე რომ, მორწმუნე იყო იმას კი ანიშნავს, რომ აფელი არ აკეთო. რელიგიური საქმეებით ვერ გამოიხსნე ცოდვილი ბუნებას. წარმოიდგინეთ ახლა რამდენად გაუგებარი იყო იმ სინამდვილეში, რეალობაში და სივრცეში, რომელშიც უწევდათ პირველ ქრისტიანებს დაპირისპირებოდნენ ოფიციალურ რელიგიას. სახელმწიფო იმპერიის მიერ გაფორმებულს და იუდაიზმი როქვია. შესაბამისად მიხვდებით ალბათ რატომ იყო აგრესიული ოფიციალური ეკლესია ამ ქრისტიანების მიმართ. არნახული რაღაცა იყო ეს გაუგონარი. ებრაული წიაღიდან გამოდიოდნენ, ფარისევლებიდან გამოსული ხალხი იყო, ებრაელები იყვნენ, ხო, ვინც განუდგნენ ოფიციალურ ეკლესიას და ქრისტიანული დაჯგუფებებში გაერთიანდნენ. წარმოიდგინეთ ახლა როგორ მწრულად იქნებოდა აღქმული ეს ოფიციალური იუდაური სახელმწიფოს მიერ, ნაციონალური მეებით შეზავებული ფერებით და რაღაც პატრიოტული მოტივებით, რომ ელოდებოდნენ მესიას, რომელიც დაიხსნიდა რომის იმპერიისაგან და იმ ძველდიდებას, ლაპარაკი არის პოლიტიკური დიდებას, აღუდგენდნენ, რომელიც მათ დაკარგეს ჯერ კიდევ 1700 წლის უკან. პირველად ეს მოხდა, რატო აღნიშნა 700 წელი, ესე იგი გადათვლა თუ დაიწყება და ახლობებს აი როცა ბაბილონის ტყვეობაში 586 წელს, რაღაც მაგ რაიონებში ხო, უხეშად რო ვთქვა, ზუსტად არის 586 წელი, როცა დაიკარგა სამხრეთ სამეფო. ჯერ ორად გაიყო 931 წელს, ძველი წელი თარიღდება. შემდგომ უკვე ერთმაც და მეორემაც ეს თვითმყოფადობა, როგორც პოლიტიკური სუბიექტი, სახელმწიფოებრიობას კარგავენ. და ბუნებრივი ეს მოსვენებას არაძლევდათ ამ პატრიოტ ებრაელებს, რომლებიც თავიანთი წარმოდგენები შეიტანეს ფარისევლობაში, აი იუდაიზმში და ამიტომ ისინი გაერთიანებულებიც იყვნენ. ისინი ერთმანეთს არეწინააღმდეგებოდნენ. ქრისტიანობა იყო განსხვავებული ქრისტიანული ჯგუფი და ყველა ეს დანარჩენი ოფიციალური და პოლიტიკური გაერთიანებები ამათი მტერი იყო ქრისტიანების. მოკლედ ქრისტიანის ყველა იყო მტერი. მწიგნობარი, ფარისეველი, ზილოტები, აი სულ ყველა ესენი, სადუკეველები, სულ ყველა ამათი მტერი იყო. ყველაზე მეტ აგრესიულობას იჩენდა სახელმწიფო რელიგია იუდაიზმი. და სულ დევნაში იყვნენ. ეს დევნა გრძელდებოდა 400 წელი, უკვე სახელმწიფო ისრაელი არ არის, ხომ? იგი უკვდება 50 წელს ახალი წელთ აღრიცხვით, მაგრამ დევნა ქრისტიანებისა მასშტაბურ ხასიათს იღებს და მთელი 300 წელი არის დევნა, 300 წელი თითქმის. თითქმის კი არის ზუსტად. ეს წყდება 313 წელს ახალი წელთ აღრიცხვით, როცა სახელმწიფო რელიგია ცხადდება ეს თავის სამსახურში, რომ ჩაიყენა იმპერატორებმა. მაგრამ დევნა დაიწყო ისევ ოფიციალური სახელმწიფო რელიგიის მიერ იმ ქრისტიანების მიმართ, რომლებიც აკრიტიკებენ ოფიციალურ ეკლესიას იმისათვის, რომ ამახინჯებენ საღვთო წერილს და თან ადამიანებს არაცნობენ მშობლიურ ენას. ეს რეფორმაციის ხანა იცი და ინკვიზიცია სასტიკად უსწორდებოდა ამას კოცონზე დაწვით. არხალია ძველი ესამები ჩემოკარგებოდა, იგივე მდგომარეობა დღეს შემსუბუქებული ფორმა არის, იქიდან მოყოლებული ოფიციალური ეკლესიის მტრებად ცხადდება ის მორწმუნეები, რომლებიც სახარებისეული რწმენით აღსილნი არიან და ასე უპირისპირდებიან ისინი, მაგრამ არა ფიზიკურად, რწმენისეულად, რა თქმა უნდა, ოფიციალურ ეკლესიას. დღესაც ესეთი ხალხი გადაყრილები არიან. მოკლედ, როგორც იტყვიან, გვერდზე გაწიეს. ეს ყველაზე კაი ვარიანტი. და თუ რაღაც საშიშროება დაენახეს, საშიშროება იმ შემთხვევაში, როცა ეს ტალღა იზრდება, ფიზიკურადაც გაუსწორდებიან. დღეს მთელი რიგ აზიურ ქვეყნებში ქრისტიანებს, რა თქმა უნდა, ფიზიკურადაც უსწორდებიან, ხო? ოფიციალური მათი კანონები პირდაპირ სიკვდილის იმ პიროვნებას, ვინც ქრისტიანს იქადაგებს. მაგალითად, არაბულ ქვეყნებში თუ ვინმე არაბმა ქრისტიანობა მიიღოს, იმას სიკვდილის ჯიან. როგორც იყო ატრე. და არაფერი პრობლემა არ არის ფიზიკურად სიკვდილის თუ ის ქრისტეს გულწრფელად იღებს, ხსნის ტოლფასი არის.
ასე რომ დღეს ახლა ქრისტიანობა მოდი ვთქვათ რომ მიყუჩებული მდგომარეობაში არის, გაბრუებული და შეზავებულია ლიბერალური მსოფლმხედველობის, სადაც აზელელი არის პოლიტიკური, ეკონომიკური მთელი ეს სინთეზირებული ამ იმაში და დიდ საშროებას ქრისტიანობა უკვე სახელმწიფოსთვის აღარ წარმოადგენს. რამე თუ აღარ არის ქრისტიანობა. ვამბობ ოფიციალურ დონეზე და აკონტროლებს მთავრობა. მთლიანად აკონტროლებს ოფიციალურ კათოლიციზმს, ოფიციალურ მართლმადიდებლობას, მთავრობა ზოგი ისეა შერწყმული მთავრობასთან, ვერ გაიგებ კლერიკალიზმი თუ სეკულარიზმი. დაქვემდებარებული არიან და გაყუჩებულები არიან და თუ დადგა მაგათი დრო ლიდერობას ხელთ იგდებენ, როგორც მაგალითად საქართველოში გაბრუებული მართლმადიდებლობა საბჭოთა კავშირის დროს, აი ბუს რომ მიასხამ რაღაცა ხლოროფინს და ის გაბრუდება. აი ესე მარქსისტული იდეოლოგიით გაბრუებული მღვდლები მცირე მასშტაბით იყვნენ გაბურბუსარებული და როგორც კი ეს კოლაფსი მოხდა, ესენი მოყვინჩილდნენ და ლიდერობა ხელთ იგდეს. დღეს ქართული ცნობიერების დამპყრობლები არიან მართლმადიდებლები და ისეთი რამე შეიტანეს. ნებისმიერ ქართულში რომ თითქოს ამას მტრები ყავს, მართლმადიდებლობას სოფლიო მტერი ყავს. და მთელი მსოფლიო არის მართლმადიდებლების მტრები და შიგნითაც მტრები ყავთ, რომ ეკლესიას დაახურვით ემუქრებიან და არის ერთი ამბავი. როგორ მაგონებს ეს ებრაულ სივრცეში აი ფარისევლების მდგომარეობას და როგორ უპირისპირდებოდნენ ისინი და უსწორდებოდნენ ქრისტიანებს და თან სასტიკად. ქვეებით ჩაქოლვა ეს მაგათი სასჯელი იყო ებრაელებისა, მაგრამ ჯვარზე გაკვრადა რა ეს ის რომელებმა დანერგეს კართაგენიდან 300 წლით ადრე სად იყო ეგ ისა წარმოიდგინეთ როცა ფსალმუნებში ვაწვდეს მე ფსალმუნე აი ამ სურათს ჯვარზე გაკვრის სურათს გაუჩნდებით რა იცოდა დავითმა 1000 წლის მერე ესე იგი ჯერ არც იყო ცნობილი სიკვდილის დაჯის ფორმა ეს რომ რომელებმა გადმოიტანეს კართაგენიდან ჩრდილო აფრიკა დღევანდელი ტუნისი ალჟირი ეგ ვინ დამოები ცნობილი ომები რომის ისტორიაში პუნიკური ომების სახით ხომ კართაგენის გახსოვთ ალბათ როგორი ისეთ დიდ წინააღმდეგობას უწევდნენ რომელიც მაგრამ მაინც დაამსხვრიეს ესენი და რომის იმპერიამ დააფართოვა თავისი საზღვრები ხომ ჩრდილო აფრიკის კონტინენტეც კი ჩრდილო აფრიკის კონტინენტის ჩრდილო ნაწილი და ეს ქრისტიანები როდესაც ეს კერები ჩდება და ჩდება არა პოლიტიკური და რელიგიური ლიდერის მითითებით, არამედ იესო ქრისტეს აღიარებით. იესო ქრისტე კი ვიცით ძველ აღთქმაში მოვიდა ძველ წელთ აღრიცხვით 4 წელია აიბადება, ეს არის ჰეროდე დიდის დრო, როცა იმ წელსაც გარდაიცვალა ჰეროდე დიდი, მაშინ ეყრება საფუძველი აი უკვე ქრისტიანობას, მაგრამ ჯერ გაფორმებული არ არის ეს, ვინაიდან იესო არ გამოსულა ასპარეზზე და იგი სადღაც 30 წლის ასაკში უკვე იწყებს მოღვაწეობას და გადაგებს ცათასასუფეველს. მანამდე გზას უმზადებს მას, როგორც ძველი აღთქმის წინასწარმეტყველმა წინასწარმეტყველა ისაიამ იოანე ნათლისმცემელი, ხომ რომელიც ამზადებს იესოსთვის, მხსნელისთვის ხალხს, რაში მდგომარეობდა მომზადება, მონანიება და მონანიების ნათლისმცემა, რომლის სიმბოლო იყო წყალის დასხმა და ჩამორეცხვა ამ რაღაც შემცოდვებისა და შემდგომ ამისა სული წმინდით მონათლა. ეს არის აღწერილი 4 თავში და ბუნებრივია ასიახლე უკვე გააღიზიანებდათ ოფიციალურ სახელმწიფო რელიგიას. მათში მათ ოპოზიციონერები შეიმეცნეს ქრისტიანობაში და განსაკუთრებით ლიდერი, მათი გაგებით ლიდერ წინამძღოლი იესო ქრისტე აითვალწუნეს. მთელი 4 თავი მოგვითხრობს გააფრთებულ ბრძოლას იესო ქრისტეს წინააღმდეგ ოფიციალური ეკლესიის მიერ, რომელიც მთავრდება იმ ტრაგიკული სურათით, რომელიც აღწერილია ყველა მახარებლის მიერ ბოლო თავში ჯვარცმით და არც იცოდა ამ ოფიციალურმა ეკლესიამ წარმომადგენლებმა იუდაიზმა რომ ღმერთის გეგმაში მონაწილეობდნენ ნეგატიური გაგებით და რისხვაც დაიტეხეს თავზე რომლის შედეგი იყო მთელი ქვეყნის განადგურება 70 წელს რომელი ჯარისკაცების მიერ და ამჯერად დამოუკიდებლობა იმ გაგებით რომელიც ექვემდებარებოდა რომის იმპერიას თუნდაც ავტონომიით ესეც კი დაკარგეს სახელმწიფო დაიკარგა, ავტონომიაც დაიკარგა და მოსახლეობა დაიფანტნენ რომის იმპერიის ტერიტორიაზე, მიმოიფანტა ებრაელები და სხვადასხვა ქვეყნებში გადაიხვეწნენ და ასე მოედნენ სოფლიოს და ძალიან დიდ ხანს ისინი ასე ერთმანეთს დაშორებული იყვნენ და სადაც მიდიოდნენ განა ქრისტიანობა მიჰქონდათ ისევ ის ოფიციალური ეკლესია ფარისევლობა ის იუდაიზმი და სინაგოგები ეს წაიღეს ყველგან და უცნაურია დღესაც ამას ატარებენ არაფლით კუ არ უსწავლიათ რომ ამ რელიგიის შედეგი იყო ეს რაც მოხდა რისხვა ღმერთისა ხო და ანტისემიტიზმი წარმოშვა მსოფლიოში ისე რომ არავინ არ იცოდა რატომ არის მტრულად განწყობილი ესა თუ ისე ერი ამ ებრაელი ხალხის მიმართ ზოგი არასწორად წაკითხული ბიბლით მაგალითად გიტლერი რო კითხულობდა მან თითქოს ახლა ამტკიცებს იმ აი ქრისტიანობას და ებრაელი ერი მიზეზი ქონდა იმისა გაეწყვიტა და
დააბრალა ის რომ თქვენ დავნაშავებხათ ქრისტე რო გააკარი ჯვარზეო. ამ დროს თვითონ გიტლერი არ იყო არც ქრისტიანი და არაფერი. საბაბი ხო უნდა მოუტო ტიპს. და ეს ღმერთმა დაუშვა. ისჯებოდა ებრაელიერი ძალიან დიდი ხნის მანძილზე. მთელი ისტორიის მანძილზე მეორე მსოფლიო ომის დროს განსაკუთრებით ანტისემიტიზმის ლამის სახელმწიფო დონეზე ავიდა და ებრაელი იდევნებოდა ეთნო გენეტიკური სახით იდევნებოდა რომ ხარ ებრაელი უნდა განადგურდე. არ მიიღება მხედველობაში ვინა ხარ, როგორი ხარ, კარგი ხარ, არა, ებრაელი ხარ. და ყველაფერი ამას ანთროპოლოგები ადგენდნენ, ვინც მალავდა თავის წარმომავლობა სახელით გვარით და ანთროპოლოგიური მიდგომით, აი ანატომიით რაღაცა ადგენდნენ რომ ეს ებრაელია და ხურიტავდნენ. ეს გრძელებოდა რამდენი ხანი. დღესაც ანტისემიტიზმი არ არის შენელებული. ანტისემიტიზმი უფრო ჩამქრალი არის, მაგრამ არა მოსპობილი. აი უფრო სწორედ შესუსტებული არის. და აქა-იქ მაინც გაისმის ანტისემიტური გამოხდომები. არც თუ უსაფუძვლოდ თავად ეს ებრაელები რელიგიურად ხო არასწორებ პოზიციაზე დგანან. სეკულარი ებრაელები მთლიანად დომინანტობენ ფინანსურ სისტემაში და ფულზე შეყვარებულები არიან. და ბუნებრივია, რომ ამის წინააღმდეგ გამოდის სოფლიო სხვა საზოგადოება და ანტისემიტური განწყობა ისე მუშაობს, ეს ისე ღმერთმა დაუშვა. რათა ებრაელებს გონება გახსნოდათ და მოეგონენ გონებაზე, დაუბრუნდნენ იმ ძველ საწყისებს, რომელიც მიატოვეს. მიატოვეს ძველი აღთქმაც კი მიატოვეს მათ სეკულარმა ებრაელებმა და ძალიან გააფთრებით ქადაგებენ ანტიბიბლიურობას და ძალიან ბევრი ლიბერალი თეოლოგი წარმოშობით ებრაელია. არა მარტო ესაა, ფსიქოლოგები ძალიან ბევრი ებრაელები არიან. სულ ქადაგებენ ვთქვათ აღვირახსნილობას, ადამიანის ყირაზე დგომას. Ну, ერთ შეიძლება დავასახელოთ ებრაული წიაღიდან ზიგმუნდ ფროიდი. ასევე კიდე სოციალურ-ეკონომიკურიდან მარქსი. ესენი ებრაელები იყვნენ. ამათ უდიდესი გავლენა მოახდენეს მე-20 საუკუნეში ყირაზე რო დგას უყველაფერი გამიგეთა. არ გავაგრძელებ სხვა გვარების ჩამოთვლას, თუ რა ხდება, ჩემზე კარგად შეგიძლიათ ეს ინფორმაციები მოიძიოთ. რატო ხდება ეს? აი ბიბლია რატომ არის ერთ-ერთი ძალიან სწორი და ძლიერი წიგნი, რომ ყველაფერი რაც ღმერთმა თქვა სრულდება. სრულდება და ვერაფრით ვერ გამოფხიდა ეს ებრაელიერი. ნახეთ პირველი საშინელი დევნა ებრაელებისა და პავლე განიცდის ამას ებრაული წიაღიდან. გამოსული იდევნება იმიტომ კი არა რომ ებრაელია, იმიტომ კი არა რომ თქვათ იგი ბენიამინის შტოდან, იმიტომ რომ უღალატა მათ თავიანთი გაგებით. რა თქმა უნდა უღალატა ცრუ წარმოდგენებს და ღმერთის მხარე დაიჭირა. ესე იგი ღმერთის მხარეს ვინც იჭერს, სატანა მას დევნის და იყენებს ადამიანებს ხომ? ხუთჯერ გაშოლტვა ხუმრობთ და გაშოლტვა ხა ის ხო არ გონიათ და თოქს ურტყავდნენ. სპეციალური ის იყო შოლტი, რომელიცაც პილოსძულის ისენი ჰქონდა რაღაცა ნემსებივით და იმაც რომ დაგარტყავდნენ. ძალიან ვერ უკვდებოდა. ვერ უძლებდა ამას ვერავინ. ამ გაშონტვაში სასწაული უნდა დავინახოთ, რომ ხუთჯერ გაროზგილი კაცი 39 დარტყმა წარმოიდგინეთ რა. სულ აი ფენაფენაზე კანი ძრებოდა და სისხლის გუბეები მოდიოდა. არ ვიცი გინახიათ თუ არა როგორი იყო ის შოლტი, როგორი იყო დამუშავებული და ერთი დარტყმაც კი იმავე წუთში ეს ლურსმნებივით გერჭობოდა და ხორცი ამოქონდა ამას. სიღრმეში ჩადიოდა. ძალიან ბევრი 39 დარტყმამდე ვერ მიდიოდა კვდებოდა. აი ამ კაცმა რას გაუძლო გადავირიე. ამიტომ არა, აი თუ ღმერთი არა. ეს უსუსური კაცი, სუსტი ფიზიკურადაც თვითონა თქვა რომ აწუხებდა ბევრ რაღაცეები. ნახეთ, როგორი გამოცადა თავის თავზე რაც დათესა ის მოინკო. ესე იგი დათესა ხომ ან ქრისტიანების დევნა. და როგორც კი ქრისტიანი გახა, ამას დაუწყეს დევნა. გულგრელად უყურებდა იგი სტეფანეს ჩაქოლვას, გაროზგვას, მონაწილეობას იღებდა ლიდერი იყო. ეს იყო წარმატებული ფარისეველი, სინოდის წევრი. და ძალიან აქტიურობდა და ზედმეტ ინიციატივასაც და იმას იჩენდა ხომ რაღაცა რა დავარქვა ამას მიდრეკილებას და ღმერთი რო ხდება ამას მთლიანად ეს ამოტრიალდა ამის ყველაფერი და ახლა ამას დაუწყეს დევნა და ყველაფერი ის რა ანჯუებსაც დაატეხავდა სხვას თვითონ დაიტეხა ხო ჩაქოლეს ერთხელ ის სასიკვდილოდ და მიცით რომ მართლაც იგი ესეც სასწაულია რომ ჩაქოლილი ქვევის გორა დატოვეს ის აღდგა მაინც ხედავთ, ღმერთი ანანებს თავს და აქ ჩანს, ნახეთ, ირიბი გზით შეუმჩნეველია ხო ეს? რამდენჯერ ღმერთმა ეს გამოიყვანა სასიკვდილო მდგომარეობიდან, იმიტომ რომ ვერც ერთი ადამიანი ვერ გაუძლებს ხუთჯერ გაროზგვას. თან რაღაცა დაშორებული წლებით კი არა. იმავე წლებში ხდება ეს ყველაფერი, ხო? ერთი პერიოდი არის სულ და ჭრილობა მოშუშებული არ არის და კიდე რომ ამ დარტ კიდე დაგარტყამენ. დაგარტყამენ და რომ ჩაგერჭობა ეს, იქიდან რომ ხორცი ამოდის და სისხლი ჩქეფავს. ეს წარმოიდგინეთ რა. ეს არ არის თოკით ესე გადაგიჭირე თოკი ან წკეპლა. ხო, წკეპლა ძლელია, მაგრამ
Ara ima spesyaluri is kondat imaze ra ez spilos zvlis ragats na namsxrovebi turkini zo es nakhati rov nakhe me zveli me tro gadavkhede gaotsdi chem tsarmudgena sheitsvala me megona gasholta iqo chveulebrevat ai sholta ez tskeplati ra ara spesyaluri is iqo qela kudeboda amis kvesh zalyan beru kudeboda sajeli iqo eseti romaelebtan gasholtva magram mokhalakheebs romis mokhalakheebs ar sholtavtnen მონებს ექცეოდნენ ასე და მონა რო გაქცეული იყო და დაიჭერდნენ რაღაცა მიზეზებით ის ამის ქვეშ შოლტის ქვეშ კვდებოდა რას გაუძლო პავლემ თუ ღმერთი არა ადამიანური დონით ამას ვერ გაუძლებ აი ახაც მე ვხედავ სასწაულს ხუჯერ გარო ამას რომ იძახი სატრაბახოთ კი არა გვაჩვენებს რომ ღმერთი როგორ ეხმარებოდა ამაში და თან კიდე იცის რატო იშოლტება ესა რატო იდევნება მანამდე ესაკეთებდა მსგავს რაღაცებს მაგრამ მას არ აწუხებს ეს მაინც აგრძელებს ამას, არ ეშვება. ფეჭყულულებზე რო ლაპარაკობს ეს მართლაც რამხელა ნიშნები ეს მაგისი ხო? ამ მოძღვრების მიტანა არ გინდა აი ესეთი მეებით, რაღაც შედეგებით. აღარ ლაპარაკობ იმაზე ავაზატების თავდასხმა, ჩამონათვალში რო არის, მე გემის მსხრევა. თორედ ეს კაცი სრულიად განსხვავებულია თანამედროვე პასტორებისაგან, რომელიცაც გაშოლტვა კი არა, სილაც კი არ გაურტყი არავის. ხო ენა კოცნაში არის ძალიან ბევრი. და ქრისტეს წყულებს მე მგონი აღარავინ აღარ ატარებს. აი ნახეთ როგორ არის ნათქვამი რა. ქრისტეს წყლის თუ არ ატარებ ტკივილებს იმისას. ხო გავი როგორი მეტაფორაა ეს. ესე იგი შეურაცხყოფილიც კი ძალიან ბევრი არ არის ქრისტიანობის ქადაგებთან. განსაკუთრებით ლიბერალები პირიქით ქებადიდებაში არიან. არის პროტესტანტული დაძრები, სადაც ადამიანები ხოტბას ასხამენ თითქმის უყველა სახელმწიფო დონეზე იმპასტორებს, მაგრამ ის ხალხი ვინც კიდე აგრძელებს ქრისტიანობის ისეთ იმის გავრცელებას სიტყვებს როგორც ბიბლიაშია მოცემული რა თქმა უნდა პავლესებური დარტყმებს თუ არ იღებენ ყველანაირად გადაგდებულები არიან ასე რომ იყო ჭეშმარიტი ქრისტიანი რა თქმა უნდა ყოველთვის მიუღებელი ქნები საზოგადოებისათვის რამე კი არ შეცვლილა საზოგადოება რა პავლეს დროსაც რაც იყო სახელმწიფო ისევ ჩვენც როგორც დევნიდნენ ქრისტიანებს, იდევნება ყველგან და თუ არ იდევნება ქრისტიანი და ტაშით და გვირგვინით არის შემკული, ის ლიბერალია. ამას მე ვიძახი ბიბლიდან, ჩემი აზრი კი არ არის. და ახლა რო გადავხედავთ ამას, როგორი ფუფუნებაში არიან, ალბათ ტაშის კურა კონფერენციები, თელეამბავი, პირადად მე ეს სუბიექტურს ჩავჯდები, არ ვაძალებ არავის ჩემ აზრში, რომ ჩემთვის ესეთი ქრისტიანობა რაღაცა ცოტა ეჭვის ქვეშ არის, რბილად რო თქვა რა. აქებენ, გაუთავებლად, ტაშია, ტაშმანია გაქვს. თელიან ბავია გვირგვინი გაქვს მოკლედ აქ 64 გაქვს რა მეორე პროტესტანტები და არაფერს აღარ ვამბობ კათოლიკებზე მართლმადიდებლებზე ეს იმ თავითვე ხო ვიცით რომ ეს ახლა ეს ქრისტიანობა არ არის ჩვენ ლაპარაკობთ ვითომ რომ ოფიციალურ ეკლესიას გამოეყო რეფორმატორები და როგორ აღმოჩნდნენ ესენიც იგივე მდგომარეობაში გაიფუყნენ კომფორტში შეყვეს თავი და დღეს ძალიან ბევრ პროტესტანტულ სივრცეში პასტორებს არ დევნიან ძალიან მაგრა დაფასებულები არიან სახელმწიფოს მიერ, მოსახლეობის მიერ იმ გარკვეული ჯგუფისა და კარგათაც ცხოვრობენ. და ვის დევნიან მაინტერესებს აი დღეს რამდენი იდევნება ქრისტიანი ილანძღება, ითათხება, აი ეს არის საინტერესო. თვითმიზანი არ არის ეს, არ მოიქცეთ ესე რომ ნიმემ გაგულანძღოს. არა, ძალიან ადვილია თუ გონიათ რომ გალანძღული ადამიანები შევლენ 64-ში ძალიან ცდებით. ძალიან ადვილია ჩვენ ჩავეგდოთ თავისეთ მდგომარეობაში, მთელი მსოფლიო ავიჯანყოთ, გვაგინონ და გვლანცხონ. არა, ლაპარაკი არის ქრისტეს რო მისდევ, რო არ გადაუხებ და ამიტომ რო ილანძღები. აი ესეთი რამდენი იქნება. ქრისტიანული პრინციპებს არ ღალატობ, ქრისტიანული ლოგიკას ავრცელებ, ბიბლიას ავრცელებ, ლაპარაკობ და ცხოვრობ ისე როგორც მოგიწოდებს სახარება. უბრალოდ სადად და არა კომფორტაბელურად, მატერიალურ კომფორტი იგულისხმება. და მაყოფილი ხარ იმითი მცირედითაც. სირეთით კმაყოფილი რო ხარ, არ წუწუნებ და არ იძახი ეს მინდა, ის მინდა და არატყუებ არავის, რომ აბა შემომწირეთ ფულები მომეცით და გაგავინაწილოთ. აი ესეთი რამდენი იქნება ესეთი ქრისტიანი. ბუნებრივია ესეთი ქრისტიანი ახლა ჩემოკარგებო, ნელ-ნელა თვითონ შეცვალეს, ნელ-ნელა დაიწყო ლიბერალურმა მიდგომამ ამ საკითხთან, მიუდგა კიდევაც ლიბერალები ბიბლიას ჩაასწორეს, ხელახლა დაუბრიდნენ მანუსკრიპტებს, რაღაცები, იმას აგერ გვატყუებენ ბერძნულში ეს ებრაულში, სულ არ მჭირდება ეს რა არის იმაში ებრაული ბერძნული. ქრისტე შენ იღებ როგორც მხსნელს. სულ ყველაფერი რო დამახინჯებული იყოს, იმას მაინც ვერ დაამახინჯებენ, რომ იესო ქრისტე ჯვარზე გაიკარა. აი ეს როგორ უნდა შეცვალო. ამიტომ რომ სულ ყველაფერი დაიმახინჯოთ ბიბლიაში გადამიკეთოთ, აი ესეთი რამეა მხსნელად ღმერთს იესოს იღებ. აი აქედან დავიწყოთ, ამოსავალი ეგ არის. გჯერა რომ იესო ღმერთია?
რა თქმა უნდა, აი ეს არის ძირითადი საკითხი. აი ძალიან ბევრს. ლიბერალი 100% ღმერთი იესო არ ჯერათ. დღეს კი პროტესტანტული სივრცეში ლიბერალიზმი გაქრიალდა. და როგორც აღნიშნე ოფიციალური კათოლიციზმის და მართლმადიდებლობის ლაპარაკი ზედმეტ. ეს იმ თავითვე სახელმწიფო რელიგია. ჩვენ ხო არ ვახებით, მაგრამ ეს გავწიეთ გვერდზე მუსულმანების კანტორაში გაუშხვილი ეგენი. მე ვლაპარაკობ პროტესტანტები, რომელიც ახლოს მივიდა, აი რეფორმატორები, რისთვის აუჯანყდნენ სახელმწიფო რელიგიას, რატო გამოვიდნენ მანდეტან და რატო მოხდა ამათი დამახინჯება? იმიტომ რომ სატანა როგორ დაანებებდა ამათ თავს და რამდენი პროტესტანტი ლიბერალი გახდა და სად მივიდნენ პროტესტანტული ეკლესიები? ჰომოსექსუალიზმის აღიარებამდე, ჰომოსექსუალისტური პასტორები და რბილად და იმათ უყურებენ იმას და თუ ვინმე ამას ბიბლიაზე დაყნობით შეეკამათება, თვითონ ეს ეკლესიის წევრები დაგოსხმებიან თავს. ასე რომ ჭეშმარიტ ქრისტიანს ყავს მტერი ყველა მხრიდან, ლიბერალური ქრისტიანობიდან, ასევე სახელმწიფო დონეზედაც არის ეს, თუ შენ სახიფათობას წარმოადგენ გეტაკებიან. ხო და ეს ახლა ქრისტემ თქვა, მე კი არ ვიწახი, მე ვიდევნებოდი თქვა იესომ, დევნას დაგიწყებენ თქვენ, თუ თქვენ ჩემიანი ხართ, გინდა რომ წამომყვე, დევნას დაგიწყებენ. და აბა პავლე იდევნებოდა, ყველა მოციქული იდევნებოდა, ყველა მისი მიმდევარი იდევნებოდა. სასტიკად უსწორდა დევნაც, დევნაცა სასტიკი გასურდა, იჭერდნენ, კლავდნენ, წამდნენ და ესენი ხმას არ იღებდნენ, ესენი არ წყევლიდნენ, ესენი არ იყვნენ დაბოღმილები, თქვენ რა გითხარით, თქვენ არა, სულ ოცულობდნენ. დღევანდელი პლანეტას რო უყურებ და ამათი ქრისტიანობა, მე ყოველთვის მაეჭვიანებდა იცი და ნელელა ნელელა უკვე აი ეს უკვე მიდის იქამდე, რომ ანტიქრისტე უნდა უკუღმართი კაცი უნდა შემოვიდეს, ხომ? რა ფორმით როგორ რანაირად ეს მე გამოჩდება, მაგრამ ჯერ ეს უნდა მოვიდეს დაღუპვის ძე. მეორე თესალონიკელების წერილში მეორე თავის მესამე მეოთხე მუხლში გარკვევით არის ეს მუხლი, ერთ-ერთმა მთხოვა განემარტა ესა და ძალიან კაფიოთ არის განმარტებული საღვთო წერილში ეს, რას გულისხმობს ეს მეორე მოსულა აგვიანებს, იმიტომ რომ ჯერ უნდა მოვიდეს დაღუპვის ძე ანტიქრისტე. ამიტომ დღევანდელი სამყარო ანტიქრისტეს ელოდება და გაგებაში არ არის. აი ეს რელიგიური სამყარო. მარტო ქრისტიანებმა იციან, რომ რაც ხდება ეს, ეს ამომზადება მთელი ადგილისა, ყველაფრისა ანტიქრისტეს რო გადასცენეს მართველობა და ილუზიაში შევიდნენ, ვითარცა მესია დაპირებული მოვიდა. ასე რომ ამის მერე იქნება მეორეთ მოსვლა. იესო ქრისტეს მოსვლას მეორეთ უწრებს წინ ანტიქრისტეს მოსვლა. თესალონიკელების მეორე წერილში ეს ძალიან კარგად არის განმარტებული, მეორე თავის 3-4 მუხლი მკაფიოთ არის ეს ჩაწერილი, რას ნიშნავს და არანაირად მათ დაბნევას ადგილი არ უნდა ქონდეს. ასე რომ შესაბამისად რაც უფრო ახლოვდება მისი მოსვლა, ქრისტიანების თა არმია ხო იკლებს სოფლიოში ვლაპარაკო. ჩვენ ოფიციალური მონაცემები არ აგვაქვთ დაბადებული ადამიანებისა, ხელსაწყო არ აგვაქვს ამის, მარტო სიტყვითი ძახის კაცის დავიბადე და როცა მე ამას ეჭვის თვალით უყურებ, კი შეიძლება მოგისმინო, მაგრამ ხა თვალყურს გადევნებ საუბარში, მოქმედებაში, პრაქტიკაში და მაგრამ იშვიათად ვინმე იყოს დაბადებული. ხო, მაგრამ არაფერი არ გეკამათები. მე ამ წიგს უჯერებ. ლაპარაკი სწორედ მაგაზე არის, ძველი და ახალი ადამიანი, რა განსხვავება ძველსა და ახალ ადამიანს შორის და რა უპირატესობა აქვს ახალ ადამიანს და რა გააკეთა იესო ქრისტემ ახალი. რა იქადაგა? რა ჩაუყარა საფუძველი, რაზე დააფუძნა ეკლესია და ვინ არის ეკლესიის თავი, მღვდელმთავარი, მთელი ახალი ღმერთი ეკარი? იესო ქრისტე. და განდევნილია ოფიციალური დაძრებდა ქრისტე აღარ არსებობს. თვით პროტესტანტული ეკლესიებიდან ეკლესია რო დაარქვეს, ეს პასტორებია ქრისტეს ადგილზე. თვითონ არიან დიდებაში, პატივში, ფუფუნებაში ძალიან ბევრი. ძალიან ბევრმა ძალიან ბევრი ფული გააკეთა. პროტესტანტები ეს განშტოებები როარი, ქარიზმატები, კითკეთილი დღეობის ევანგელია, ძალიან ბევრი განსაკუთრებით ამერიკაში. იმიტომ რომ ძალიან იმრავლა ამან, სემინარიებიდან გამოდიან ხალხი და მრევლის გადანაწილება არის და ხლა სულ ყველახლა კომფორტში ვერ იქნება, იმიტომ რომ უკვე დაკავებულია ეს ადგილები. მაღალ დონეზე. ვისაც დიდი ხნის ისტორია აქვს და გაიდგა ფესვები. და თან ლიბერალური ცენტრი რო გაუარა და მოერგო სეკულარულ რაღაცა კანონის წესებს და შეუთავსა ამას და ის არ გათხარობენ. ბედნიერად გძრომენ თავებს, არავინ არ გამოუცდია ჯერ ღმერთს. დევნა არც ამერიკაში აქვს ქრისტიანებს, არც ევროპაში არის ჰუმანიზმი გრიალებს და იმიტომ და თავის მოტყუებული ქრისტიანები ვიცით რომ მორწმუნეები არიან. არც ქრისტიანობა გამოცდილა საქართველოსში. თუნდაც მართლმადიდებლო. ეხლა რო გვესეუდეს მტერი თავზე, გაძლებს ვინმე? აგრე ხო შემოვიდა რუსები 2008-ში. ხო გარბოდნენ წინდა უკანეს ქრისტიანები. ხო გარბოდნენ. მარტო მღვდლები არ გარბოდნენ, იმიტომ რომ ესენი აგენტები იყვნენ რუსების.
დანარჩენები სულ გარბოდნენ. ჯარიც და პაჭიკოს გარმონივი დაიშალა, მთავრობაც გარბოდა და გადასარევია პირდაპირ, ხო ქვეყანას უტოვებს ხვას. ასე რომ როგორ უნდა შევამოწმოთ ჩვენ დღეს, ვინ ქრისტიანია და ვინ არა? რა საშუალებით? მხოლოდ და მხოლოდ საღვთო წერილის მოწმება თითეული ჩვენთაგანი როგორი ქრისტიანი ვართ. სხვა საშუალი არ არის. სხვამ რო გითხრათ ქრისტიანი ხარ, არ დაიჯეროთ. თქვენ უნდა გითხრათ ამ წიგნმა. ვერ დამაჯერებს რა კაცო. აი მე ქრისტიანი, ჯვარი ჩამოიკიდა, იქ დადის, აქ დადის, პროტესტანტი ესრება ყოველ კვირას ლექციებს. ამით არ ხარ ქრისტიანი. ცვლილება არის ქრისტიანობა. თვისება ხარისხის შეცვლა არის. მეორე ადამიანის სული წმინდით დაბადება. ეს არის სასწაული. ბიბლია ხო წიგნი არის ზებუნებრივი სასწაულების მაუწყებელი. ერთ-ერთი კიდე არის და გადამწყვეტი სასწაული სული წმინდით დაბადება ადამიანი. დაბადებულში კიდე ვიბადები. დაბადებული, რომელიც წუნდებული ვარ და მკვდარი ვარ, ვცოცხლები სული წმინდით და ამის ნაყოფები უკვე წინ მიდევს მე. აი ეს ვერ გაიგეს პირველ საუკუნეში. დაბადება. რეფორმატორებმა აღორძინეს ეს, გაიგეს პატარა მონაკვეთი, რაღაც პატარ-პატარა იმეებში, მე-15 საუკუნიდან ვიდრე მე-18, მე-19-ამდე და შეწყდა. შეწყდა კი არა, გადაიქმნა ეს და ის ადგილები, სადაც ეს ხაზგასმით არის დაბადებაზე, ტრანსფორმირებული იქნა სეკულარ ჰუმანურ დონეზე. და ასე გაადამიანეს იესო ქრისტე და შესაბამისად წაართვეს მას თეოლოგიური დანიშნულება ცოდვის გამოსყიდვისა. თუ ღმერთად არ ჩავრეცხავთ იესო ქრისტეს რეალური გაგებით და ამას მხოლოდ სიმბოლურ დატვირთვას მივანიჭებთ, როგორც ღმერთის იდეის მატარებელი კაცი იესო ქრისტე, მაშინ ეს ჩვენი ხსნელი აღარ გამოდის. შესაბამისად, ვისაც ეგრწმენ აქ, არ იცვლება. ვინც ამ წმენით არის, რომელსაც მე ვლაპარაკობ, იესო ქრისტე ღმერთია ჩვენი ცოდვის გამოხსნელი, აი ის იცვლება. ეს არის კრიტერიუმი. გთხოვთ მიაქციოთ ყურადღება, თუ გინდათ, წაქრისტიანებით ვერ შევალთ ჩვენი ქარა, არ ვიქრისტიანოთ. არ არის რა ეს? ზეგნი წავიკითხე რა. ხდება ცვლილებები თქვენში? თქვენი აზროვნები ას აკვირდებით? თქვენი მიდგომა იმ მიკროსამყაროში, რომელშიც იმყოფობთ, ისევ ისეთი ნაგავი ვართ თუ მართლა? ოიცით, რაც უფრო მეტად გაქრისტიანდება ადამიანი, უფრო მეტ შეჭიროებას განიცდის მიკრო და მაკროსამყაროში. მაგრამ თუ შენ სხვა გჯობია, თუნდაც არაქრისტიან არის, იგითმობს თელ რიგ რაღაცეებს. მაგალითად, მე ვარ ხუშტურია, სახლში შევედი მე, მაგალითად. სახში ვარ, ვითომ ქრისტიანო და ჭიჭყინებ ყველაფერზე. მუშტი დავარტყი მაგიდას, კარები მივაჯახონე, რა არის ეს ვეჭხუბები კაც, ბავშვი, სადაგდიხარ, ეთრი, გამოეთრი, მთელი ამბავი გამიგე და ისინი უფრო წყნარად და ძაამშვილად. იმათ არ აქვს პრეტენზია ქრისტიანობისა. ისინი მითმენენ, ჩემ ხუშტურს ითმენს ქალიც, კაციც, ბავშვიც, მეზობელიც. და უცებ კითხავს რომ მე ქრისტიანო, მე ბიბლიას ვკითხულობ. სადა ჩანს ეგა? ისინი უფრო ქრისტიანები არიან, რომელიც არ კითხულობენ. შენ ხუშტურს ითმენენ. ყველანაირ ხუშტურს ითმენენ. არადაპირიქით ჩვენა ვართ ქრისტიანები, გამიგე, რომელიც ყველაფერს ითმენთ. ყველასგან. აი პავლეა მაგალით. ხუჯერ გაროზგვას გაუძლებს ვინმე? ჩაქოლვას გაუძლებთ თქვენ? ჩვენ ვერ უძლებთ თუ უხეშად ვიღაცამ რაღაცა გითხრა. ე მოეთრეაკა. როგორ მიბედა მამას შენ, ჰა? და დავაყრით ქოქოლას. ეთრია როგორ მიბედე? ან დათმობის ადგილის ეს კამზე. ე ჩემია ჯერ. აეთრი აქიდან და ამ დროს იცი ბიბლიას ვკითხულობ. მწყაზარი სახითაც ავართ. ჩვენ თავს დავაკვირდეთ ჩვენ თვითონ ამა თუ იმ სიტუაციაში ლაპარაკი არის ხახნო სულის უკვდავებაზე. მართლა გეუბნებით, განა მორალზეა ლაპარაკი. მორალზე არ არის ლაპარაკი. მორალი მაინც გაიძულებს საზოგადოება მორალში ჩაქსვას. არა და თუ შენზე კუნთა იქნა კაცი გადმოგამუნდეს იმდენს გირტყამს ერთ წერზე და დაითვლი. და მოგაჯენს მაინც იმ მორალურ ჩარჩოებში რომელშიც ის იმყოფება. ასე რომ მორალივით კი ვერ გადარჩებით. ჩვენი დაბადება არის რა. აი ეს არის ახალი აღთქმა. აი ეს არ მიიღო არავინ. ქრისტეს ბუნება რატო გამოაცალეს ღვთაებრივი ღმერთი? ეს გამოცვლასთან არის წინაყარი და მე არ მინდა ჩემი შეცვლა. მე მინდა ესე და რელიგია დავტოვე პრაქტიკული საქმეებით, თან რელიგიური ვარ, შინაგანად ისევ ნაგავი ვარ და ამას გამოვი სანთლები, ხატები, ამბები, რა ათასნაირი რიტუალები. პროტესტანტებიც გადავიდნენ რიტუალებში. პროტესტანტული რამოდენიმე ეკლესიაში რომ დავდიოდით, მე ადამიანები ძალიან ჩვეულებრივი ვნახე. ამ სიტყვა ლაპარაკში ვლაპარაკობ. განა რაღაცა ყურები და ის ერთიგივე გვაქვს. არა, არაფერი არ განსხვავდება მათი ლოგიკა ჩვეულებრივი არაქრისტიანი ლოგიკისგან. ქრისტიანს ლოგიკაც განსხვავებული აქვს. მოვლენასთან ურთიერთობის დროს მოვლენას სხვანაირად კითხულობს ნებისმიერ, მაგალითად, აი კორონა შემოვიდა, ხო? ქრისტიანი ამ მოვლენასთან სხვანაირი ინტერპრეტაციები აქვს. არაქრისტიანს სხვანაირი. ძალიან ადვილი გასარჩევია. როგორ უყურებს ქრისტიანი ომს, ფინანსურ რაღაც პრობლემებს, თქვა დაავადებას. ქრისტიანის ხდება დაავადება სუსხანაირად.
ხთებით? ზანადული ეს ახკმული იქნას. ამიტომ არჩევანის წინაშე ვდგებართ ჩვენ. ვართ კი ჩვენ ქრისტიანები? კი, ვართ, იტყვიან ვიღაც. აი მე სულიწმინდით ლაბა, მე დავდივარ ბიბლიას კითხულობ. ამასა ბევრი მეტრაბახებოდა ამითმე. მაგრამ ცხოვრებისეულ საკითხებში, როცა მოვლენები დადგა, ქრისტიანულად ვერ წაიკითხა მოვლენები. სხვას თხოვს დახმარებას და არც იღებს. აი რაღაცა მოვლენის წინაშე და ყველა ვდგებით რაღაც მოვლენის წინაშე. თქვა ბავში გაიზრდება და გამოა ჩვენი კონტროლიდან. არასასურველად გათხოვდება, არასასურველად დაქორწინება. რამდენია ხომ შობელესე აწუხებს ეგა ხო? არ გვიჯერებს. ვარ ქრისტიანი. აი ეს მოვლენა შემოვიდა რაღაცა. აი როგორ კითხულობ ამ მოვლენას? როგორ ხვდები აი ასეთ ჭირვეულობა შვილის მხრიდან? გამოვიდა შენი კონტროლიდან. თქვა გაიქცა სახლიდან. აი მაშინ როგორ ხვდები? აი აქ ბევრმა თავისი ქრისტიანობა წარმოაჩინა როგორც ანტიქრისტიანობა და სულ ტყუილად იტყვებოდა. ამიტომ მათ გასაგონათ ვიტყვი, რომ მოვლენა შეგამეცნებინებ, შენ ქრისტიანი ხარ თუ არა, სიტყვით კი არ უნდა იყო ქრისტიანი. აი რომ დადგა გაჭირვება, შენ ამას როგორ შეხვდი? ყველანაირი გაჭირვება. ოჯახში ყველას აქვს რაღაც პრობლემები. მე ვიცი ოჯახის გარკვეული პიროვნებები ოჯახში როგორ ხვდებიან იმას, რაც მათ ოჯახში გაჩნდა. თქვათ, აღმოჩინა ცოლმა, რომ ქმარი დაწანწალებს ვიღაცასთან, საყვარლები ყავს. აი მას როგორ შეხვდი? თუ შენ ამას ხვდები ჩვეულებრივი, აი ესე ემპირიული ძველი ადამიანის დონეზე, შენი ქრისტიანობა რითი განსხვავდება იმისგან? ჩვეულებრივი, აი ხო უნდა გააოცო ის ტიპი, ვინც არის. აი როგორ ხვდები მოვლენას, თქვათ, ქმარი ცოლის ღალატს, ცოლი ქმრის ღალატს? არავინ არ დაზღვეული. ეს ძალიან ესეთი დაბალი დონის მაგალითები ხო? შვილი იზრდება უკვე და აღმოჩინე რომ პლანს ეწევა ნარკოტიკი. აი მას როგორ ხვდები? აღმოჩინე რომ შენ შვილი გატყუებდა თელ ცხოვრების მანძილზე, თუ არა რაღაც გარკვეულ პერიოდში გეგონა სამსახურში, ის სადღაც მარცხნივ მარჯვნივ გადადის, გგონია უმციგულოა, ეპყრობი როგორც რაღაც ანგელოს და ამ დროს თურმე ის ზურგსუკლან დაქცინის, შენ ბეყე ტვინს დაცინის და ეს რო გამოაშკარავდა, ამას როგორ შეხვდი? ქრისტიანულად თუ რაღაც ჩოილარივით? მე ვიცი ადამიანები ახლობლებში ცხოვრებულში, როცა მოვლენის წინაშე დადგნენ, როგორც ბეყეები ისე შეხვდნენ ამ მოვლენას. გადაიშალა მათი ქრისტიანობა. მე ასე უყურებ ამ საკითხს და ბუნებრივია ღმერთი რომ სხვის მაგალითებს წინ წამოაჭენს, მე ჯერ ჩემ იმაზე ცდას არ ატარებს. მეუბნებობა სხვისი შეცდომებზე თუ სწავლობ. თუ იქ ვერ ისწავლე, საკუთარი შეცდომები წიმია, ხო? ძალიან ბევრი საკუთარზედაც ვერ სწავლობს. ამიტომ ჩვენ თვალყური უნდა მივადევნოთ ღმერთი როგორ მუშაობს ჩვენში, როცა ჩვენ განსხვავებით რელიგიისგან ქრისტეს ვაღიარებთ როგორც ჩვენ მხსნელს. და მაშინ უნდა მივდიოთ იმ პრინციპებს, რომელი პრინციპებით დასახულია და ვიზდებით თუ არა ჩვენ როგორც ახალი დაბადებული ადამიანი. ვიმეორებ, ძველი ადამიანი არის მკვდარი, ღმერთს დაშორებული. თუ ეს არ გაცოცხლდა, რელიგიური რიტუალები ამას არ გააცოცხლებს. რელიგიის დანიშნულება არის ადამიანი ძველი დატოვოს და დაიქონდეს. რელიგიის სათავეში დგას სატანა. რელიგიის პრეზიდენტი ეს. ის სიკვდილის ძე იყო თავიდანვე, დაუპვის და რელიგიაც, როცა შედიხართ თქვენ, დაუპვის შვილები ხართ. ეს მუსულმანობა იქნება, ბუდიზმი, ინდუიზმი და სამწუხაროდ ქრისტიანობაში შევიდა ეგ, იმიტომ რომ ამოაცალეს სასწაულები ბიბლიას. რამე თუ ახსნეს, რომ ეს სასწაულები არის არა რეალობა, არამედ რაღაც იდეის წარმოჩენა. ამ დროს სასწაული არის რეალობა, ზებუნებრივი შემოდის აი ამ ქვებუნებრივში. და ამას აკეთებს ღმერთი. ყოვლის შემძლე ღმერთს ეგ არ შეუძლია. მაშინ რა თმინდა რწმენა? ღმერთის აბსოლუტური გაგება იმაში მდგომარეობს, აბსოლუტი არის ის, ყველა ოპერებს ყველა ფორმით. ყველა აბსოლუტია. ყველაფერში. მას ყველაფერი შეუძლია. არ არსებობს რაიმე რომ მას არ შეეძლოს. ბიბლია გვაწვის სწორედ ასეთ ღმერთს, გვაცნობს. და ყოვლის შემძლეს ის არ შეუძლია რომ დაბადების სხვანაირი შემოგთავაზოს, დაგვაბრუნოს პირველი მიწიდან აღებული მასალით, გააცოცხლა სული შთაბერვით, მშვენიერი გახადა ადამიანი და ამოძრავება დაიწყო ადამმა და ევამ. Ну, ევა მერე იქიდან მასალა გამოყენებული. აი იმ ღმერთს, რომელმაც სასწაულად შექმნა, განა ადამიანის შექმნა სასწაული არ არის? ასევე სასწაულია მეორე დაბადება. უცნაურია დაბადებაში კიდე ვიბადებით. რო დავიბადეთ ერთხელ წუნდებული ღმერთს დაშორებული, მოკვდით და დავშორდით და იესო ქრისტეს სწორედ დაბადების მაუწყებელია. აი რას უტევს სატანა? ტოვებს ბიბლიას, მაგრამ ამას უტევს. თუ არ შეიცვალე, ისევ სატანასთან ხარ. შეცვლა შენი ძალებით არ შეიძლება.
ვერც განათლებით შეიცვლები, ვერც წიგნების კითხვები, თუნდაც ჩაჯიქი ბიბლიოთეკაში და 200 მილიონი წიგნი წაიკითხე. ფანტაზია, ხომ? ვერ მოასწრებს ვერავინ მთელი ცხოვრების მასე 3000 წიგნიც თუ წაიკითხეთ, ჩათვალეთ რომ მაგრები ხართ. რომ წიგნს დრო უნდა წაკითხოთ და 70 წელი ცხოვრება არ ეყოფა ადამიანს, თქო 10 წიგნსაც ბევრი ვერ წაიკითხავს, ვერ მოასწრებს, ხომ? ეს ჩვენ ვართ წაწამკითხველები. წაქრისტიანო ხოთგე, წაწამკითხველები ვართ ჩვენ ეს. გადაათვალიერი, გადმოთვლე, გვარი დაიმახსოვრე რამე, აი აუ წავიკითხე, ვიცი. ჩვენი ცხოვრება შეზღუდული არის. სიცოცხლე ჩვენი შემოკალდა და უნდა ძირითადი მოასწრო. უნდა ძირითადი. რაც ძირეულია, რაც მიმანიშნებელია, ცოდვილი ბუნების გამოცდილება უამრავი გვაქვს ჩვენ ამ სეკულარული მეცნიერების ყველა სფეროში. და ამით ხარობთ. სრულად საწინააღმდეგო გვა საფრთხო წერილი. ამიტომ სატანას რისთვის უნდა შეეტიე ახლა? ქრისტეს ვერაფერი ვერ დააკლო, ფიზიკურ ქრისტეს. სცადა, მაგრამ ვერ დააკლო. ახსრულდა მაინც ის, რაც იყო ჩაფიქრებული და ცოდვა გამოიხსნა. ახლა სატანამ საით დაიწყო მუშაობა? საღვთო წერილს შეუტია. საღვთო წერილი გამრავლდა, გავრცელდა და საღვთო წერილსაც რო შეუტია, უნდოდა მთლიანად მისი დამახინჯება ეგეც ვერ მოახერხა. როგორც ქრისტეს ვერაფერი ვერ დააკლო ჯვარზე, საღვთო წერილის ბიბლიას იქიდან მოყოლები დღემდე ვერაფერი ვერ დააკლო. მაშინ მესამე ნაბიჯი რა იყო მაგისი? კარგი, ამ წიგნს ვტოვებ, მაგრამ ინტერპრეტაცია. აი ამაში კი მართლა იმუშავა. ლიბერალურმა თეოლოგიამ ეს გააკეთა. წიგნები არ დაამახინჯეს ტექსტები, მაგრამ ტექსტების ინტერპრეტაცია მოახდინეს. აი ისეთი, რომელსაც გთავაზობენ, რომ სოდომ გომორი ეს არ ყოფილეს ქალაქი, ეს იდეა, ედემის ბაღში ადამი და ევა ეს მართალი რეალური ადამიანები არ იყვნენ, ეს არის ალეგორიები, სიმბოლოები, აქ სიბრძნე დავიტოვოთ რაღაცეები. ისტორიული პიროვნება იყოს სოლომონი, მაგრამ ეს რელიგიური ის იყო დავითიც ისტორიული, ამის უარყოფა არ შეიძლება. ისტორიული პერსონაჟები დაადასტურეს აქით, მაგრამ იქით, იქით პირველი მასში ეს ზღაპრები არის. არც ადამი იყო, არც ევა იყო, ეს რაღაცა, არც ედემი იყო, სად არის აბა მაჩვენე? აი ამაში სატანა კი მაგრა იმუშავა. განსაკუთრებით ახალ ათქმაში ხო გაიჯეჯილა და გაიჯეჯილა. პირველი დარტყმა მიაყენა იმას, რომ ამ ფანტაზიით შევაიარაღოთ ხალხი, რაც გააკეთეს ბაპტისტების განშტოებებმა, ვთქვათ 50-იანელებმა, აბაჰა, დააჯერეს ის, რომ დღესაც შეიძლება სასწაულების მოხდენა, დღესაც შეიძლება ენებით ლაპარაკი და ძალიან ბევრი დენომინაციები ამაში შეცვიდნენ. აი ამიტომ გვიპირისპირდებიან ისინი ჩვენ, ვინც ამას ვაკრიტიკებთ, ხვდებით? აბა მე რას მეპირისპირდები, დალოცულო. სად არის შენი სიყვარული ქრისტესი? შენ ფოკუზნიკოვას რომ ამხელ, იმიტომ უნდა გამაკრიტიკო? რა და აი აქ ქრისტემ ნახეთ, ეს ქრისტე ხო არ გეტყვის მაგას, რომ შენ გაქვს ეს? უბრალოდ ის ტექსტი ვერ დაამახინჯა რა 100%-ით. ინტერპრეტაცია როგორია? აი აქ წერია და რო წერია, შენ შეგიძლიეს, იმიტომ რომ ხო ხარ სულიწმინდით დაბადებული, რომლის გამოვლენა არის კოტრიალი, დორბლების ყრა და ბუტბუტი. და აი მე სულიწმინდით ვარ. ეხლა შეგიძლია განკურნებაც ადამიანებს. მაგრამ მაჩვენო საბახა რომელიმე დენომინაციის მიმდევრა, კორონაა საქართველოში, განკურნეთ ახლა მეტი. განკურნეთ რა, ეს კეიბოიანები. რატო ვერ აკეთებთ ამას? კარგი ოსტატური საქთ. წმენა არა აქ. აი კაცო, იქ შენი წევრები, შენი წევრების ურწმუნოები არიან, შენ წევრებში არავინ არ არის დაავადებული კიბოთი? მიდი მოახდენ ასასწაული. ხთები და გაბრაზდებიან ამაზე. აი ესე მუშაობს სატანა და ნახეთ, სატანამ დაიბრუნა თავისი ხალხი. უცნაურია პირდაპირ, რომ ეს ხალხი ხო აგროვებს ხალხს, რომელიც უნდა შეხვდეს ანტიქრისტეს, გასაღდება ქრისტეთ. ეს არ არის დანიშნულება ამის? მოკლედ სატანა ხომ თავის მრევლს ამზადებს და მერე შურს იძიებს თვითონ ამაზე, რომ მოატყუე ესა რა, შეასაღა თავი ქრისტეთი, ანტიქრისტე და 3 წლის მერე დედას უტირებს რა. ნამდვილი ქრისტიანები კი მოგეხსენება, დგანერიდებიან ამას. ანუ ყურადღება მივაქციოთ, არ ვეთამაშოთ. ბიბლიაში არის ორი დაბადება. ერთი დაბადების პროცესი, როცა იყო ეს ადამიანში, იგი აღინიშნა სიკვდილით, მას მერე როცა ღმერთს იგი დაშორდა. დამორჩილებიდან გამოვიდა და თავის გზას დაადგა, რამე თუ ღმერთს უნდოდა მიმსგავსებოდა. ღმერთისთვის მიებაძა და უნდოდა გაიგო რა არის სიკეთე, რა არის ბოროტება, რა ჯანდაბა თმინდა, გავიგო რა არის ბოროტება. მე ვიცი რომ სიკეთეა. ედემის ბაღში ბოროტება არ არსებობს. ედემის ბაღში არის სიკეთე, აბსოლუტური სიკეთე, იმიტომ რომ სიკეთეა ღმერთი. რატო დაგჭირდა ბოროტების გაგება? რა დგინდა? და მიაღწია ვინმე გაარჩიოს რა არის სიკეთე და რა არის ბოროტება. ნეტა ვინმე მიცის ეგა? არავინ არ იცის ეგ. ცოდვადაცემული ადამიანი როგორ გაიგებს ამ სიკეთეთ დასახეს კომუნისტური წყობა და აღმოჩნდა ბოროტება. თავის დროზე ფაშისტური გერმანია გერმანელებმა სიკეთეთ მიაჩნიეს, მერე იგივე გერმანელები ოპოზიციონერები გახდნენ ფაშიზმისა და ანტიფაშისტებად მოირაცხა ძალიან ბევრი გერმანელები და ჩაკლეს გერმანელების დახმარებით ცხებმაც ეს ფაშიზმი. სულ ესე არ არის?
შემოგვაპარებენ სიკეთეს. რევოლუცია პირველ გარიჟაზე ყველა შეხვდა როგორც სიკეთეს, მაგრამ ყველამ განხილვა მიიღო და თორმე ბოროტება ყოფილა. სათჩევი მეცნეთ რა არის სიკეთე და რა არის ბოროტება. ცოტა დაცემულ ადამიანს შეუძლია გაიგოს განარჩიოს სიკეთე ბოროტება. ეს ხო რელატიური ცნება არის, შეფარდებითი ცნება არის. რა გვინდოდა ეს, იმიტომ რომ არ არსებობს ბოროტება. და როგორც შეიძლება შეიმეცნოს რაც არ არსებობს. ედემის ბახის გულისხმობ. და როცა უკვე აი როგორი ის იყო, რაღაც მაცდუნებელი ხე შემეცნებისა, ბოროტებისა და კეთილისა. ეს ხო ღმერთის სიტყვა არის და არა თავისთავად ბოროტების არსებობა. ღმერთის სიტყვიდან გამოსული ადამიანი მართლაც შევიდა ამ იმაში და უკვე დაიწყო სიკეთე და ბოროტება, ვაი მე კეთილი და ადამიანი ადგენს სიკეთის საზღვრებს და თუ იმაში არ ზიხარ, ბოროტი ხარ. მაგრამ აბსოლუტური გაგება სიკეთეს წაერთვა. რამე თუ მართლა შემოვიდა ბოროტება, მაგრამ მას ობიექტური საფუძველი არ გააჩნია. ბოროტება ღმერთს არ შეუქონია. ღმერთი აბსოლუტური სიკეთე არ ქმნის ბოროტებას. და როგორ შეცდა ხო ადამიანი? რა კიღა შენ შეიმეცნებ რა არის სიკეთე ბოროტება? აი ეს ძალიან ისეთი მაცდუნებელია, უკვე ღმერთს მიემსგავსები. მაგრამ ღმერთმა აბსოლუტურმა სიკეთემ რა შეჭირდება ბოროტების შემეცნება? ამიტომ როგორ შემოვიდა ბოროტება? ღმერთს რო დაშორდა ადამიანი, შემოვიდა. მაგრამ ის არ ატარებს აი ესეთი საწყისი არ გააჩნია მას. სიკეთის საწყისი ღმერთია, მაგრამ ბოროტების საწყისი არ არის. საწყისი არ არის. ის რომელიც ანტიქრისტეთ რო იქცა მატყუარად ანგელოზი, ქმნილება იყო ღმერთის მიერ და ის აუჯანყდა ღმერთს. ხვდებით? განუდგა ღმერთს, დაეცა და ეს ხალხი გაიყვანა. იმ რაღაც ტყუილით რომ შეიმეცნებ რა არის სიკეთე და რა არის ბოროტება. მაგალითად მე ამ გადასახდიდან რა თმინა რომ შემეცნო ბოროტება? აი რა თმინა, რა სიამოვნებას მანიჭებს? არ ვიცებნობ რა არის ბოროტება, იმიტომ რომ არა ვარ ბოროტი, არა ვარ ბოროტებაში პირველ ეტაპზე ედემის ბაღში ადამიან და ევეზე ცდომილებამდე ვთქვათ. ასეთები იყვნენ და მერე მთლიანად შევიდნენ ბოროტებაში. სულ სიკეთეში მყოფი ადამიანი ღმერთს დაშორებული მთლიანად ბოროტებაში და ცოდვილი ბუნების სინონიმი არის ბოროტება. ადამიანი ბოროტი არის. ხედავთ რა გააკეთა? უნდა და შეემეცნა რა არის სიკეთე. და ბოროტი გახდა და დაბადებიდან მისი გული სუბოროტებისკენ არის მიდრეკილი. ესე ხო წერია. რა გააკეთა იესო ქრისტემ? ხელახლა დაიწყო მუშაობა. ადამიანი ადამიანში ხელახლა აღორძინა და დააბადა. მხოლოდ ეს სასწაულია. აი წართვა სატანამ ქრისტიანობაში ეს ბურთვი ამოიღო და ასე შემოაგდო პროტესტანტებს და ამას ავრცელებს. და ვინც ამას არ იღებს და არიან ასეთი ადამიანები, ციგნი არ არის დამახინჯებული, ინტერპრეტაციაა ამას. ვინც დაამახინჯა გარკვეულმა სექტემ, ჩვენ ის ვიცით და იმას არ ვიღებთ, მაგრამ ჩვენამდე, აი მაგალითად ქართულ ენაზეც ციგნი რო არის, დამახინჯებული არ არის. ინტერპრეტირებას ახდენენ მაგ ციგნისა, რომელიმე პროტესტანტები იქნება თუ რომელიმე მართმადიდებლები და მართმადიდებლების ინტერპრეტაცია ეს სატანურია. ამიტომ მართმადიდებელი კი არ უნდა იყოს ინტერპრეტატორი ბიბლიისა. დაბადებული ადამიანი უნდა იყოს, როგორც არის პავლე. ხედავ პავლე როგორ გიხსნის ძველ აღთქმას, სუციტატები როა გვაახლოებს. აი კაცი, ეს არ ეწევა ინტერპრეტაციას თავის სასარგებლოდ, განმარტებას ესე იგი. ეს მიგვანიშნებს და იმ დამალულზე ჩემი უტვინობით რომ დამალული მეგონა და განაცხადებს. ამიტომ თითეული ჩვენთაგანი თავად ვართ ბიბლიასთან მისასვლელად განწესებულნი და ამ წიგს რო ვკითხულობთ, კეთილინებით და თქვენი ინტელექტუალური ძალებით წაკითხეთ. არავით არის შემთხვევაში ინტერპრეტაცია არავის. ჩვენ ინტერპრეტაცია, რომელიც შორდება ელემენტარულ ტექსტზე მუშაობას, უკვე ერეტიზმია. ამიტომ მოწოდებული როგორც არის ქართულად, არაფერი არ არის გაუგებარი. ბევრჯერ ვთქვით ჩვენ რომ არაფერი არ არის გაუგებარი. გაუგებრობა ჩემშია, ვითარცა ძველ ადამიანში. მე ხომ ძველი ვარ, მე არა ვარ დაბადებული. ესე იგი, ბიბლია არის დაბადებული ადამიანის საკითხავი. სულიწმიდით მოფენილი გალატიაში ბევრი იყო და იმას უგზავნის იმ წერილებს და ცდომილებაც მათ ახასიათებდათ, ხო? შეცოდება რო წერია ქართულად. ეს ის ხსნის დაკარგვას კი ანიშნავს. ეს არის რაღაცა წაფორხილება. აი ამას ამხნევებს პავლე და შესაბამისად ჩვენ, რომლებიც წავიფორხილებთ, რომლებმაც მივიღეთ დაბადების დოქტრინა და გვჯერა სულით დაბადებისა. ა ეს გააკეთა იესომ. სული წმინდეთ. ნიკოდიმოსთან საუბარში, საერთოდ, თუ ეს ჩვენ არ გვჯერა, მაშინ ჩვენ ვრჩებით რელიგიური პიროვნება. ასე რომ, ბიბლია სასწაულია, ღმერთს ყველაფერი შეუძლია. როგორ მომატყუებდა რომ ითხრა რომ შენ უნდა დაიბადო? მომატყუა კაცო.
და ეს იდეები არის და მე რა იდეა არის ის რომ იესო ქრისტემ ლაზარე აღადგინა ეს რეალობაა თავიდან ბოლომდე რეალობა მისი სიტყვა ისეთია რომ შევიდა მისი ამუშავდა სიტყვით შეიქმნა სამყარო და ლაზარეს სიტყვით ვერ აღადგენდა რა არ გავგებარი ეს წმენასთან აქვს საქმე შენ მგლოდ არ გინდა იწამო ყოვლის შემძლე ღმერთის აი ძალა სიტყვისა ამიტომ მის სიტყვას ძალა აქვს და მე მის სიტყვას ვენდობი რომ მითხრა შენ დაიბადები თუ შენ წმენით ჩემთან იქნებ შესაბამისად დაგვიდო ამის შესამოწმებელი ფანტაზიაში რო არ გავიდე ناقოფები და არო თქვია მანდამაინც განკურნა ვიღაცებს ეს შესაძლებლობები აღარ მომცა არ არის ამის საჭიროება განაიშ რომ არ შეუძლია არ ჩათვალა საჭირო თითოეულ ქრისტიანი ახლა აღჭუროს იმ იარაღით სასწაულქმედებით რომელიც პირველ საუკუნეში ყველა მოციქულს ჰქონდა ეს დაიჯერეთ და არა მარტო მოი ვინც იყო ეკლესიაში ქრისტე ძალიან ბევრს ჰქონდა ეს რომ დაესაბუთებინათ სასწაულებით ის დოქტრინა რომელსაც ლაპარაკობდნენ ისე არ დაგიჯერებდნენ ეხლა არ არის საჭიროება ბიბლია ყველას აქვს და შენი სასწაულებს არ გჯერა იმ სასწაულებს არ ჯერა და რაღაცა სისულელეს იერუსალიმიდან ცეცხლის ჯერა პიროვნებას მამას და მამას ხატს რომ მირონიზდის ეს გჯერა მაგრამ აი ლაზარე რო აღადგინა ის ხო არ ჯერა იმ მართმედებს რომელსაც ეს მომწერა მე ხო უცნაურია პირდაპირ რა გადაირევით ამ სისულელების ჯერა იმის არ ჯერა ასე მუშაობს სატანა და ჩვენ უნდა გამოვიჩნოთ მისი მზაკრულისენი უტევს საღვთო წერილს და ამიტომ არის მიუღებელი კათოლიციზმშიც მართლმადიდებლობაში პროტესტანტში ინტერპრეტირებული ლიბერალური ისენი არის საშუალებებით მართლმადიდებლობაში ბიბლია არა ეს არა აი სექტანტიზმი ეს იეჰოველებს არის იეჰოველები ბიბლიას კი არ კითხულობენ მათ ახალი ბიბლია ბიბლიიდან ამოიღეს და გადათარგმნეს და შექმნეს იეჰოულ სექტის დარი წიგნი განსხვავებულია მათი წიგნი იმ წიგნით არ კითხულობენ ჩვენ რო კითხულობთ იეჰოველების წიგნი სვანაირია ამოღებულია ბევრი რაღაცები და რაღაცები დამატებული აქვს რაღაცები სვანაირით ახლახლა თარგმნეს და თავისებურად თარგმნეს ასე რომ იეჰოველი არ კითხულობს იმ წიგნს ჩვენ რო გვაქვს ხო ქრისტიანულ სამყაროს პროტესტანტიზმის სხვა იმაში რო არის ხო რეფორმატორების წიგნით არ ხიმძღვანელოთ მათ ვერ გაუგიათ რა აი ესე ჩაჭიდებული არიან იმ მუხლებს სადაც არის ლაპარაკი ესე რო ლაპარაკობს მამა და ძე და მე ძე და აი ნახე ეს არაღიარებს რო ღმერთი ეს ძი არის მათ არ ესმით ეს არ სურთ და იმიტომ ამიტომ არის ის სექტად არახალია ძველია ეს აღორძინეს ის რაც პირველ მეორე საუკუნეში იყო გონიათ ეს ახალი რაღაც არის ეს რასელისტობა ამიტომ ეს ენსკბილებს აკრაჭუნებენ როცა ჩვენ ვამხელთ სატანის მეშვეობით რა თქმა უნდა ისინი სატანით როგორ ამიტომ ჩვენ დარჩეთ იმ საწესებში გამგექვა ღმერთმა რო გვიანდერს და ეს განვავითაროთ რძით დავიწყოთ და მყარ საჭმელებზე გადავითეთ მყარ საჭმელები ინტელექტუალურ ზდაზეა დამოკიდებული რომ სუყეთ გავიგოთ ის რაც მოცემულია და ჩვენში ახალი ადამიანი უნდა ლაპარაკობდეს ახალი ადამიანი მოვლენებს ჩვენ წინ არსებულ მოვლენებს კითხულობს და ახალი ადამიანის მორალი სრულიად განსხვავდება იმ მორალისგან რომელიც ჩვენ წინ არის მანამდე არსებულისგან რომელიც იძულებით მორალში რო ვიყავით ეხლა კი სიყვარულით ხალასით ვაკეთებთ მაგას და არა მითითებით დააკრძალვით ასე რომ სახარება არის დაბადება დაბადებული აი ახალი პირობა დადო ღმერთმა შემოვალ შენთან თუ არ შემოვიდა როგორ დამბადებს ჩავდებ შენ გულში, ტვინში, გონებაში, ეს დადო ახალი ხელშეკრულება. შემოვალ შენ სხეული ტაძარი რო არის სულიწმინდისთვის და შერყონა ამისი აღარ შეიძლება სხეულის, იმიტომ რომ ტაძარია სულიწმინდისა. ხვდებით რატომ არ ირყნება სხეული ათასი საშუალებებით, სვირინგებით, მეძაობით, ლოთობით, ნარკომანიით, იმიტომ რომ ეს ტაძარია ადგილი სულიწმინდისა, გარკვეულ დონეზე შენ გაგზრდის და ეს სხეული თვითონ ჩამოქშორდება შენ და ადეკვატურ სხეულს შეიძენ, განდიდებულს. და თუ სული გაცოცხლებული არ არის, განდიდებული სხეული კი არ გექნება. შენი სულის შესატყვისი სხეული გექნება, რომელიც ღმერთთან კი არ მიიყვანს ჯოჯოხეში გაგისტუმრებს. აი ეს ამოცალა სატანამ მეგობრებო და ძალიან გთხოვთ გავამახვილოთ ამაზე ყურადღება რა. თუ ამას ჩვენ უდიდეს ყურადღებას არ მივაქცევთ, სატანა ჩასაფრებულია თვითონ ჩვენთანგანზე. მას არ შემოვნებ. აი ჩვენ განუდეკით მაგას. ამოგიდგებათ კითხვის პროცესში და გზაზე აღაცხდეთ. ლიბერალური იმეებით გაგიყინთავთ, განა ათეისტ გახდეთ, დაგტოვებთ ქრისტიანს, მაგრამ თავისი სატანური გაგებით. იმიტომ რომ მაგ წიგში სატანაც არის. ხო, როგორც პიროვნება, სატანა ოთხჯერ არის ბიბლიაში წარმოჩენილი. პიროვნება, არა იდეა. მაცხოვრმოც მიგვითითა. ისაიასთანაც კარგად არის, რატო დაეცა, საიდან დაეცა. ედემის ბაღში ხო იწება?
ასე რომ იესოს ელაპარაკება. ასე რომ სატანის არსებობა რეალობაა, როგორც თავდაპირველად ლამაზი სინათლის ანგელოზი და მერე მოწინააღმდეგე რო იქცა სატანას სიტყვა, მოწინააღმდეგეს ნიშნავს. სრულად ეწინააღმდეგება იმ პრინციპებს ღმერთმა რო დადო და ცდილობს მოსტაცოს ღმერთს უამრავი ხალხი და იჯეჯილონ ერთად ჯოჯოხეთში. მე არ ვიცი ჯოჯოხეთი აღწერილი არ არის. რა ხდება იქ, რა მდგომარეობა ჩვენ არ ვიცით. როგორც 64 არ არის დაწვრილებით აღწერილი, ცათასასვლელი ასე ეს. დამალეს ღმერთმა. არ არის საჭირო. არის ცნება, არის ადგილი, არის ორი გზა, არის ორი ადგილი, ჯოჯოხეთი 64. ნეტარება, ბედნიერება, უკვდავება. მე ადამიანი არ ქრება არც იმაში. გამოხსნელი ხარ, არ ხარ, გამოხსნელი ადამიანი არ გაქრება. გამორიცხულია. ადამიანი აგრძელებს მარადისობაში ყოფნას, ყოფნა გრძელდება. ყოფიერება როგორც ასე ჩვენ გვაქვს. ფიზიკური რაც ჩვენ ახლა ცოდვას დაქვემდებარებული ჩამოქშორდება და თუ ჩვენ ეს ტაძარი ცხეული როქვეი ახლა სულიწმინდით არ მუშაობს ჩვენში არაცოცხლებს ჩვენ სულს, აი გვერდზე არ არის ჩვენთან აღ უნგეშის მცემელი პარაკლიტოსი ხო? ჩვენ რელიგიის მიმდევარი რჩებით და გააფთრებით უტებთ იმას, ვინც ჩვენ რელიგიას აკრიტიკებს. ამ დროს რელიგია არ ცვლის ადამიანს. რელიგია ტოვებს ადამიანს, როგორც არის თავდაპირველად პირველ ყოფილი ცოდვის შედეგი რო ხარ, დაბადებული ადამიანში, დაrat შობილი ხარ და გონია რომ ცოცხალი ხარ. თუ მაცოცხლებელმა არ გაგვა ცოცხლა, ჩვენ ისე მკვდარი ვართ. ხო გაუგებარი ერთ შეხედვით არა? აბა ახლა ახალ ხმას ვერ გაიგებთ. ახალი ხმა ახალი ადამიანის დასაკითხია. აი რატო არ კითხულობს მაგას არავინ. მე რა მიყვერს, იცი? ძველი ხმის მიმდევრები რიტუალებში რო არიან მართმადებლები, 4000 რო კითხულობენ. ეს ხო საერთოდ არის რიტუალებს ასრულებენ მართმადებლობაში დარბიან და ახალ ხმასაც ახალი ხმა არის ახალი ადამიანისთვის. და ახალი ადამიანი თუ ხარ მღვდელთან რა გინდა და რიტუალებს რას ასრულებ? რა საჭიროა? ხვდებით, ამიტომ მე ნახეთ წინააღმდეგობა აქ. ძველ ხმასაც არც კითხულობენ, ეგეც უცნაურია. იმიტომ რომ ეგრო წაიკითხონ იმას მაინც გაიგებენ რამდენად რასაც ადგილი აქვს საქართველოს ოფიციალურ ეკლესიაში მიხვდები რამდენად არის ეგ სწორი. მე რამდენად არის ეს ის ფთაებრივი, ეს ნაციონალური არის. ნაციონალური პოლიტიკური ისტორიული იმებით გაჟღენთილი. და ვითომ ქართველების გადამრჩენელი რელიგია იყოს. ამ დროს ქართველების გასაჟუჟი რელიგია არის მთელი 1600 წლის მანძილზე. და არ გაუხარია საქართველოს არასოდეს ამ რელიგიის გადამკიდე. ამიტომ სახელმწიფოს ხო დაანგრევს ეს რელიგია. ეხლა ინდივიდუალური, აი სახელმწიფოს ჯანდაბამდე გზა ქონია. თქვენ ინდივიდუალურად რატომა დაიღუპოთ, როცა მისი წევრი იქნებით მართლმადიდებლობის? გინდათ გადარჩენა? ხსნა იესოშია. იესო კი ბიბლიაშია. ბიბლია კი თქვენა გაქვთ ძველი და ახალი ახლა. წაიგეხეთ ბატონებო და თუ ახალი ახლა თქვენთან დადო ღმერთმა, ახალი ადამიანი ხარ და მაშინ ძალიან გასაგებად წერს, რასაც წერს ახალი ახლმის მეშვეობით სულიწმიდა ამ 27 წიგში. არაფერი ძნელი არ არის. თქვით კიდე ამაზე ვიფიქროთ. დაბადება არის სასწაული. ახალი ახლმაში არის ძირითადი სასწაული. დაბადებული ადამიანი კიდე იბადება. ჩვენ ფიზიკური დაბადება ვიცით, ფიზიოლოგიური რაღაცნაირად მაგრამ არ გვესმის სულიერი დაბადება. ეს როგორ შეიძლება? ნიკოდიმოსივით მეც გაოცებული ვიყავი. როგორ შეიძლება შევიდე დედისაშვილში მე როცა 60 და 70 წლის კაცი ვარ? ხელახლა როგორ უნდა დავიბადო? აა, არ იცი ეგ შენ? შენ არ იცი ეს როგორ ხდება, როგორ? არ წაგიკითხი არაფერი? ქარიქრის იქიდან როგორ არ იცი როგორ ხდება ეგა? ნახეთ რა სასწაული არის. რა ის ჩაუტარა მაცხოვარმა ნიკოდიმოს და დააფიქრა. ესე იგი დაბადება ისეთივე სასწაულია მეორე დაბადება, როგორც პირველი დაბადება სასწაული. არანაკლებად, არანაკლებად თუმეტი არა, პირველი დაბადება სასწაულია. ჩვენ იცით რატო არ აღვიქვამთ ამ ჩვენ დაბადებას სასწაულად? იმიტომ რომ ამის წინაპრები არიან ჩვენი დედმამა და ფიზიოლოგიურად აღვიქვამთ ამას, ბუნებრივად და რაღაც ბიოლოგიურად. მაგრამ წავიდეთ ცოტა შორს და ედემის ბაღში ვნახოთ როგორ ჩდება ადამიანი სასწაულით. მიწიდან აიღო, დაადო, შთაბერა, მოძრაობა დაიწყო. არ არის სასწაული. ასევე სულიწმიდა ჩაკვერას და მოძრაობას ვიწყებთ ახლად ცოცხლდებით და ახალი ადამიანი მიელტვის მშობელისკენ ისევე როგორც ედემის ბაღში გარკვეულ დრომდე ადამი და ევა ღმერთთან იყო. ასევე დაბადებული ადამიანი ღმერთს აღარ შორდება იესოს. პავლეს აი ნახეთ აშკარად ჩანს პავლეს დაბადება. ქრისტეს გარეშე მას ცხოვრება აღარ შეუძლია. ის არის პატრონი. სხვები კი ურტყამენ. აი ეს გრძნობა თუ ჩვენში არ არის, როგორ შეიძლება ვთქვათ რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ? რა ის რიტუალიზირებული ჯვარი ჩამოიკიდე? ჩვენები კი არა, რაც გინდა საყურებს დაიკიდე, რა ეს სამკაულია? შენ დაბადებული თუ ხარ, გული შეიცვალა, გონება, აზროვნება, მოვლენებს, ათასნაირ მოვლენებს როგორ ხვდები? გაჭირებას როგორ ხვდები? დალხინებას როგორ ხვდები? შენ დაჩაგვრას როგორ ხვდები? ჩაგრავენ ხო? უსამართლობას როგორ ხვდები?
ხო, დაავადებას როგორ შეხვდი? აი, ყველაფერი ეს აი მომლენებია ხო, ჩემო კარგებო. ამით ხვდება ადამიანი, რომ მასში ახალი ადამიანი ჩაისახა და ამას გაზარდა უნდა. ახალი აღთქმის წერილები დაბადებულ ადამიანებს ხელს უწყობს გაზრდა ჩამოყალიბებაში და გაძლიერებაში. და ეს ახარებს შესაბამისად ახალ ადამიანს ძლიერი სიხარული აქვს. ძველს არა. დაბადებული ადამიანი სულ გახარებულია. სულ ყველა სიტუაციაში. აბა ნახეთ თუ არ არის ყველა სიტუაციაში პავლე გახარებული. და არა მარტო ეგ. აი ამას უტევს სატანა დაიმახსოვრეთ. გარკვეული გაგებით მიზანს აღწევს ეგა. ღმერთს ვერაფერს ვერ დააკლებს, მაგრამ ჩვენი ბრალია ხო ბევრი რამე. ჩვენი ბრალია რომ ჯოგი მიდის მართლმადიდებლობაში, ზოგი ბუდიზმში. შენი არჩევანია ეგ. ამიტომ შენ არჩიე ამარჩევნის პასუხისმგებელი შენ ახარ და ამის შედეგი ბოლოს გამოჩდება და ვერავის ვერ დაემდორები. იგნორაცია ამას არ გაუკეთოთ, საფრთხო წერილის იგნორაციას ფაქტურად სულის დაღუპვის ტოლფასია. მკვდარი ადამიანი ნიშნავს ღმერთს დაშორებული, გაცოცხლებული ღმერთს დაახლოებული. ადამიანი არ ქრება ვთქვით. ამიტომ ედემის ბაღში ცოცხალი იყო ადამი და ევა, იმიტომ რომ ღმერთთან ჰქონდათ უშუალო კონტაქტი. როგორც კი ცოდვა შემოვიდა, ცოდვას ვერ იტანს ღმერთი და ბარიერი დაიდო, ცოდვა იყო ბარიერი და მოკვდა ადამი და ევა. სულიერად მოკვდნენ, ღმერთს დაშორდნენ. შესაბამისად ის ადგილი დატოვეს, სადაც ცოდვილი ადამიანისთვის ეს ადგილი უკვე მიუღებელია, იმიტომ რომ ეს ადგილი ღმერთის არის. აი რატო არ მიგვიღებს ჩვენ ღმერთი ცოდვილი ბუნების მატარებლებს თავის წიაღში და საჭირო არის მონანიება, საჭირო არის სულიწმინდით დაბადება და ზიარება ქრისტეში, გარდაცვალებას და აღდგომის ზიარებას და არა კოვზის თხრას პირში. ამით ნუგონიათ რომ თქვენ გამოიცვლებით. რამდენი ზიარება არის საქართველოში, რამდენი ხანია, მაგრამ რამდენი საქონელია საქართველოში, იმდენი დოლარიანი ყველა თქვენ. არაფერი არ ცვლი. იგინებიანი ყველაზე მაგარი აგინებლები, მოჭუბრები, ვიგინდარები, ქურდები, ყაჩაღები, ის არის ვინც ეკლესიის მრევლია. დააკვირდით და მიხვდებით თქვენ თვითონ. და უფრო განაზებულები, სეკულარები და ლიბერალები არიან, აი ბოდიშობა და ესეთ ტიპები რო არიან. გადაადარებენ. აი ესენი გააფთრებულები არიან, ხო? ეტაკნენ ლიბერალ გაბუნიას, მართმედებლები, ხო? ეტაკნენ იქა გინებით, გადმოდი შენი დედა, შენი мама, შენი ასე. ის ყველა მართმედებელი ისინი ყო რომელიც იცავდნენ ეკლესიას. ის ლიბერალი იჭდა ძილობიანი, ვაიმე არ მცემო. აი ეს ორი, ხვდებით? არც ერთი და არც მეორე ქრისტიანი არ არის. ორივე მკვდარია და ცოდვაში დაბადებული და ცოდვაში იმყოფებიან. ამიტომ აქვთ კონფლიქტი. აი განმასხვაოთ რა. ქრისტიანობა რა არის? ქრისტიანობას არსება რა არის? რა არის იყო ქრისტიანი? რიტუალიზირებული თუ ეს გაცოცხლება არის? დიახაც ბიბლია ორ დაბადებაზე მოგვითხრობს. პირველი დაბადება, რომელიც ღმერთის მორჩილებიდან გამოსვლა სიკვდილით აღიბეჭდა, ჩვენ მკვდრები ვიბადებით და ვაგრძელებთ ცხოვრებას ვიდრემანადე სანამ ქრისტეს არ შეხვდებით და მეორე დაბადება ქრისტესთან შეხვედრა არის რწმენით და სულიწმინდის აქტივობის შედეგად ჩვენი შინაგანი ადამიანი დღითიდღე იზრდება და მისი ლოგიკური ოპერაციაც იცვლება და სულიერი ნაყოფებიც იმ საზოგადოებაში, რომელთაც იმყოფება, ადგება სხვასაც. განსაკუთრებით ეს წერილი გამიზნული არის ქრისტიანი გაერთიანებისათვის. ეს წერილი გალატელები, ათეისტების, ლიბერალებისთვის არ არის. ეს არის ჩვენთვის. ვინც იესო ქრისტეს მხსნელად იღებს. გაიგე რატომ არის ჩვენი საკითხავი? შესაბამისად ამას რო საუბრობ, ვლაპარაკობ ჩვენიანებთან. ვინც ეკლესიის წევრია. ესე იგი ეკლესია ნიშნავს ცოცხალ ადამიანთა ერთობლიობას, დაბადებულების ერთობლიობას და ზოგი ამ დაბადებულებაში წაიკოჭლებს, წაიქცევა, ხელი შეუწყოთ გაზრდა ჩამოყალიბებაში, როგორც ფიზიკურ დაბადებას ხელს უწყობს მშობელი, კვეებით, ყველაფრით, განათლებით და ასე ზდის. სულიერი დაბადებაც ასეა ჩამოყარგება. უცებ კი არ ჰოპ და დაიბადებ და უკვე მოგამხეცი ხარ. ნელ-ნელა იზრდება შენი სულიერი გამაგრება და ინტელექტუალური ზდა ბოლომდე. და ამას გრძნობს სიხარულით. როგორც პირველი დაბადება, ფიზიკური დაბადება გვახარებს ხო ჩვენ ბავშვი დაიბადება. ასევე დაბადებული სულიერი ადამიანი გვახარებს ჩვენ. ჩვენ შეიძლება დაიბადება სულად, რა ვიცი, ყოველას უსურებთ თავისი შვილი ფიზიკურად რომ დაიბადა, სულიერი დაბადებულის მოწმეც იყოს დედა და ამის ნაყოფებით ხედავდეს. ბედნიერი იქნება ასეთი მშობელი, გამიგეთ? გახარებული რომ ასწავლის ამას, გამიგეთ? და თელი შეგნებით მეგრი რომ სრულწლოვნებას მიაღწევს, ქრისტეს აირჩევს თავის წინამძღოლად და თავის მშობელად. და ჩვენ ესეთი ხალხი ერთად ვიქნებით. აბა დაგვაშორებს ღმერთი? ყველა გზა ღმერთთან მიდის. არა იმ გაგებით რომ მრავალი გზები არ წმენაში. ადამიანები ყველა ადამიანი ერთ გზაზე ვინც დადის, ყველაში ვიგულისხმე ადამიანები, ყველა ადამიანი ერთ გზაზე ჭეშმარიტება გზა და სიცოცხლეა ქრისტესი, იქ მივდივართ ყველა. და იქ შევიყრებით ჩვენ ერთ ჩვენ ერთ დღეს. თუ ეს წმენა არ აქვს, სხვანაირ ქრისტიანობა ჩემთვის არის ჯამბაზობა. ეს არის ბირჟავი კობა, შეკრება,
აგრესიული პროტესტანტის ვიდა ცით რამდენი აგრესიულია. აი დასავლეთი გულისხმობა. აი გული შეგიწუხდება. ესენი დატიანი ქა, ეს რა ბიბლიას კითხულობ? არაფერი ცვლილება არ აქვს. აი ელემენტა რამეზე გამოიმარჯვე. იყავი უხეში და აღარა ხარ. იყავი რაღაც აი ყველაფერზე ფეთქებადი და აღარა ხარ. ხარ მორჩილი. შეგიძლია რეგვენს უსმინო 2 საათი. იყო პერიოდი მე რეგვენს კი არა, ტელევიზორში რომ გამოჩნდებოდა ბრეჟნევი, ანუ ალერგია მქონდა. აი იმ წუთში გადავთავდით რა, გიშავა, მაგრამ ასაკის ბრალი იყო ეგა. ნახეთ ასაკი და გაუნათლებლობა ამ საკითხში. ალერგია მქონდა. და მერე და მერე რო იზრდები ასეთი ადამიანები, მე შემიძლია ექსპერიმენტი რო ჩავატაროთ, ეს ნერვებს არ მიშლის. კუალდა. აი ურო სიმბოლო სიჩუნგისა, ესე იგი, ნერვებს არ მიშლის. მოთმინებით უსმენ ყველაზე უცოდინარ ადამიანს საათობით. ამით მტკიცდება რომ უკვე ცოტა ცვლილება და ადრე გაღიზიანებდა მისი უტვინობა, მისი გაუნათლებლობა და როგორ ვერ გაიგე და წამოარტყამდი თუ მოწაფე იყო და შენ მასწავლებელი რა არის ან ორი აუწიე. ეხლა არა. არანაირად. მოთმინებით შვიდად უსმენ. გამიგდა ცდილობ შეაგონო რაღაცეები. მაგრამ შენ აღარ გაღიზიანებს მისი უტვინობა და სიტულვე. იმიტომ რომ არ უნდა დაუპირისპირო შენი განათლება და გაღიზიანებს შენ შენი ადამიანური წარმოდგენებით განათლებული რო ხარ და მისი სირეგვენე გაღიზიანებს, გამიგეთ? ამიტომ ეს ჩემო კარგებო, ნუ ხარ შემაწუხებთო პავლე რო წერს იმას, იცით ვინ აწუხებს პავლეს? ვინც ქრისტიანი არ არის. სისულელეების კითხვაც, აი მაგ თქვენ მაგალითად როცა შეაგონებთ ადამიანს, მე ისე ტრულ კითხვას რო დაგისვამთ, შეწუხებული არ იქნებით? და ეუბნები რომ აი მე გითხარი, ეხლა აღარ შემაწუხო რა. რამე თუ ქრისტეს ცხოვრებს ატარებს უკვე რა პავლე. თუ ყოფილიხარ ცხოვრებაში რომ შეწუხების რამოდენიმე ის არის. მე პირადად მაგალითად მაწუხებს ადამიანი, თუ წუხდები მე, რო ეუბნები ამას და ის მაინც სისულელეს იმეორებს. ერთხელ ხო გითხარი, უკვე მაწუხებ რა. დროს მართმევ. და აქ არაფერში არ არის აგრესიის გამოვლენა. ამიტომ ჩვენ ყურადღება კიდე გავამახვილოთ იმაზე, ახალი აღთქმა რა ზღვარ რა არის ახალი კავშირი, ახალი კონტრაქტი. დაიდო ჩემსა და ღმერთ შორის. უპირობო, მეუბნება რას, მომეცინება, შემოვიდე უკნაიდან გამოხსნილია ქრისტეში სულ ყველა, ვინც ამას იწამებს, სული წმინდამ ახლა იმუშაოს და სულიერი ნაყოფებმა წარმოაჩინოს შენი დაბადების აქტი. წინააღმდეგ ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ძველი ადამიანები ვართ და ძველი ადამიანს რელიგიური მოთხოვნილებები აქვს. რელიგიას მაშინ წყდები, როცა იბადები. ისე ყველა ვარიანტში ადამიანი რელიგიურია. მკვდარი ადამიანი რელიგიურია. იცით თუ არა, დაბადებული აღარ. მას კავშირი აქვს პიროვნება ღმერთთან, ლოცვის მეშვეობით და ჩვენი იარაღი უკვე ლოცვა არის. ის კი აკეთებს. ჩვენ არა გვაქვს ის, თქვათ, უთხრათ ვინმეს მკვდარს და ავაყენოთ, ხელი დავადოთ, გავკურნოთ, ენებზე ვილაპარაკოთ. არა, არა, ენები ისწავლე თუ გინდა. აღარ არის საჭირო, ეს გააუქმა. ფიზიკური ენების სწავლა შეგიძლია. ესპანური, იტალიური, თაჯიკი და ციგერები. გადაიხადებული თუ გინდა ან დამოუკიდებთ ისწავლე. ამას ასწავლე აღარ ჭირდება. მაშინ იყო საჭირო და ეს მართლაც ზებუნებრივი სასწაულია ისევე როგორც ერთი ენა გადაიქცა მრავალ ენად და ენების აღრევამ ადამიანები ერთმანეთს დააშორა. ნუ გახსოვთ მეორე ცოდვა ჩადენა ხომ პირველი ცით ედემის ბაღში და მეორე ცოდვამ ერთიან ენით ლაპარაკობდნენ ბაბილონის იმაზე ლაპარაკი ენების აღრევამ გამოიწვია ადამიანებში არა კომუნიკაბელობა და ერთმანეთს დაშორდნენ. მოვადრო რომ ისევ ერთიანით იქნება კაცობრიობა. ხო მაგარი რამეა. ახლა დღეს ბევრი შეჭირება აქვს ენების წარმოშობას. არ გინდათ იტკიო თავი ინგლისური სწავლე, იტალიური, გერმანული, რუსული. აგერე ვაჯაბსან და ლიგაკ თავში დავიტანჯეთ რა. რა ბედნიერება იყო სოფლიო ერთენაზე რო ლაპარაკობდეს რა. ეს ხო ღმერთიდან. რა უტვინო იყო კაცობრიობა ეს რა გააკეთა? ამიტომ ახლა ენების წარმოშობა არ ნიშნავს იმას რომ ღმერთთან ისეთი ენა არ მოუწია ღმერთს რომ არ არსებობს სოფლიოში ენა რომ ამენით ვერ მიხვალ ღმერთთან. ყველა ენით შეიძლება მივიდეთ. ოსური, აფხაზური, რავი, ჩეჩნური, რა ვიცი, ადიგეური. ევროპულზე აღარ ელაპარაკი. თორე თუ ღმერთი ისეთ ენას დაუშვებდა რომ იმენით ჩვენ ღმერთთან აღარ მივიდოდით, მაშინ ის ყოფილა დამნაშავე. ასე რომ ქართული ენითაც შეგვიძლია მივიდეთ ღმერთთან. უროდ ერთ ენაზე, იმიტომ თქვი რომ სოფლიოში გაგვიადილდებოდა უკვე ურთე. ბევრი პრობლემა მოიხსნება რა. აი წარმოიდგინეთ სოფლიოს 8 მილიარდი ადამიანი ერთ ენაზე ლაპარაკობს, თუნდაც ქართულად, თუნდაც რუსულად, თუნდაც ინგლისურად. პრობლემა გადაჭრილია, გადაჭრილია. მაგარი რამე იქნება. გაეროშიდაც და ყველგან. მოვადრო რომ ეს ერთენაზე ილაპარაკებს ყველა ღმერთთან. მრავალი ენა აღარ არსებობს სადაც ღმერთია. ახლა კი ამენის მეშვეობით რომ მე ჩამოგვირიგა ღმერთმა ცოდისა გამო, ვარი არ უნდა უთხრა და ამენით სამშობლო კი არ უნდა განვადიდოთ.
ქონება კი არ უნდა შევიძინოთ ბევრი. ამენით ღმერთთან უნდა მივიდეთ. Და ამის საფუძველი ქართულ ენაზე ბიბლია არის. Თუ ეს ენა ღმერთთან ვერ მიგვიყვანდა, რატო თარგმნიდა ქართულად? ყველა ენაზეა ბიბლია ნათარგმნი. შესაბამისად, ცოდვის გამო რომ ჩვენ დავშორდით ერთმანეთს მრავალ ენების მეშვეობით, ნახეთ, ჩამოგვირი გამისასვლელი მასთან ქართულ ენითაც შემიძლია. თავარი არის სწორედ ქართულ ენით მე ღმერთთან მივალთო არა? კი, ღმერთთან მივნება. ამენით ჩემთან მოხო. ამენითაც განმადიდებ მეში და ამენითაც შეიძლება განათლება შეიტანო ქრისტიანული ქართულ ენოვან საზოგადოებაში. თავისუფლად შეიძლება. მადლობა მას. ასე რომ ენა ღვთაებიდან არის და აქვს ორი დანიშნულება. ერთი იმ შემთხვევაში რომ ღმერთს აუჯანყდებით, დაგვაშორებს ენების მეშვეობით, ჩვენ ძმები შორდებით ერთმანეთს, მაგრამ ენას ისეც არ მოგცნოთ, რომ ან არ დაგვიახლოს. და უპირატესობა ენისა წართმეულია. ინგლისურია მაგარი, ქართული ჯობია, რუსულია მაგარი, ეს გამორიცხულია. ერთი ენა საჭირო, ერთი. ღმერთის ენა. და ის ღმერთის ენა ნათარგმნია 5000 ენაზე. და იმის გამო რომ ცოდვილი ბუნებისა გამო ჩვენ ეს ერთმანეთთან კომუნიკაცია გავწყვიტეთ, ისე რომ ჩვენ ყველა ერთი ოჯახიდან გამოვედით. კიდობნიდან გამოსული ერთი ოჯახის გამრავლება არის ჩვენი ნაყოფი და არავითარი რაღაცა ქართული საწყისი არ არსებობს, ქართული გენი არ არსებობს, ინგლისური გენი არ არსებობს. ეს პირობითი არის. პირობით, არა, ბიბლიურად ეს შეცდომაა. და თუ ბიბლიას უარყოფს ადამიანი, რა თქმა უნდა, ეს უკვე რჩება აი ამ დარვინისტული გაგების დონეზე და გასაგებია გერმანული რასა უკვე პირველია. აქეთ იაპონელსა, იქეთ ამერიკელი. თათხაზე ნაკლები და ქართველი, შენ სად იყავი, მე რო ვიყავი. მე რო ქრისტიანი ვიყავი, შენ ტალახში კოტრიალობდი. გამეგე, კუდით ქვაზე იყავი, ჩვენ 3000 წლის ისტორია გვაქვს. აი ამაში არის ბრძოლა. სად არის ქრისტიანობა? გამემიჯნოთ ამას და ჩვენ თუ ქრისტიანები ვართ, ქრისტეს მიუგდოთ ყური და სანამ კიდე სული გვიდგას დღეს, ხვა ღმერთმა ხო გვაჩქვა ერთი დღე. ერთი დღე და ამაზე ვიფიქრეთ მე 15-20 წუთი. ცოტა ფიქრებით განცდით და უახლოვდით, მოგვიწევს მასთან შეხვედრა ხახნო, ვაი მას ვინც არ იცნობს ამას. მოგვიწევს, გაცნობ ამ წიგნის მეშვეობით ხდება. არაფერი სხვათ. შიულაშვილი ვერ გაგაცნობთ მაგას, ვერც თქვენი მღვდელები, ვერა, ვერც პიროვნება. ღმერთი გაცნობს თავს თავის ინიციატივით. თვითონ გამაცნო მე. ასევე თქვენს გაგეცნობათ ბიბლიიდან. და იმ მოციქულების მეშვეობით გვასწავლის, გავართვათ თავი ამ ჭირვარამის ცხოვრებას, რომელიც მან დაუდო აი მოციქულებს და ჩაგვიწერა ახალ აღთქმაში ზნეობრივი დარიგებებიც, აი როგორ მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში, როგორც პრაქტიკა, ისე თეორია, მოციქულების სახით არის გადმოცემული პეტრეს წერილში, იაკობი, პავლე და ასე შემდეგ, ხო? აი ეს არის ჩემო კარგოდ, არა ის რომ წავიკითხოთ და მე ამით თავი მოვიწონოთ. ცვლილება მოხდა ჩვენში? შევცვალეთ და მაგალითად ჭირი რო ესტუმრება ადამიანს ქრისტიანულად დახვდა? ხათ უცებ გამოგეცალა ხელიდან შვილი, ვინ არის დაზღვეული აგერ ბავშვი 11 წლის, მაგრამ მაგლამ გაიტანა. საინტერესო ქრისტიანი როგორ შეხვდებოდა. კალამიცოს мама გამოაცალა ღმერთმა. ნახეთ ქრისტიანულად შეხვდა. აძლიერა დაფიქრება, მუხლის ჩოგზე ლოცვა. ეს მისი პირადული სენია. მისთვის ჭირდება რა ღმერთს, რომ ეს მეტად გაიზარდოს ეს კაცი, ვითარცა მწყემსი თავისი მრევლისა. და ამასთან უცებ სიკვდილიც შემოვიდა. მანამდე ხო შეიძლება სიამტკბილობაში იყვნენ 90 წლის კაცი არა. როგორ შეხვდებოდა ეს კაცი ამას? ერთ-ერთ პასტორს მანქანას რო დაეჯახა, თავისი მანქანა სხვა მანქანას 2016 წლის გოგონები 15 რომ იყავდა, გადამოცვიდნენ მანქანიდან და ორივე მოკვდა და ცოლქმარი გადარჩა. მეორე დღეს ვე იმანი ქადაგა. ამ წმენიდან როგორ შეხვდებოდა ეს კაცი ამას ხო? ამხელა ტრაგედია ხო? შვილები ეკლესიაში მიდიოდნენ თუ რაღაცა მანქანას დაეჯახა და ორივე ადგილზე მოკვდა. დაკარგეს ორი შვილი, ორი ყავდათ. ცოლქმარმა. ქმარიყო მწყემსი. ერთ-ერთი გაერთა კელაპარაკებით ვერან ვერ შეატყობდა რომ ამ მამამ შვილები დაკარგა, იმიტომ რომ მას რწმენა ჰქონდა რომ კი არ დაკარგა. ელოდებიან მამას. აი ეს არის რწმენა. ამიტომ თითოეულ ჩვენთანგანს მეგობრებო, შევაგონებთ და შევთხოვთ ღმერთს, ვინაიდან დღევანდელი დღე განსაკუთრებულად კვირა ეს უფლის დღე არის, განსაკუთრებულად ხაზგასმით. ღმერთმა მეტი ყურადღება ის ყოველთვის იჩენს ყურადღებას, მეტი მადლი გამოიჩინოს, მეტად აღავსოს ჩვენი ინტელექტი, გააავსოს, გააძლიეროს ჩვენი გული, მოქნილი ყოს, წრფელ ყოს და მეტად ამუშავდეს სული წმინდა ჩვენში, რათა უფრო კარგად გავიგოთ მისი საქმეები. უფრო კარგად დავინახოთ მის მიერ შექმნილი სამყარო, მის მიერ შექმნილი ადამიანები, რომლებიც ზოგნი უარყოფენ ღმერთს, ზოგნი აღიარებენ. გამიგედა სიყვარულით, ვინც ამღიარებლებია, ძმებად მივიღოთ და ვინც უაგდებს, რაღაცნაირად მაინც გავაგებინოთ, რომ ღმერთი არის. თუ მიიღებენ ხომ კარგია, თუ არ და არ არის პრობლემა ღმერთს გადავაბაროთ ლოცვითა და კურთხევით. თუმცა ყველაზე ზრუნავს ღმერთი. ჩვენ ვერაფერს ვერა, იმას უყარს აბსოლუტურად სულ ყველა. ჩვენ გამორჩევა გვაქვს ხო?
ვინც გქოს გაქვს ამონებს გიყვარს რაღაცა ჩვენ და სამწუხაროდ მაგრამ ღმერთი ესე არ არის აბსოლუტურად ყველა უყვარს ესე იმიტომ რომ ეს არ გაკრულა მარტო მოყვარულთათვის ცოდვილი ბუნების გამომსყიდველი არის ცოდვილი ბუნებაში იბადება ყველა ესე იგი ქრისტე გაიკრა ყველასთვის მაგრამ ყველას ეს არ ჯერა ყველას არ წამს და ამიტომ არიან განდგომილები და განდგომილი თუ არის ეს არ ნიშნავს იმას რომ ღმერთმა მათ მიმართ სიყვარული დაკარგა ელოდება სიყვარული დიდხანს სულ გრძელია დიდხანს ელოდება მაგრამ უსაზღვრო არ არის ეს მოლოდინი როგორც ელოდებოდა 2000 წელი ადამიანების გულის მოგებას მაგრამ ისინი გაერთრნენ აღვირახსნილობით და წარღვრა გარდაუვალი რამ ფაქტად შეიქმნა და ეს მოვლენად გამიგეთ და ვინც ეს რა ცუდად იყო იქ ხალხის უყველა ხო მარტო ერთი ოჯახი გამოარიდა ამას და იქიდან დაიწყო ისევ გამრავლება რაც დრო გავა რა თქმა უნდა ჩვენ პირად ცხოვრებაშიც ვითარცა სხეულში გამოწყვეული ჩვენ მაინც შეწუხებული ვიქნებით მაგრამ ამ სხეულში ის განახლებული რაც არის ჩართოთ ღმერთთან რა და სიხარული არ მოკლებოდეს არცეთ სიტუაციაში ალათა ვართ არა ვართ გვაწყენეს არ გვაწყენეს სიხარული თუ დაკარგეთ სატანას ეგონდა სატანა ყოველთვის არის ისეთი რომ სულ გაგაღიზიანოთ სულ დაგბოყოთ ყველაფერს იყენებს ამისთვის ამავდროულს პარალელზე ღმერთიც მუშაობს და უყურებს ის აძლევს ნებას როგორც იობთან დართო მიდი როგორ შეხვდებოდა იობი ამას ასე თუ თქვენ ვინმე დაგეტაკებათ ღმერთმა მისცა უფლება ამას ვითარცა თქვენ ქრისტიანი აბა როგორ გამოიჩენთ თავს ამ თქვენ ქრისტიანობაში აი რა როგორ აჩვენებთ და თუ თქვენ ის ააყევით ჩხუბს ქოქოლაში იმან ტაფაგესულა თქვენ ხვაბი იმან აკანდაზე თქვენმა მაშა აქ ვეღარ გავიგე ვინ ქრისტიანი და ვინ არა უნდა ეტყობოდეს ქრისტიანი ქრისტიანი არის დამთმობი რომ ჩვენ როცა ვიბადები ჩვენი რგული არის უდრები ყველა ვარიანტი იმათი ეს ისინი არიან მასებდნენ ჩვენ მდგმურები მაგალითად ოჯახში დავიბადე მე ძმა არ დაბადებული არავინ მე უკვე ვარ იქ მდგმური და ისინი არიან მასპინძლები პირველები ისინი არიან მე ყოველთვის მეორე ვარ და არასოდეს არ ვიგზნობ თავს დაჩაგრულად რომ ვთქვათ ჩაგრავ ჩემი ძმა თორემ მე ხომ უკვე სხვა ვარ ის თუ გახთა ისეთი უკვე ჩვენ ძმები ვართ ჩვენ ძმები ვიყავით ბიოლოგიურად და როცა მე დავიბადე ის უკვე ჩემი ძმა არ არის ბიოლოგიურად არის გაფორმე მაგრამ არ არის ჩემი ძმა სანამ ქრისტესთან არ მივარ კომპლეტურად მაგიტომ არის ჩემოკარგება თითოეულ ჩვენთანგანს რომ არ შეგაწყინო თავი ვილოცოთ თო აი ეს გაჭირება რომელი გაჭირებაც თან ახლავს ჩვენ ცხოვრებას ღმერთის შემწეობით აცილებულს ვერ ვიტყვი მაგრამ შემსუბუქება შეუძლია როგორ აგვაცილებს როცა ჩვენ სხეულში გამომწყდეულები მაინც ცოდვილი სხეული გვაქვს გამიგე და რწმენით იმედით მოველით იმ დაპირებას განგვადიდებს და აღდგომის შედეგად გვაზიარებს აღდგომას და განდებულ სხეულს ისევე როგორც იმ სასწაულით რომელიც სასწაულით თავდაპირველად მოახდენა მან ასევე სასწაულით შეგმოსავს ახალ სხეულში აი იმედით იყო პირველი საუკუნის ქრისტიანები და რა შეიცვალა რო ხომ ღმერთი არ იცვლება ამიტომ სიტყვაც არ იცვლება რაც წერია რასაც კითხულობდა პავლე კითხულობთ ჩვენ თუ პავლეს წამდა ესა მე რატო არ უნდა ვიწამოსა თუ პავლეს შეხვდა ის და ჩააწერინა ეს მე მხვდება ბიბლიიდან მაგრამ არა იმისათვის რომ მე ჩავწერო არამედ ვისაუბრო იმ სიყვარულზე რომელიც სიყვარულს ღმერთმა განიცხადა და შესაბამისად ამ სიყვარულს ყველა გრძნობს და ისეც სიყვარულსის თანაზიარნი არიან ასე ხდება მათი გაზდა სულიერად და ვეხმარებით ერთმანეთს ღმერთს ვთხოვოთ დღევანდელი დღე ნაყოფიერი გახადოს მადლობა მაინც რომ დაგვასწრო ამ დღეს შეიძლება არ დავსწრებულიყავით ამ დღეს რაღაცა მიზეზის და გამო მადლობა რომ მაქვს ენერგია ლაპარაკის ალ გაქვთ ენერგია ლაპარაკისა არ გვეზარება მაზე ლაპარაკი დამანახოს სასწაული იმისათვის რომ განვადიდო მე მეც ამას ვიძახი ხოლმე დამანახე არ მინდა აი ეს რომ მეტად და მეტად განვადიდო შენი სახელი განაც რომ ურწმუნო ვარ მაინც კარგია ამას რომ ეს ახლავს ხომ თან ამიტომ სასწაულის ჩამდენი ღმერთი არის და არა ჩვენ ჩვენ ლოცვითა და კურთხევით უნდათ ხოლმე თითოეულ ჩვენთაგანი რომელსაც უჭირს ეს რაღაცა პატარა ისენი აქვს რაღაცა გაბილიტკივა რაღაცა სიცხე აქვს რაღაცა სურდო აქვს გრიპი ახლა სულ გვაშინებენ ჰიპერგრიპის სახელი შემოგტენეს ახლა და სტატისტიკური ცნობებით დაალაგეს ხალხი ვითომ ხო ამიტომ ამ გაჭირებასაც ღმერთმა დაგვანახოს ნათელი და აგვარიდოს ამ სისულელებს რომელიც სისულელებიც ჩვენს ირგვლივ არის თითოეულ ჩვენთაგანს ეს სიჭირვეები პატარ-პატარა სიჭირვეები კონდეს სულის გაზდისათვის და არა სულის დასაღუპავად დარწმუნებული ვარ რომ თითოეულ ჩვენთაგანს ვისაც რამე აქვს თავის ტკივილი იქნებს რაღაც ურდო არის სიცხე არის მოხუცებულობაში შევიდა ეს ყველაფერი არის საწინდარი ღმერთთან დაახლოებისა ღმერთო დაგვაახლოვე შენ და იყოს შენი ნება როგორც ძინა ესე მოგვიგო ოღონდ არ დაგვაშორო აი ამას უსურებ თითოეულ ჩვენთაგანს და დიდი მადლობით დაგემშვიდობებით და გულის ხმერებით ვიყოთ მოსმენლის მიმართ ძალიან დიდი მადლობა მადლობა ღმერთს
მადლობა იმისათვის რომ გაგვაჩინა, მადლობა იმისათვის რომ არის, მადლობა იმისათვის რომ ჯვარზე გაეკრა, მადლობა იმისათვის რომ ჩვენი გამოგვიხსნა სატანიდან და ყოველი ჩვენი შეცდომები გაასწოროს მან. შეცდომები ვაღიაროთ და ის დაგვეხმარება. თითოეული ადამიანი ამისთვის გვეხმარება ჩვენ ქრისტიანები და ძმები რომ პატარა რაც წავიფორხილეთ ყველა სფეროში, მეტყველებაში, სიარულში, ფიზიკაში თუ რაღაცეებში დაგვისწორონ და ჩვენ ამას მადლიერებით უნდა შევხვდეთ. მადლობა მოუხადოთ, ვინც რაღაცას შეცდომას გაგვისწორებს. აბა მტერი შეცდომას არ გაგისწორებს, დაგტოვებს მაგაში. ძალიან დიდი მადლობა მოსმენისათვის კიდევ ერთხელ და დაილოცოს ღმერთო შენი სახელი, შეგვეციოს ღმერთი სულ ყველა თქვენთაგანს. ამინ.